მშვიდობის ამ 10 ივლისის საქმიანი დილას ეთერს ვიწყებთ დავაპირველზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. ორშაბათიდან ღია სივრცეში კულტურული ღონისძიების აკრძალვა მოხსნილია. პრემიერ-მინისტრის განცხადებით ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ახლა ზაფხულის პერიოდშია, როდესაც შიდა ტურიზმი სულ უფრო აქტუალური ხდება. ნაწილობრივ გახსნილი საზღვრების მიუხედავად ტურიზმის სექტორი ორშაბათს კიდევ ერთ აქციას აანონსებს მოწოდებით გადავარჩინოთ ტურიზმის სექტორს ხელისუფლებასთან 4 თხოვნა აქვს. რთველი დასუბსიდირდება. გიორგი გახარია ამბობს, რომ ამისთვის ბიუჯეტი უკვე განსაზღვრულია და საჭიროებისამებრ სახელმწიფო ყურძენსაც შეისყიდის. რქაწითელი და კახური მწვანე 80 თეთრზე იაფად არ გაიყიდება. ევროკავშირის საქართველოს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრო და FAO 2 მილიონი ლარის ღირებულების სასოფლო სამეურნეო გრანტებს გასცემენ. 2020 წლის იანვარ-ივნისში რძის პროდუქტების იმპორტი რეკორდულ ნიშნულზეა და 85 litrს აღწევს, რაც 21%-ით მეტია, ვიდრე მაგალითად გასული წლის ანალოგიურ პერიოდში. აქ ახლა საქმიან დილას პარასკევის საქმიანი შეჯამებისათვის და ბიზნესისათვის საჭირო ინფორმაციის მისაცემად TBC კაპიტალის ყოველკვირეული მიმოხილვით დღეს თორნიკე გორზაია TBC კაპიტალის კვლევების უფროსი შემოგვიერთდება. ბიზნესებსაც მოვიკითხავთ, 2018 წლიდან დაწყებული გარემოს დაცვის სამუშაოების შედეგი უნდა გაგიზიაროთ და გავაახლოთ ინფორმაცია 30 მილიონის სამუშაოებზე, რომელიც RMG-მ გასწია. კოტე ხაჭაპურიძე, RMG-ს გარემოს დაცვითი მმართველი, ნინო ბურჭულაძე, საყდრისის კომიტეტის წევრი და გურანდა ავკოფაშვილი ექსპერტი საპარლამენტო ჯგუფიდან იქნება ჩვენი სტუმარი. საქართველოში მცხოვრებ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს სამედიცინოდან სოციალურ მოდელზე გადასასვლელად ახალი მოდელის დანერგვა 2030 წლიდან უნდა დაწყებულიყო, თუმცა პილოტირება 9 წლის დაგვიანებით დაისტარდა. ამ საკითხის შესწავლა აუდიტმა დაიწყო, უფრო მეტ დეტალს სტუმართან ერთად გავშლით. თათია ჩაფიჩაძე უმასპინძლებს გიორგი კაპანაძის აუდიტის სამსახურის ეფექტიანობის აუდიტის დეპარტამენტის ხელმძღვანელს. ელენე კვანჭელაშვილი გვერდება ტრადიციულად დღეს საქმიან დილას ანალიტიკით ბოლო მესამე ნაწილში და იმ სამუშაოებზე ვისაუბრებთ, რაც ქართულ და საერთაშორისო ექსპერტებთან მთავრობამ პოსტკორონა პერიოდში ეკონომიკის ამოსაქვექვად უნდა შეიმუშაოს. მერაბ კაკულია ჯიპას პროფესორი და რონდელის ფონდის უფროსი მკვლევარი და ლექსო ალექსიშვილი საკონსულტაციო კომპანია PMCG-ს დამფუძნებელი იქნებიან ჩვენი სტუმრები. დილა მშვიდობისა, საქმიანი დილას ეთერს ვიწყებთ. 10 ივლისია BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად მომდევნო 3 საათნახევრის განმავლობაში გვეკვოთ საინტერესო ამბების გაზიარებას და რა თქმა უნდა კვირის მთავარი საქმიანი ამბების შეჯამებას. გასხლა. დღესთან ანალიტიკის დროა. დილა მშვიდობისა ყველას. მე გიორგი ისაკაძე ვარ და მაქვს პატივი, რომ ყოველდღიურად თანალაპიეშთან ერთად მოგესალმოთ და დავსტარტოთ ჩვენი საქმიანი დილა. დღეს პარასკევი დღეა, ანალიტიკას დღე არის და მთელი კვირა საკმაოდ გადართულები ვართ ჩვენს ერთ-ერთ ახალ პროექტზე, რომელზეც შეგვიძლია უკვე ზეპირი საუბრის დაწყება, მაგრამ რეალურად ეს ყველაფერი კვირა საღამოდან დაისტარტება და ალბათ Forbes-ის კვირაში ჩვენ შეგვეძლება რომ დავაანონსოთ გარკვეულწილად BMG-ს ახალი პროექტი, რომელიც ყოველ საღამოს 10 საათზე გავა, ცხადია ბიზნესზე და ეკონომიკაზე. ჩვენ ვჩევით ერთგულნი ჩვენი პროფილისა. და ცხადია BMG-ს ყველა იმ პლატფორმაზე, რომელიც სოციალური ქსელებით, ვებგვერდის მომხმარებლებისათვის საქმიანი თუ სხვა მიმართულებით Facebook-ის მომხმარებლებისათვის არის ხელმისაწვდომი, ყველგან შეგეძლებათ, რომ შესაბამისად ამ ახალ პროექტს გაიცნოთ. ვისაუბრებთ და ვიმეტყველებთ უბრალოდ არამშობლიურ ენაზე. ჩვენთვის ის ენაც მშობლიურია, ჩვენი მშობლიური lingua franca და შესაბამისად ვილაპარაკებთ ბევრს მსოფლიოში და საქართველოში მიმდინარე ეკონომიკურ პროცესებზე. ასე რომ checkpoints დაბრუნდება სადღაც კვირას საღამოს 10 საათზე, რასაც კიდევ დამატებით შეგატყობინებთ. მანამდე კი გადავხედოთ ამბებს, რაც ხდება. კამპანიის top hate for profit ლიდერები Facebook-ის ხელმძღვანელს მარკ ცაკერბერგს და კომპანიის სხვა პირველ პირებს შეხვდნენ აღმასრულებელ პირებს. შეხვედრით კმაყოფილი კამპანიის ორგანიზატორთაგან არც ერთი არც დარჩენილა. ამ წამს დასრულებული შეხვედრა სრული იმედგაცრუება იყო. ეს რამეს ამბობს რაშად რობინსონი, იგი Color of Change-ის პრეზიდენტია. ჩვენს მოთხოვნებზე ზუსტ პასუხს ველოდებოდით, რაც სამწუხაროდ ვერ მივიღეთ. მართალია Facebook-ის აღმასრულებელ პირებს შეხვედრის გაგრძელება სურდათ, მაგრამ კამპანიის ორგანიზატორები ამბობენ, რომ მათი 10
დასახელებული მოთხოვნიდან კომპანიამ Facebook-მა შესაფერის რეაგირება ვერც ერთზე ვერ მოახდინა და ისინი ზუსტი პასუხის გარეშე დატოვა. Anti-Defamation League-ის პრეზიდენტი, რომელიც ასევე ამ კამპანიის ერთ-ერთი ორგანიზატორია, მის სახელია ჯონათან გრინბლატი, იგივე შთაბეჭდილებით ტოვებს ამ შეხვედრას მარკ ცაკერბერგთან და თავად Facebook-მა კი ხაზი გაუსვა მის მცდელობებს, ზალადობებს, კორუფციის და ქსენოფობიის შემცველი პოსტების და გვერდების წასვლასთან დაკავშირებით და ესეთ განცხადებას აკეთებს Facebook-ი, რომ წლების მანძილზე ამ პრობლემის გამოსასწორებლად მუშაობ. თლად შერილ სენდბერგმა გაახმოვანა კომპანიის სახელით Facebook-ის საოპერაციო დირექტორმა აღნიშნული თემა და სრულყოფილი ვერასდროს ვერ ვიქნებით, თუმცა ყველაფერს ვაკეთებთ, რომ სიძულვილის ენაზე გამოქვეყნებული პოსტები მაქსიმალურად ავარიდოთ Facebook-ს და საკუთარ თავსაც, რომ არ მევიღოთ შესაბამისი კრიტიკა, ამბობს შერილ სენდბერგი, ცაკერბერგის მაგივრად და მთელი Facebook-ის მაგივრად. Facebook-ის მიმართ ბოიკოტი კომპანიებმა რამდენიმე კვირის წინ დაიწყეს და მარკ ცაკერბერგის კომპანია სიძულვილის ენის ტირაჟირებაში დაადანაშაულეს. აღნიშნულის გამო წამყვანმა ბრენდებმა ამ სოციალურ ქსელში რეკლამირება შეწყვიტეს და სხვადასხვა დათვლებით Facebook-ის მიუღებელმა სარეკლამო შემოსავლებმა იმ პერიოდისთვის $7 მილიარდ შეიძლება გადააჭარბოს. მე ერთადერთი რითაც შემიძლია გავიხარო, რომ კიდე კარგი ეს ხალხი, არც პროტესტანტები, Stop Hate for Profit და არც Facebook-ის მესვეურები დეტალებში არ ცნობენ გარდა ყალბი ანგარიშებისა, რა ლექსიკა ფრაზეოლოგიით მიდის ურთიერთობა ქართულ Facebook სივრცეში, თორე დარწმუნებული ვარ, რომ რა წითელ ზონად ან Facebook კარანტინად გამოგვაცხადებდნენ ეგრევე. კაი, გადავედით შემდეგ თემაზე. შეერთებული შტატების საკვები პროდუქტების და მედიკამენტების ხარისხის სანიტარული ზედამხედველობის სამმართველო, ცნობილი და ლეგენდარული FDA, ამ სახელით არის ცნობილი, მექსიკური წარმოშობის 5 სადეზინფექციო საშუალებაში ტოქსიკური ნივთიერების მეთანოლის შემცველობა დააფიქსირა. მეთანოლი ეს არის ნივთიერება, ცხადით ტოქსიკური, რომელსაც კანის თანთქმით ან მიღებით ორგანიზმისთვის საკმაოდ სახიფათო შედეგი მოაქვს. მეთანოლმა ორგანიზმში მოხვედრისას შეიძლება დამატებით კიდევ გამოიწვიოს გულის რევა, თავის ტკივილი, ნერვული სისტემის დაზიანება და არის ხშირ შემთხვევაში, როგორც FDA წერს, სიკვდილის გამომწვევი მიზეზი სხვა თამდევ ძალიან მძიმე, არა ამ შემთხვევაში ლეტალურ შედეგებთან ერთად. CNN-ი წერს, რომ 2 კვირის წინ FDA-მ კიდევ 9 სადეზინფექციო საშუალება აღმოაჩინა მავნე ნივთიერებებით და ყველა მექსიკის ტერიტორიაზე იყო დამზადებული. FDA ექიმთან კონსულტაციებისკენ მოუწოდებს მათ, ვისაც ამ საშუალებებთან შეხება ოდესმე ჰქონია და შესაბამისად ამ ჩამონათვალს ავრცელებს. შეერთებული შტატების დაავადებათა კონტროლის ცენტრი აცხადებს, რომ ვირუსის ასარიდებლად საუკეთესო გზა კვლავ-ჰელების ჰიგიენა რჩება და ცენტრი ურჩევს ყველას, რომ ცხადია შეიძინოს სადეზინფექციო საშუალება, რომლის შემადგენლობაში ან 60% ეთანოლია, ან 70% იზოპროპანოლი. აი ესეთი თემა არის და რაღაცა მოსკანდალო ვითარება და სიტუაცია, რომელიც უკავშირდება FDA-ის ბოლო განცხადებას სადეზინფექციო საშუალებებთან შეერთებულ შტატებში. ერთ ამბავსაც გეტყვით ბარემ FDA-ის გადაწყვეტილებებიდან, იგივე ამერიკის საკვებისა და მედიკამენტების ადმინისტრაციის გადაწყვეტილებით, Philip Morris International-ს ნება დართეს IQOS-ის მარკეტინგი განახორციელოს. ეს უკვე ოფიციალური გადაწყვეტილებაა. იდეაში ამ თემაზე ჩვენ ბევრი ქონდა მანამდე ნასაუბრები, თუმცა თემა არ იყო გაოფიციალურებული და PMI-ის მიერ წარმოებაში, საუბარია PMI-ის მიერ წარმოებულ მოწყობილობაზე, როგორც მოდიფიცირებული რისკის მქონე პროდუქტზე, ანუ MRTP-ზე და ამისთვის ნებართვის მიღებაზე. მოკლედ 4 წლიანი შესწავლის შემდეგ პროდუქტი FDA-ის მიერ იქნა აღიარებული როგორც უკეთეს ალტერნატივად იმ წეველი მოსახლეობისთვის, რომლებიც ან ვერ ანებებენ თავს სიგარეტის მოხმარებას და IQOS-ი კი შეერთებული შტატებში პირველი ნიკოტინ შემცველი ელექტრონული მოწყობილობაა, რომელიც FDA-ის დასტურის შესაბამისად მარკეტინგული საქმიანობის უკვე განხორციელების ნებართვას ფლობს და FDA მიუთითებს, რომ IQOS-ი ტრადიციული სიგარეტისგან ფუნდამენტურად განსხვავებული პროდუქტია. ეს არის პირველი პრეცედენტი, როდესაც FDA მიანიჭა მოდიფიცირებული რისკი
თამბაქოს პროდუქტებს მარკეტინგის ნებართვა, როგორც სიგარეტის ინოვაციური, ელექტრონული და ალტერნატიული საშუალება. მოკლედ, კანონმდებლობა ამ თემასთან დაკავშირებით ალბათ საქართველოშიც უნდა იფიქრონო და გაითვალისწინონებდი ეს მიდგომა, რადგან მეცნიერული შეფასების გამჭვირვალე პროცესი ადასტურებს ინდუსტრიასთან კონსტრუქციული დიალოგის მნიშვნელობას, განსაკუთრებით იმ პროდუქტების განვითარების მხრივ, რომლებიც ჩვეულებრივ სიგარეტთან შედარებით ნაკლებად მავნე და პოტენციურად მავნე ნივთიერებებს შეიცავს. ეს უკვე ამოვიკითხე იური გორდოკის საერთაშორისო კორპორაცია Philip Morris International-ის კავკასიის და მოლდოვის წარმომადგენლობის გენერალური მენეჯერის კომენტარისას და ის იქვე აყოლებს ცხადია, რომ მოწევა მავნებელია ჯანმრთელობისთვის, რაშიც ასევე ვეთანხმებით ბატონ გორდოკს. თემა ამერიკის შეერთებული შტატებიდან არის კიდევ ესეთი, რომ ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის წარმომადგენლობითმა პალატამ, მისმა საბიუჯეტო კომიტეტმა საქართველოსთვის 2021 წლის განმავლობაში გამოსაყოფით დახმარების 15%-ის გარკვეული დათქმებით შეჩერების შესახებ საკანონმდებლო ინიციატივაში დამატებითი განმარტებები გააკეთა და ამ დამატებებიანა გუშინ საღამოს კომიტეტმა, კონგრესის კომიტეტმა და არათავად კონგრესმა უკვე დამტკიცა კიდეც ეს კანონპროექტი. კომიტეტის თავმჯდომარე გახლავთ ნიტა ლოუი. და წარმოდგენილი დოკუმენტი, რომელსაც Bill Report ქვია და ეს ტრადიციულად ეძახიან კანონპროექტებს, შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა საქართველოს მიერ კანონპროექტით განსაზღვრული მოთხოვნების შესრულების პროგრესის შეფასების დროს უნდა ასე ვთქვათ დაამონიტორინგოს და შეაფასოს ის თუ რამდენად წარმატებით სრულდება საქართველოში საარჩევნო, სასამართლო და სხვა ინსტიტუციონალური რეფორმები. ასევე რამდენად გავს საქართველოს მთავრობა ნაბიჯებს იმისთვის, რათა შეიზღუდოს ოლიგარქთა არაფორმალური გავლენა საქართველოს მთავრობაზე. კანონპროექტში კიდევ დამატებით წერია ასეთი რამ, რომელსაც ციტირებ, დახმარება ამ აქტის მესამე და მეოთხე თავების თანახმად საქართველოსთვის გამოყოფილი იქნება არანაკლებ 132 მილიონი დოლარისა. 132 მილიონი 25,000 დოლარის და სახსრების შეჩერება კი არის ესე დეფინირებული განსაზღვრული დახმარება არ იქნეს გამოყოფილი, სანამ შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი არ დაადგენს და კომიტეტებს არ წაუდგენს მტკიცებულებებს, რომ საქართველოს მთავრობა გავს ეფექტურ ნაბიჯებს, რათა და აი აქ არის უკვე ის ჩამონათვალი თავისი ცვლილებებით, რომ განამყაროს მისი დემოკრატიული ინსტიტუტები, ებრძოლოს კორუფციას მთავრობაში და მათ შორის განამტკიცოს ანტიკორუფციული კანონმდებლობა და რეგულაციები, უზრუნველყოს კერძო სექტორისთვის კანონის უზენაესის შესაბამისობა საერთაშორისო აღიარებულ სტანდარტებთან და მათ შორის დაცული იყოს უცხოელი ბიზნესმენების უფლებები, მათი ფინანსური ინტერესი და ინვესტიციები. და გამონაკლისები არის შემდეგნაირად წარმოდგენილი. დახმარების შეჩერების პარაგრაფით განსაზღვრული შეჩერება არ შეეხოს იმ პროგრამებს, რომლებიც საქართველოში დემოკრატიას, კანონის უზენაესობას, სამოქალაქო საზოგადოებას და მედიის თავისუფლებას უჭერს მხარს. და ასევე ცხადია პროგრამები, რომელიც მიმართულია გენდერული ძალადობის მსხვერპლთა და მოწყვლადი მოსახლეობის დასახმარებლად. და ეს არის ზუსტი ამონარიდი, მეგობრებო, რაც კანონპროექტში წერია, რომელიც გუშინ კომიტეტმა დაამტკიცა. თამდებ დოკუმენტში, რომელიც გუშინ საღამოს დამტკიცებამდე, კომიტეტში დამტკიცებამდე გამოქვეყნდა, არის გამოყოფილი, რომ საქართველოს დაფინანსება განაწილდეს შემდეგნაირად და მე მინდა იცოდეთ ეს ბიუჯეტი 132 მილიონიანი როგორ ნაწილდება. ევროპისა და ცენტრალური აზიისთვის გამოსაყოფი დახმარების ბიუჯეტიდან საქართველოსთვის მიიმართოს პირდაპირ 88 მილიონი 25,000 დოლარი და აქედან საერთაშორისო ნარკოტიკული კონტროლისთვის 5 მილიონი 700,000 დოლარი, ანტიტერორისტული პროგრამების მხარდაჭერისთვის 1,100,000 დოლარი, საერთაშორისო სამხედრო განათლება ტრეინინგებისთვის 2 მილიონი 200,000 დოლარი, საერთაშორისო სამხედრო დაფინანსების პროგრამებისთვის 35 მილიონი დოლარი. კომიტეტი სახელმწიფო მდივანს და USAID-ის ადმინისტრატორს ავალებს რომ მოუწოდებს, რომ პრიორიტეტი მიანიჭოს ისეთ პროგრამებს, რომლებიც მიმართულია კანონის უზენაესობის გამტკიცების, დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერებისა და გამჭვირვალობისა და კარგი მმართველობის ხელშეწყობისთვის. და ცხადია რუსეთის ფედერაციის მხრიდან მომდინარე საფრთხეები დამატებით უსვამს ხაზს თუ რამდენად მნიშვნელოვანია შეერთებული შტატების საგარეო მხარდაჭერა, თქვათ ყოფილი კომუნისტური ქვეყნისთვის, მათ შორის კომუნისტური ქვეყნებისთვის და მათ შორის საქართველოსთვისაც, რათა ხელი შეეწყოს ამ ქვეყნების მისწრაფებას დემოკრატიისა და კანონის უზენაესობის გამტკიცების პროცესში. ევროპისა და ცენტრალური აზიისთვის დახმარების გამოყოფის ბიუჯეტიდან, ანუ ეს დაფინანსების 15% შეიძლება არ იყოს გაცემული
როგორც გითხარით, ვიდრე დღევანდელი სახელმწიფო მდივანი იქნება თუ ის შეიცვლება, მაგრამ თანამდებობრივად სახელმწიფო მდივანი არ დაადგენს და პირადად საბიუჯეტო კომიტეტს არ წარუდგენს ინფორმაციას, რომ საქართველოს მთავრობამ გადადგა ყველა ეს ეფექტური ნაბიჯი, რომელიც ჩამონათვალში გავაკეთე, რომელიც გულისხმობს დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერებას და კორუფციასთან ბრძოლას და ასევე რა თქმა უნდა კანონის უზენაესობას კერძო სექტორისთვის. და კომიტეტი იქვე აღნიშნავს და მხარს უჭერს საქართველოს მიერ 29 ივნისს მიღებულ საკონსტიტუციო ცვლილებებს. ეს აღნიშნულია და დათქმა გაკეთებულია 29 ივნისთან დაკავშირებით, რაც საქართველოს ძირითად პოლიტიკურ პარტიებს შორის შეთანხმების შედეგად იქნა მიღწეული. რაც შეეხება კანონით გათვალისწინებული პუნქტების შესრულების პროგრესის შესაფასებლად, ცხადია სახელმწიფო მდივანს შეერთებული შტატებისა მოუწევს იხელმძღვანელოს იმით, თუ რამდენად ეფექტურ ნაბიჯებს დავს საქართველოს მთავრობა, რომ გააძლიეროს ქვეყნის დემოკრატიული ინსტიტუტები და ამ შეფასებების დროს გაითვალისწინოს რა ნაბიჯების გადადგმა ხდება იმ ეფექტურობის დასადგენად, რომელიც ძირითადში გულისხმობს საარჩევნო რეფორმის იმპლემენტაციასაც. ცხადია, აქ კიდევ ერთხელ არის საუბარი წაგიკითხავთ სასამართლო დამოუკიდებლობაზე, მათ შორის აღმასრულებელი ხელისუფლების და საკანონმდებლო ხელისუფლებისგანაც. მესამე თემად და პუნქტად რაც წერია, უზრუნველყოფს თუ ვერ მესამე პუნქტად წერია ანგარიშვალდებულება და გამჭვირვალობა საჯარო ინფორმაციის შეუზღუდავი ხელმისაწვდომობის ჩათვლით, აქაც რეალურად უამრავი პრობლემაა. მეოთხე ქვეთავე მოიცავს სამოქალაქო საზოგადოების და ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების უფლებებს და მედიის დამოუკიდებლობას. აქ ამათ კიდევ ხა ბოლო პერიოდში კომუნიკაციების კომისიის და მათი საპარლამენტო უმრავლესობის ნაფიქრი არ მიუვიდათ კანონ პროექტის სახით და მე ნახეთ რა ჩანაწერი გაკეთდებოდა. მეხუთე ზღუდავს ოლიგარქთა არაფორმალურ გავლენას როგორც ხელისუფლების ფუნქციებზე, ასევე კანონებისა და რეგულაციების გამოქვეყნებაზე. ეს არის ნათქვამი დოკუმენტში, კანონ პროექტში ასევე ნათქვამია, რომ შეიძლება საერთოდაც არ მოხდეს, თუ შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი დაადგენს და კომიტეტს განუცხადებს, რომ ეს მნიშვნელოვანია ამერიკის სახელმწიფო ინტერესებისთვის და ცხადია, ეს არის კანონ პროექტი. უბრალოდ ვინც საქმეშია ჩახედული და არა დილეტანტები, რომლებიც სამწუხაროდ მომრავლდნენ ვიდეო ეკრანებზე ბოლო პერიოდში, იციან, რომ აქამდე მისული საქმე, როცა თემას კანონ პროექტის სტატუსი აქვს და ის საბიუჯეტო კომიტეტის მიერ არის უკვე დადასტურებული, გუშინ კენჭი ეყარა, არის ძალიან რთულად შემოსაბრუნებელი და ეს არ არის არანაირად კარგი ამბავი. შეუძლებელი ცხადია არაფერია, მაგრამ აქამდე რომ მივიდა ეს საქმე უკვე ძალიან უპრეცედენტო და სევდიანი ამბავია პირველ რიგში ქვეყნისთვის, რადგან მათ ვისი გამოისობითაც ფერხდება და ჩნდება კითხვები წლობით ნაშენებ ურთიერთობებზე და ღირებულებებზე. ეს ხალხი ჩვენი ერთ დღეს მაისის თოვლივით აღარავის ეხსომება, აი ქვეყანას კი ეს შეცდომები და მათი გამოსწორება დაღდასმულებით კიდევ დიდხანს მოუწევს. ესაა ფაქტი და ამიტომაც არის ეს ამბავი ძალიან გასაბრაზებელიც და სევდიანიც იმავდროულად. მიუხედავად იმისა, რომ საგარეო საქმეთა მინისტრი ბატონი ზალკალიანი გუშინ იმედიანად იყო განწყობილი და ამბობდა, რომ დიდი ალბათობით ეს კანონი არ გავაო. მისივე გუშინდელი მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ გაკეთებული კომენტარით იგი თვლის, რომ მცდარია განცხადებები იმის თაობაზე, რომ ამ დოკუმენტში არსებული ჩანაწერები უშუალოდ კანონ პროექტის ნაწილს წარმოადგენს. მოვუსმინოთ საგარეო საქმეთა მინისტრს. კიდევ ერთი ტყუილი, როსაც ჩვენ ადგილი ქონდა 2 დღის განმავლობაში, როდესაც ამტკიცებდნენ, რომ საქართველოს უკვე ეს არის კანონი, რომელიც საქართველოს უკვე დაუწესეს. არც კანონ პროექტი არ დამატებია, კანონ პროექტს არ დამატებია, კარგად წაიკითხეთ. ეს იყო მცდელობა, რომ კანონ პროექტში შესულიყო, მაგრამ არ შევიდა კანონ პროექტში და არის რეპორტში. ის დებულებები, რაც თქვენ ახსენეთ. ამიტომ ეს არის მცდარი ინფორმაცია, რაც თქვენ და მეც ვიხილე, რომ სხვადასხვა მედია საშუალებებში ეს გავცეთ და ამიტომ არა. ვერ მოექცა კანონ პროექტში ვერ მოექცა. იყო მცდელობა, რომ შეეტანოთ, მაგრამ ვერ მოხდა და გამოვიდა რეპორტში, რომელსაც არანაირი ძალა არ აქვს ამ რეპორტს. არ არის კანონ პროექტში არ არის და რაც შეეხება კანონ პროექტს, იცით და კიდევ ერთხელ განმარტავთ, რომ
ჩვენი ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ კანონ პროექტებში მოხდეს ისეთი მნიშვნელოვანი დეფინიციები, რაც არის დაკავშირებული ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტთან, ტერიტორიულ მთლიანობასთან, არაღიარების პოლიტიკასთან, არაღიარებულ ეგრეთ წოდებულ წარმონაქმნებთან, სხვა ქვეყნების კავშირის დამყარების შემთხვევაში მათზე სანქციების დაწესებასთან და ოპონენტები ცდილობენ, რომ ქვეყნისთვის დამაზიანებელი გარკვეული ლობისტური საქმიანობის შედეგად ქვეყნისთვის დამაზიანებელი დეფინიციები მოხდეს. აი ეს არის განსხვავება ჩვენსა და მათ შორის. ხო, კიდე რა გითხრა, ძალიან გაგახაროთ, მე ბოდიში რომ ამას პერიოდულად ვერ ვახერხებ დილაობით ეს განსაკუთრებული ამბების გამო მით უმეტეს სტრატეგიულ პარტნიორებთან მიმართებაში, რასაც სრულად არის დამოკიდებული, მათ შორის ჩვენი შვილების მომავალიც, მათი ხარისხიანი და ჯეროვანი ცოდნა და არა ონლაინ პამპულაობა, რომელსაც მე პირადად ვერასდროს შევეგუები, ვერც საკუთარ და ვერც ჩემი ნაცნობ მეგობრების ონლაინ სწავლების და მათი შვილების ცხადია, ონლაინ სწავლების შემყურე. კიდევ არის ამბავი, რომ ბევრს მოუწევს, ვინც შეერთებულ შტატებში სწავლობდა წლევანდელი მინიმუმ საშემოდგომო აკადემიური საქართველოსდან მართონ, მითკაი, უფრო მშვიდად ვიქნებით თქვენი ოჯახობებით, მეგობრებით, სამაგიეროდ ამ პერიოდში გეძლევათ საშუალება, რომ სხვადასხვა სტაჟირებები გაიაროთ შედარებით გამართულ კომპანიებში საქართველოში, რომ მეტად საქმის კურსში იყოთ, როგორ ფეთქავს სამშობლოს ეკონომიკა, რა უჭირს და რა უხინს ქართულ ბიზნესს, რომელსაც იდეაში დღეს და ღამეც არც პური აკლია და არც სანახაობა. იდეაში რაც ბიზნეს და საზოგადოებას აკლია და ამას ყველა საჯარო ინტერვიუში აღნიშნავენ, თავად ბიზნესის წარმომადგენლები, არის კომუნიკაცია და ერთადერთი ვისაც არ აკლია ეს თემა და ზოგადად არიან ისინი, ვისაც ეს მუდმივი კომუნიკაცია და ინფორმირება ევალება საქმიანი საზოგადოებისა. ეს ადამიანები არიან გადაწყვეტილების მიღებები ხელისუფლებაში და შესაბამისად ალბათ ეს მიმართულება თუ გააქტიურდება, მხოლოდ კარგი იქნება. რაც შეეხება კადრს, რომელიც დაანონსა უკვე ჩვენმა საეთერომ, ხო, ესეთი ამბავია, ამერიკის თემას რო არ გადაუხვიოთ, Walt Disney არ აპირებს გეგმებს გადაუხვიოს და კომპანია ფლორიდის შტატში მდებარე ქალაქ ორლანდოში პარკებს შაბათს გახსნის, როგორც კომპანიის განცხადებაში წერია, პარკები შეზღუდული რაოდენობის სტუმარს მიიღებს და შესაძლოა ყველა ვიზიტორს შეუმოწმებენ ტემპერატურას, ასევე ყველას უნდა ეკეთოს პირბადე, ადგილზე იქნება სხვა ყველა სანიტარულ ჰიგიენური საშუალება, რაც სტუმრებს უსაფრთხოდ გართობის შესაძლებლობას მისცემს. შესამოწმებელი იქნება და აბა როგორ ხა მეტიც არის გასაკეთებელი, მე მგონი იმ ფონზე რომ საკმაოდ მზადია COVID ინფიცირებულთა რიცხვი, იმ ფონზე რომ ცალკეული შტატები და ქალაქები ვადაზე ადრე გაიხსნა каранტინის ფონზე, თან ამერიკის პრეზიდენტისგან შერისხული მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია მორიგჯერზე გვაკოშმარებს და მისი სიახლეა რომ ახალი კორონავირუსი ჰაერით გავრცელების მტკიცებულებები ვლინდებაო. ამის შესახებ კვირის დასაწყისში მეცნიერთა ჯგუფმა ორგანიზაციას ღია წერილი გაუგზავნა და რეკომენდაციებიც განახლების თხოვნით მიმართა და ეს თემა გუშინ როიტერსმა გაავრცელა. ჩვენ განვიხილავთ ჰაერით და აეროზოლური გზით გავრცელებას. როგორც COVID-19-ის გადადების ერთ-ერთი გზა. ესეთი რამ განაცხადა მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის წარმომადგენელმა მარია ვან კარხოვმა. სულ ჯანმრთელად მინდა ვყავდით თქვენს და ყველაც პლანეტარული მასშტაბით სალამი საქმიანი დილის სტუდიიდან. ის გაიხსენეთ, რომ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია აქამდე აცხადებდა, რომ COVID-19-ის გამომწვევი ახალი SARS-CoV-2, ანუ კორონავირუსი, ძირითადად აირწვეთოვანი გზით ვრცელდებაო. ეს იმას ნიშნავს, რომ დაავადების გადადება დაინფიცირებული ადამიანის მიერ დახველების, დაცემინების ან საუბრისდროს გამოყოფილი მცირე ზომის წვეთებით ხდებოდა, რომელიც შედარებით მძიმეა და ძირს სწრაფად ეცემა. თუმცა აი ორშაბათს კლინიკური ინფექციური დაავადებების ჟურნალში გამოქვეყნებულ აი ამ ღია წერილში, რომელსაც 32 ქვეყნიდან 239-მა მეცნიერმა მოაწერა ხელი, წარმოდგენილია მტკიცებულებები, რომ ვირუს ჰაერში მეტეხნით დარჩენა და ადამიანების დაინფიცირება შეუძლია და როგორც გამოცემა აღნიშნავს, ვირუსის ჰაერიდან გადადება თუ ბოლომდე დადასტურდა, ორგანიზაციის ზოგიერთი რეკომენდაცია ცხადია შეიძლება სრულადაც შესაძლებელი გახდეს. კიდევ ერთი ამბავია, რაზეც კომუნიკაცია შედგა პირდაპირ BMG-ს და ირლანდიურ დაბალბიუჯეტურ ავიაგადამზიდავ რაინერს შორის ეს იყო გუშინ ევროპის უდიდესი დაბალბიუჯეტური ავიაკომპანია რაინერი მზადაა საქართველოში საკუთარი ოპერაციები განაახლოს 1 აგვისტოდან, ანუ მაქსიმუმ 3 კვირაში, რაც დამოკიდებულია საქართველოს მთავრობის მიერ შეზღუდვების
მოხსნასთან და აეროპორტებში საზოგადოებრივი ჯანდაცვის მიმართულებებით შესაბამისი ზომების გატარებასთან იქნება დაკავშირებულიო. ესე პასუხობს Ryanair-ი BMG-ის კითხვაზე, თუ როდის განიხილება საქართველოში ფრენების განახლება და ამასთან ერთად Ryanair-ი მიუთითებს, რომ მათ ევროპაში რეისების უმეტესობა 1 ივლისიდან განაახლეს. ავიაკომპანია 1 ივლისიდან დღის განმავლობაში ჯამურად 1000 რეისს ახორციელებს უკაცრავად. Ryanair-ი, რომელიც ბოლო პერიოდში ოცნების ხელისუფლების დაკონტრაქტებული კომპანიაა და საქართველოში ფრენებისთვის იღებს ვებერთელა გასამრჯელოს, რაც ჩვენ ქვეყანას უბრუნდება ჩვენი მოქალაქეების იაფფასიანი გადაადგილებით მსოფლიოს მასშტაბით და ასევე უცხოელი ტურისტებისთვის შეუფერხებელი და გამარტივებული მგზავრობით საქართველოში. მართალია საგარეო საქმეთა მინისტრი როცა ამბობს, მართალია, ბატონი ზალკალიანი როცა ამბობს, რომ მათაც უნდათ, რომ მოლაპარაკებები რეგულარულ ფრენებზე სწრაფად მიდიოდეს და შეთანხმებას დაიდოს. იმაშიც მართალია ბატონი ზალკალიანი, რომ დღესვე უნდა ამ ყველაფრის აწენა. მე მართლა არ მეპარება ამაში ეჭვი, აი რაშიც მეპარება ეჭვი, ამას აქარწყლებს დღესვე კი არა, ჯერ კიდევ გუშინ BMG-მ სრულად მარტივი კომუნიკაციით მიიღო ჯერ Ryanair-ის და მე უკვე მთლად Lufthansa-ს პასუხი, რომელსაც აგერ გაგაცნობთ, მოგიკითხავთ, არ დაგზარდებით, Lufthansa-ს შეუძლია დაადასტუროს, რომ ავიაკომპანია 2 აგვისტოდან გეგმავს დაიწყოს ფრენები კვირაში 2 სიხშირით München-თბილისის რეისებზე, ხოლო 31 აგვისტოდან გეგმავთ, რომ სიხშირეები 3-მდე გაიზარდოს, თუმცა ფრენების განხორციელებაზე კვლავ ველით საქართველოს მთავრობის წარმომადგენელთა დასტურსო, რომელიც აქამდე არ მიგვიღვიაო. ეს იყო გუშინ შუა დღისკენ, აი გვიან საღამოსკენ ამ თემაზე გამოგვეხმაურა ეკონომიკის სამინისტრო. არ იდარდოთ, ხორციელი კონტაქტი არ ყოფილა. ჩვენ გვეამაყება ეს დისტანციური ტოქსიკური სტატუსი მთავრობის ამ დამოკიდებულებიდან და პირობებიდან გამომდინარე და ელექტრონული ფორმით ესეთი რამ გვაცნობის, რომ მთავრობამ Lufthansa-სთან ფრენების შესრულების უფლება გუშინ მიანიჭა და რაც შეეხება ავიაკომპანიას სპეციალურ საინფორმაციო სისტემით ეცნობება ეს ამბავიო და მე უკვე შეუძლია ვადებში დაიწყოს ფრენა იქით აქეთო, მოკლედ ჭირი იქაო, ხინი აქაო. ფრენებს აუცილებლად დაუბრუნდებით ტურიზმსაც, მაგრამ ვიდრე შემდეგ საკითხზე გადავალ, ძალიან საინტერესო ამბავი მაქვს მოსაყვული სულ რამდენიმე წუთში აეროპორტზე, კარანტინზე, აეროპორტში ჩარჩენილ ადამიანზე და კარანტინის პირობაზე ბოლოს რეისზე რომ აგვიანდება, აი ისეთი ისტორია, მაგრამ იქამდე ჩვენი ადგილობრივი ტურიზმის ამბები და მოვეკითხოთ უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით საქართველოს საზღვარს ამ ეტაპზე ვიცით რომ უხსნის 5 ქვეყანას: გერმანიას, საფრანგეთს, ლატვიას, ლიეტუვას და ესტონეთს. ეს პრემიერის პრეს-სპიკერმაც ირაკლი ჩიქოვანმაც თქვა და მთავრობის გადაწყვეტილებას ამ ყველაფრის ფონზე მაინც კრიტიკულად შეხვდნენ ტურისტული კომპანიები, მიუხედავად იმისა, რომ ერთი კვირით ადრე ეს ინფორმაციაც არ არსებობდა. ტურისტული კომპანიები, როგორც გამყვანი, ისე შემომყვანი ტურების დამგეგმავები, უკმაყოფილოები არიან იმ შემოთავაზებული ვარიანტით მთავრობისა, რაც მიმდინარე კვირას გავიგეთ. უფრო მეტიც ისინი მომავალ კვირას ტურისტული კომპანიების გაერთიანებით საპროტესტო აქციასაც აანონსებენ და კონკრეტული მოთხოვნებიც აქვს წინასწარ უკვე ჩამოწერილი. ანუკა ჯოხაძე ესაუბრა და მოდით ნახოთ რა მოთხოვნებზია საუბარი და რა სურთ მათ რომ მთავრობისაგან დამატებით მიიღონ. პრაქტიკული ცვლილება აქედან არ ყოფილა ნამდვილად, იმიტომ რომ 5 ქვეყანა ჯერ ესეთი მეთან უნდა ყოფილიყო, მაგრამ 5 ქვეყანა რომელსაც დაანონსდა პირდაპირ რეისების ხაზგასმით ითქვა, რაც არ გულისხმობს რეგულარულ რეისებს, ეს არის ჩარტერებზე საუბარი. ჩარტერების შემთხვევაში ვიღებ სურათს, როდესაც კვირაში 2 რეისი შესრულდება, არაფრის მომცემი აბსოლუტურად. ტურიზმი გზის გარეშე არ არსებობს. შესაბამისად, გუშინდელი განცხადება იყო, ასე ვთქვათ, რეაქცია საზოგადოების ტურისტული ნაწილის იმ მოთხოვნაზე, რომელიც რამდენიმე დღის წინ გაჟღერდა და ითხოვდა ზუსტად ფრენების გახსნას, მაგრამ ეს იყო მხოლოდ განცხადება. თარიღებიც არ ვიცით ხო ესეა. რეგულარულად ფრენები იყო ხოლმე ძირითადად საფრანგეთი, გერმანია და ლატვია და შესაბამისად ლატვიის ავიაკომპანია Air Baltic ფარავდა ასევე მთელ პრიბალტიკას. ამ ეტაპზე Air France-მა უარი განაცხადა ფრენაზე და გაუგებრობა. Lufthansa-მ თქვა, რომ აგვისტოში დავიწყებო 2 რეისით, ხოლო Air Baltic-მა გამოაცხადა 8 აგვისტოდან. ანუ შესაბამისად ივლისის თვეში ეს არის არარეალური აბსოლუტურად ამაზე ლაპარაკი. მე დიდი ეჭვი მაქვს, რომ აგვისტოში Lufthansa-ც არ იქნას. რატო? იმიტომ რომ აქედან წამსვლელი არ იქნება იმდენი.
იმიტომ რომ პირველი რო არის ძალიან სერიოზული ეკონომიკური კრიზისი, მეორე არ ვიცით რა იქნება ჯერ ავიაკომპანიების სატარიფო პოლიტიკა, იმიტომ რომ როგორც ამბობენ, შუადღილი ცარიელი უნდა იყოს, ხელბარგი არ შეიძლება, ბევრი რაღაცა არის, ხო, ესეც კიდევ ავიაკომპანიიდან ავიაკომპანიამდე ასე ვთქვათ განსხვავდება, მაგრამ მე ძალიან დიდი, როგორც გითხარი, ძალიან დიდი ეჭვი მაქვს, რომ ოქტომბრამდე არანაირი ძვრა არ იქნება არაფერში. ჩვენთვის რეალობა არ შეცვლილა, მთავრობის განცხადებით 5 ქვეყანასთან გაიხსნა საჰაერო მიმოსვლა ჩარტერული რეისებით, თუმცა თარიღი დრო როდის ეს ჩვენ წარმოდგენა არ გვაქვს ჯერჯერობით, თუმცა ერთი სასაცილო ფაქტი კიდე ის არის, რომ ლუფთანზათი რომ გამოფრინდეს დაუშვათ 100 ტურისტი, ამას ტურისტი ორი საქართველოს მოქალაქე რომ იყოს ერთ და იგივე ბორტზე, რეალურად ის ორი ადამიანი, რომელიც ქართველია მიყავს კარანტინში და ტურისტებს უშვებს საქართველოში. ანუ ვერანაირ აზრს ვერ ვხედავ ამაში და ძალიან კომიკური სიტუაცია არის დღეს რაც რეგულაციები გვაქვს. ჩვენ ხომ არ ვითხოვთ ფრენები აღვადგინოთ ყველასთან. ჩვენ მივყვებით იმ წესებს, რომელიც ეხლა არსებობს და ვამბობთ, რომ ის იგივე ფორმით, როგორც ბატონმა პრემიერმა თქვა, სარკისებური რეჟიმით, ვინც გაგვიხსნა, ესე იგი არის საშუალება, რომ ჩვენც გავუხსნათ. აი ესე მხოლოდ ლაპარაკით და კონკრეტული ნაბიჯების გარეშე არაფერი არ გამოვა. ზეგ არ უნდა გავაკეთოთ დღეს, საღამოს უნდა გავაკეთოთ. მოგვეცით მუშაობის უფლება, ჩვენ შემოვიტანთ ფულს და ჩვენვე გადავიხდით გადასახადებს, რომელიც თქვენთან შემოვა მერე ბიუჯეტში. აი ეს არის მთავარი, რომელიც ხალხმაც მინდა რომ გაიგოს, რომ ეს არის მნიშვნელოვანი. ჩვენ დაუჯდეთ და რაღაცა ფული მოგვეცით და სუბსიდირება რამდენი ხანი და რის ხარჯზე. ყველაზე დიდი პრობლემა აქ არის იმაში, რომ არ ვიცით არანაირი რეგულაცია თითქმის არაფერთან დაკავშირებით. საქართველოს მოქალაქე თუ ჩამოდის, უნდა გაიაროს ორკვირიანი კარანტინი, თუ სხოთის მოქალაქე ჩამოდის, უბრალოდ PCR ტესტი უნდა გაიგეთოს. ასევე ვნახე, რომ ბიზნეს მგზავრებმა 72 საათში ერთხელ უნდა გაიარო. ანუ ბიზნეს მგზავრი უფრო მაღალი რისკია ვიდრე ჩვეულებრივი ტურისტი ჩამომსვლელი. საქართველოს მოქალაქე თავის ქვეყანაში დაბრუნებული რატო ხდება ჭყალებში ვთქვათ დისკრიმინაციაში. თუ სახელმწიფო ჩვენ არ მოგვაწოდებს რაიმე რეგულაციას რა ხდება, როდის რას აპირებენ, ხო, აბსოლუტურად ვაკუუმში ვარ რა. ჩვენ ყველაზე მეტად გვჭირდება დღეს პოლიტიკური ნება. ჩვენ გვჭირდება, რომ მთავრობა მიიღოს რაციონალური გადაწყვეტილება, თუ როგორ დაუდგეს ხარში ტურიზმის სექტორს. დღეს რეალურად ტურიზმის სექტორი არის ძალიან დიდი საფრთხის ქვეშ. იმ საფრთხის ქვეშაც, რომ ძალიან ბევრი კომპანიები შეიძლება გაკოტრდეს. ერთ-ერთი მოთხოვნა, მთავარი მოთხოვნა არის, რომ მხოლოდ ჩარტერული არ იყოს და მეტი ინტენსივობა იყოს იმ ქვეყნებთან, სადაც არის ეგრეთ წოდებული მწვანე ქვეყნები, რომლებიც არის ევროპაში. ზარალი ძალიან მარტივია, ნულია, შემოსავალი არის აბსოლუტური ნული. ჩვენ დავკეტეთ ოფისი 16 მარტს, რომელიც იყო შაბათი, იმის შემდეგ, სავარაუდოდ დაახლოებით 1% იყო შემოსავლის, ისიც არის დარჩენილი მგზავრები, რომლებიც ყავდა მათი გადაჯავშნა, ასე ვთქვათ, და გადამისამართება სხვა ავიაკომპანიებზე, რაც უფრო მაღალი ღირებულების იყო, იმიტომ რომ მოგეხსენება დაწყდებოდა, თორე დანარჩენი აბსოლუტურად ხარჯის მეტი ჩვენთვის არაფერი არ არის ეს. სრულ განწყობა და სრულ მოლოდინი ბიზნესი ძალიან არ უხდება, ეს ყველა მიცის და რა თქმა უნდა ძალიან ბევრი რამე შეიძლება და უკეთესობს ყოფილიყო, რომ ეს ინფორმაცია არ გქონოდა. ანუ ყველა განვეწყეთ დადებითად და უეცრად ხდება ის, რომ მთავრობა კიდევ ერთ თვით ავადებს, ამას პლუს საკარანტინო ზონებს არ ხსნის, რაც ასევე აღარ მიმაჩნია მიზნად შეწონილად, რა თქმა უნდა მხოლოდ იმ ქვეყნებთან, სადაც არის დადებითი COVID სიტუაცია. ჩვენი პარტნიორები სულუკად მინდა გამომივიდეს დაგვცინიან, დამერწმუნეთ, ეს ბიზნესი არის არ იღებს თავის თავზე რაღაც წყვეტას. მისი წყვეტის შემთხვევაში გაისად იმ პარტნიორების უკან დაბრუნება ჩვენთვის იქნება ძალიან რთული. ვინაიდან ისინი გადაეწყობიან სხვა ბაზრებზე. ხორვატია, მონტენეგრო, ბულგარეთი, საბერძნეთი, იტალია, ესენი გახსნილი, ესენი მუშაობენ და მათ აქვს დივიდენდები, რომელიც შეგვეძლო ჩვენ გამოგვეყენებინა.
პრემიერის კიდევ ერთი მოწოდება. გიორგი გახარიამ შიდა ტურიზმის ხელშეწყობის ახალი სახელმწიფო პროგრამა იმოგზაურე საქართველოში დაანონსა. პრემიერის საზოგადოებას პროგრამაში აქტიური ჩართვისკენ მოუწოდებს. გახარიას განცხადებით საქართველოს უსაფრთხო ქვეყნების სიაში შეყვანასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება ქვეყანას აკისრებს პასუხისმგებლობას როგორც ქვეყნის მოქალაქეების, ასევე პარტნიორების წინაშე. მთავრობა პანდემიის გამო უმუშევრად დარჩენილი დასაქმებულების და თვით დასაქმებულებისათვის კომპენსაციის მისაღებად რეგისტრაციის ვადას 1 აგვისტომდე ახანგრძლივებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოში სატრანსპორტო საშუალების ძველი ნიმუშის სანომრე ნომრის შეცვლის ვადა საკანონმდებლო ცვლილების საფუძველზე 31 მარტამდე 2021 წლის 31 მარტამდეა გახანგრძლივებული. TBC ბანკის ჯგუფი Foods for Goods-ის ინდექსის სერიებში გაწევრიანდა Foods for Goods-ი მდგრადი ინვესტიციების გლობალური ინდექსია, რომელიც იმ კომპანიების იდენტიფიცირებას ახდენს, რომლებიც საერთაშორისო სტანდარტებით ძლიერ გარემოს დაცვით სოციალურ და მმართველობის პრაქტიკას ავლენენ. ახლა როგორც დაგვიკვირდით, ერთი ისტორია მინდა მოგიყვეთ ერთ ძალიან ბედიღბლიან გზაურზე. ოღონდ რა თქმა უნდა, ჭყალებში გამოდის ეს ყველაფერი. მოკლედ, კორონობისას დარწმუნებულია, რომ ყველას თავისი ამბები დაუგროვდა, რომლებსაც იმედია სულ მალე უკვე პანდემიური რეალობის გარეშე მხიარულად გავიხსენებთ. მაგრამ ეს ისტორია ახლაც სასაცილოდ მეჩვენება, მიუხედავად იმისა, რომ მის მთავარ გმილს ალბათ არც ერთი დღე აეროპორტში გატარებული 100 დღიდან დიდად არ გაეცინებოდა. მოკლედ, COVID-19 პანდემიის გამო 3 თვით ფილიპინების დედაქალაქის აეროპორტში გაჭედილმა ესტონელმა მამაკაცმა ნანატრ ავიარეისზე დააგვიანა. ეს ამბავი აქ მთავრდება და იწყება, მაგრამ პროცესიც ძალიან საინტერესოა. რომან ტრიფიმოვი სამშობლოში ნიდერლანდების გავლით უნდა დაბრუნებულიყო, მაგრამ ამსტერდამის აეროპორტში თვითმფრინავს ვერ მიუსწრო. მათთვის, ვისაც სურდა, რომ დამხოდროდა სამწუხაროდ ამსტერდამიდან ტალინის მიმართულებით თვითმფრინავს ვერ მიუსწარი, დაწერა მან საკუთარ Facebook გვერდზე და ამის მერე გაჩნდა ინტერესი ჩვენიც რომ მის Facebook გვერდს ჩავყოლოდით და კიდევ უფრო მეტი ამბავი მოგვეკითხა რა ხდებოდა. ტრიმფო ფილიპინების აეროპორტში 20 მარტს ჩაფრინდა, ანუ მაშინ როდესაც COVID-19 გამო ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა და ის ქვეყანაში არ შეუშვეს. მგზავრს საიმიგრაციო სამსახურმა პასპორტი ჩამოართვა, ავიაკომპანია Air Asia-ს გადასცა და ის ქვეყანაში ჩაფრინდა. ავიაკადაზიდვის ტურისტი უკან უნდა დაებრუნებინათ, მაგრამ ჩაკეტვის გამო ფრენები ვეღარ განხორციელდა. მოკლედ იძულებული იყო რომ მანილას აეროპორტში ეცხოვრა, საიდანაც გამოსვლის უფლებაც არ ჰქონდა. მას ვერც ფილიპინებში ესტონეთის საელჩო ეხმარებოდა, რადგან ის არ იყო ესტონეთის მოქალაქე და მხოლოდ რეზიდენტი გახლავთ, სხვა დანარჩენი სერვისი კი მისთვის შესაბამისად ფასიანი იყო. მოკლედ ასე იყო თუ ისე, თლაც ზღაპარი რომ არ გამოვიდეს, აღმოჩნდა რომ აეროპორტში ცხოვრებიდან 100 დღის შემდეგ მან მოახერხა და დაუკავშირდა ჟურნალისტებს. საბოლოოდ მის შესახებ ინფორმაცია ესტონეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ სწორედ ამ გზით მიიღო. 7 ივლისს მამაკაცი მანილადან ამსტერდამის მიმართულებით გაფრინდა, საიდანაც უკვე ამსტერდამი ტალინის რეისზე უნდა გადამჯდარიყო, თუმცა ხოის აოცრებავდა ამსტერდამის აეროპორტში მგზავრი დაიბნა და არასწორი მიმართულებით წავიდა. ამასობაში ამსტერდამი ტალინის რეისზე ჩასხდომის პროცესიც დასრულდა და ჩარჩა. მთელი ამ ხნის განმავლობაში ტრიფიმოვის სოციალურ ქსელში იყო ძალიან აქტიური. აეროპორტში არსებულ ვითარებას და ცხოვრების პირობებზე ინფორმაციას სისტემატურად აზიარებდა და დღესაც ხელმისაწვდომია მის Facebook გვერდზე ყველა ის ინფორმაცია, როგორც ცხოვრობდა ამ 100 დღის განმავლობაში და თითქოს შორიდან სახალისო ჩანს ეს ყველაფერი, მაგრამ დიდად სახალისო მისთვის არ უნდა ყოფილიყო. აი ასე კორონას პერიოდში ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი დაგროვდება, რომელსაც მართლა ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ უკვე კორონას გარეშე გავიხსენებთ ჩვენც და მთელი მსოფლიოდან საინტერესო ამბების მოყოლასაც შევსწრებთ, თუმცა ბიზნეს ამბები ამასობაში რა თქმა უნდა არც ერთი წამით შეჩერებას არ აპირებს და როგორც აღმოჩნდა, ჯეფ ბეზოსის საქმეები საკმაოდ კარგად მიიწევს წინ. ამაზონის დამფუძნებლის ქონება ამ დროისთვის რეკორდულ ნიშნულზეც კი ავიდა. დაახლოებით 24 საათის წინანდელი მონაცემებით მისი კომპანიის საბაზრო ღირებულებამ $1.540 მილიარდი შეადგინა. ეს მას შემდეგ, რაც კომპანია 26 წლის წინ დაარსდა და უკვე უმაღლეს მაჩვენებლებზეც გადის. ამ დრომდე რაც უნახავს, თორემ წინ ალბათ კიდევ ბევრი რეკორდი აქვს მოსახსნელი. ბეზოსი კომპანიის 11.1%-ის ფლობელია. ამაზონის აქციების ზრდის ფონზე მისმა
ქონებამ 182 მილიარდ 600 მილიონი დოლარი შეადგინა. ესეც ყველაზე მაღალი მაჩვენებელია თითქმის ბოლო 4-10 წლის განმავლობაში, რაც უშუალოდ ბიზნესმენს უფიქსირდება. Amazon-ის აქციები მარტის პირველ კვირებში 15%-ით შემცირდა. ეს იყო ის პერიოდი, როდესაც შეერთებულ შტატებში კორონავირუსის შემთხვევების მკვეთრი მატება დაიწყო. თუმცა მას შემდეგ აქციების ფასი რეკორდულად იმატებდა და თუ მარტის მონაცემებს შევადარებთ, დღეს ამ კომპანიის აქციები 80%-ზე მეტით არის გაზრდილი. ბეზოსმა მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანის ტიტული ჯერ კიდევ 2017 წლის ივლისში მოიპოვა. 2018 წლის ოქტომბერში ის გახდა პირველი ადამიანი, რომლის ქონებამაც 100 მილიარდს გადააჭარბა. მაშინ მან Microsoft-ის დამფუძნებელ Bill Gates გაუსწრო. თუმცა ახლა Gates-ი მეორე ადგილს იკავებს მილიარდერთა რეიტინგში, ბეზოსი კი Gates-ზე 70 მილიარდ 200 მილიონი დოლარით უფრო მდიდარია. ბეზოსმა Amazon-ის აქციების მეოთხედი გასულ წელს თავის ყოფილ მეუღლეს Mackenzie Bezos-ს გადასცა განქორწინების ფარგლებში. თავის მხრივ Mackenzie-ის ქონება ახლა 59 მილიარდ 800 მილიონი დოლარია და ის მსოფლიოში რიგით მეორე ყველაზე მდიდარი ქალია. ეს განქორწინება რომ არა, Bezos-ის ქონება დღეს დაახლოებით იქნებოდა 240 მილიარდი დოლარი. Bezos-ის ქონება მაინც მზარდია, მიუხედავად იმისა, რომ Amazon-ის თანამშრომლები აპრილის შემდეგ არაერთხელ გამოვიდნენ პროტესტით სოციალურ ქსელებშიც ბევრი დაიწერა ამაზე. ახალი ამბებიც არ მოკლებია საზოგადოებაზე, ჩვენც მოგიყავით რამდენჯერმე. ისინი კომპანიას უსაფრთხოების ზომების არასათანადოდ უზრუნველყოფაში ადანაშაულებდნენ და ბევრ პრეტენზიასაც აფიქსირებდნენ. მილიარდერების ამბებზე ცხადია, ბევრი გვექნება მომავალშიც მოსაყოლი, მაგრამ წერებული მე-12 შემოწირულობა. ამ დროის განმავლობაში ქველმოქმედებისათვის მან 37 მილიარდი დოლარი გაიღო. რა თქმა უნდა, რამდენიმე წლის ჯამზე აქ საუბარი. კალკულაცია აქციების იმდროინდელ ღირებულებას ეფუძნება, როდესაც ოპერაცია განხორციელდა. ამ დროისათვის მისი პირადი ქონება ამ გაღებული საქველმოქმედო მიზნების პარალელურად 67 მილიარდ დოლარს უტოლდება. ბაფეტის შემოწირულობის ერთ-ერთი უმსხვილესი ბენეფიციარი ამჯერად Bill და Melinda Gates-ების საქველმოქმედო ფონდი იყო. Gates-ი და ბაფეტი დიდი ხნის მეგობრები არიან, ორივე საკუთარი ქონება თითქმის სრული მოცულობით საქველმოქმედო მიზნებისათვის აქვს დაგეგმილი, რომ გადასცეს და ერთ-ერთი ვერსიით იმასაც ამბობენ, რომ ბაფეტი საქველმოქმედო საქმიანობით საგადასახადო შეღავათების მიღების მიზნით არის დაკავებულება, მაგრამ ამ ყველაფერს ძალიან მარტივად უპასუხა თავად ბაფეტმა და მის ორგანიზაციამაც. წინა წელს ამ თემის კომენტირებისას თავად ბიზნესმენმა თქვა, რომ ქველმოქმედებისათვის გაღებული ყოველი $1000-დან შეღავათი არის 53 ცენტი. 2016 წელს საპრეზიდენტო წინასაარჩევნო კამპანიის დროს იგივე შინაარსის განცხადება ისმოდა, როდესაც დონალდ ტრამპთან დაკავშირებითაც იყო საუბარი. თავად დღეს მოქმედმა პრეზიდენტმაც იგივე თქვა, მაგრამ მალევე გაასაჯაროვა ბაფეტმა მისი საგადასახადო დეკლარაცია და ამ დოკუმენტებში ამოიკითხავთ, რომ 2016 წელს მან გადასახადის სახით გადაიხადა $1.8 მილიარდი. კომპანიის თანამშრომლებისადმი გაგზავნილ ბოლო წერილში ბაფეტმა იქვე დაწერა, რომ 2019 წელს კომპანიამ გადასახადების სახით $3.6 მილიარდი გადაიხადა, რაც ჯამურად კორპორაციული გადასახადების 1.9%-ს უტოლდება. ანუ ერთმა ბაფეტმა გადაიხადა დაახლოებით 2/3 საქართველოს მთელი ბიუჯეტისა გადასახადებში. Warren Buffett-ი ამბობს, რომ პირადი ქონება მთლიანად ქველმოქმედებას მოხმარდება და პროცესი მისი გარდაცვალებიდან 12 წლის შუალედში დასრულდება. Ერთმა კარგად ამყოფოს ისიც და დანარჩენი მსოფლიოდან ყველა მით უფრო რომ ამ პანდემიასთან ბრძოლაში ყველასათვის უმნიშვნელოვანესი საზრული სწორედ ჯანმრთელობაა, მაგრამ არაფერი არ შეიძლება არც იმის დავიწყება, რომ სოციალური კეთილდღეობა და უკიდურესი სიღარიბე ჯანმრთელობასთან კავშირში არანაკლები მნიშვნელობით არის. წელს კორონავირუსის ეპიდემია დედამიწაზე 71 მილიონი ადამიანის უკიდურეს სიღარიბეს გამოიწვევს. ეს გაეროს მოხსენებაში არის აღნიშნული, რომელიც კორონავირუსის გავლენას ეხება. COVID-19 პანდემია სწრაფად გადაიქცა მთელი
ჩვენი ცხოვრების ყველაზე უარეს ჰუმანიტარულ და ეკონომიკურ კრიზისად. ინფიცირებულთა რაოდენობა 10 მილიონს გადააჭერბა, ხოლო დაღუპულთა რიცხვი 500,000-ს აჭარბებს. ნათქვამია ამ დოკუმენტში და ამ ანგარიშის თანახმად დაახლოებით 1,6 მილიონი დასაქმებული შემოსავალი კრიზისის პირველ თვეში უკვე 60%-ით იყო შემცირებული. გაერთიანების განცხადებით მოსალოდნელია, რომ სამხრეთ აზიისა და აფრიკის ქვეყნებში ექსტრემალური სიღარიბის ყველაზე დიდი ზრდა სწორედ კორონავირუსის პანდემიის პირობებში მოხდეს. სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი ეკონომიკებში ყველას ჩართვა, მათ შორის ქალებისაც და ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანი არის თითოეულის აქტიურობა, არა მხოლოდ ორგანიზაციის, არა მხოლოდ სახელმწიფოების, არამედ კომპანიებისაც და ინდივიდუალურად ადამიანების. გაეროს ქალთა გაძლიერების 5 და 6 პრინციპის თანახმად მნიშვნელოვანი არის საწარმოს განვითარება, მიწოდების ჯაჭვები და მარკეტინგის პრაქტიკა, რომლებიც ხელს ქალთა გაძლიერებას უწყობს. გასათვალისწინებელია თანასწორობის ხელშეწყობა სათემო ინიციატივებისა და ადვოკატირების მეშვეობითაც. ანუ კომპანიებმა თავიანთი გამოცდილება წარმატებოდა ცოდნა ფართო საზოგადოებას უნდა გაუზიარონ და გენდერული თანასწორობის მნიშვნელობაზე ყურადღებაც გამახვილდეს. ეს მეთოდები პრაქტიკაში განხორციელებული გაეროს ქალთა გაძლიერების პრინციპების ხელმომწერ კომპანიებს აქვთ და მათ შორის დღეს საქართველოს ბანკს და ტერაბანკს გამოყოფ და გამოვარჩევთ, რომლებიც სხვადასხვა პროექტების თუ ინიციატივების დახმარებით ზრუნავენ ქალთა განვითარებაზე და გაძლიერებაზე. როგორ ეხმარება საბანკო სექტორი ქალმეწარმეებს? ამას მარიამ ადამია მოგვიყვება უფრო დეტალურად. ქალთა გაძლიერება ადამიანის პოტენციალის განვითარება და ბიზნესის წარმატება სწრაფი რეაგირების უნარის მქონე და მდგრადი ბიზნეს ქსევით მიიღწევა. ხოლო ქალების გაძლიერების პროფესიული მომზადებისა და განვითარების ხელშეწყობა კრიტიკულად მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის და საქმისთვის. ამიტომაც სულ უფრო მეტი ბიზნესი უნდა იყოს ჩართული ქალთა წახალისებაში, ხოლო განათლებაზე, უნარების განვითარების პროგრამებსა და პროფესიული ქსელების შექმნის შესაძლებლობებზე წვდომა ქალებს თავიანთ პროფესიულ განვითარებაში დაეხმარება. ეს კი მნიშვნელოვანია არა მხოლოდ თანამშრომელთა პირადი განვითარებისთვის, არამედ კომპანიის გაძლიერებისთვისაც. ხოლო შესაძლებლობები, რომ სქესით არ განისაზღვრება, ამას ადასტურებს ის წარმატებული მაგალითები, რომლებიც ქვეყანაში იკვეთება, მათ შორის საქართველოს ბანკში, რომელიც მუდამ იკვლევს თუ რა სჭირდება ქალმეწარმეებს და შესაბამისად ეხმარება კიდეც. თუმცა გარდა ფინანსური ხელმისაწვდომობისა, ბანკი ასევე ჩართულია ცოდნის გავრცელების პროცესებში, რომელიც გამოადგება ქალმეწარმეებს მართვაში და განვითარებაში, რაც დღეს პოსტპანდემიურ მდგომარეობაში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. საქართველოს ბანკი იყო პირველი, ვინც ნდობა გამოუცხადა ქალ სტარტაპერებს და მას შემდეგ მუდმივად მხარს უჭერს ქალებს ბიზნესში. მარტის თვე საქართველოს ბანკში ცხადდება ქალების თვედ და ამ ხნის განმავლობაში ჩვენ გვაქვს სხვადასხვა აქციები, სხვადასხვა ღონისძიებები და ვცდილობთ წავახალისოთ ქალების მეწარმეობა. შედეგებიც გვაქვს, ჩვენს პორტფელში ქალი მეწარმეების წილი იზრდება და იმედი გვაქვს, რომ ეს არის ზოგადი ტენდენცია და არ ჩერდებით და ეხლაც მუშაობთ ქალი მეწარმეების ეკონომიკური გაძლიერების სტრატეგიაზე. ქალი მეწარმეების განვითარების იდეა აქტუალური საკითხია ტერაბანკშიც, სადაც თვლიან, რომ ეს სეგმენტი არის დიდი პოტენციალის მატარებელი, მზარდი და განვითარებადი. ამიტომ მუშაობენ პროგრამებზე, რაც მიზნად ისახავს ქალებისთვის რეალური დახმარების გაწევას, რაც ხელს შეუწყობს ცნობიერების ამაღლებას ამ კუთხით, რადგან ამ უკანასკნელის გარეშე ცვლილებები უბრალოდ შეუძლებელია. გარდა ამისა, გასული წლის ზაფხულში ტერაბანკმა ადგილობრივი ტურიზმის მხარდასაჭერად კამპანია წამოიწყო, რომელიც ფარგლებშიც აღმოაჩინეს, რომ საქართველოში საოჯახო სასტუმროებს ძირითადად ქალები მართავენ. მაღალმთიან რეგიონში ტურისტული ობიექტების გაწყობა და ხარისხიანი სერვისის შეთავაზება მარტივი არ არის. ეს ქალები კი თავიდან ბოლომდე არიან ჩართულები სასტუმროების მართვაში და ხშირად ბრენდინგზე რესურსები უბრალოდ აღარ ყოფნით. ამიტომაც მათ მხარდაჭერა ტერაბანკმა გამოუცხადა. უკვე 5 წელზე მეტია გარკვეული პროგრამები მიმდინარეობს ამ მიმართულებით. ერთ-ერთი იყო ძალიან წარმატებული პროგრამა, რომელიც ჩვენს საერთაშორისო ფინანსურ პარტნიორებთან, FMO-სთან ერთად გავაკეთეთ. ამ პროგრამის მიხედვით ჩვენ ვაძლევდით შეღავათიან განსაკუთრებულ პირობებს დაკრედიტებაზე ქალმეწარმეებს და ისეთ კომპანიებს ასევე, რომელთა მენეჯმენტშიც გარკვეულ პროცენტზე მეტი იყო ქალი ხელმძღვანელ პოზიციებზე იყვნენ ქალები. შეღავათი ეხებოდა ყველა მიმართულებით ვადიანობას, სესხის ვადიანობა, გირაო და ასე შემდეგ. ამის საშუალებით გაიზარდა ჩვენი დაკრედიტება აღნიშნულ სეგმენტზე და სადაც 60 მილიონი ლარის პორტფელი შეიქმნა აღნიშნული მიმართულებით.
ზოგადად მნიშვნელოვანია, რომ კომპანიებმა თავიანთი გამოცდილება, წარმატება და ცოდნა ფართო საზოგადოებას გაუზიარონ და გენდერული თანასწორობის მნიშვნელობაზე ყურადღების გამახვილება ითავონ, რადგან თითოეულ კომპანიას არსებითი როლის შესრულება შეუძლია გენდერული თანასწორობის მიღწევასა და ქალთა გაძლიერებაში სათემო პროექტებისა და საგრანტო პროგრამების მსგავსი ინიციატივების განხორციელებით. ახალისება ყველა ბიზნესს ჭირდება და როცა ამას მსხვილი ბიზნესების შედარებით მცირე მასშტაბის კომპანიებისათვის აკეთებენ, კიდევ უფრო მნიშვნელოვანი და დასაფასებელია. დღეს მოგიყვებით ტერაბანკის ინიციატივაზე უფრო მეც და უკვე განხორციელებულ პროგრამაზე, რომელთაც ბანკი ბიზნეს კლიენტებს საქმიანობის პოპულარიზაციაში ეხმარება. რაში მდგომარეობს ეს დახმარება? ბანკი მომხმარებლებისათვის, რომლებიც საკუთარ ბიზნესებს მართავენ, ახალი მხარდამჭერი ინიციატივით კონკრეტული საქმიანობის შესაბამისი სხვადასხვა მომსახურებით დაასაჩუქრებს. ასაჩუქრე პაკეტები ისეთ სერვისებს აერთიანებს, როგორებიც არის ლოგოს და კორპორატიული სტილის, სოციალური მედიის არხების და ვებგვერდის შექმნა, რეკლამისა თუ ბიუჯეტის დაგეგმარება, ტურისტულ პლატფორმებზე პოპულარიზაცია, ფოტოგადაღება და სხვა. ამას გარდა ტერაბანკი ბიზნეს კლიენტებს საკუთარ საკომუნიკაციო არხებსაც დაუთმობს. ის აღსანიშნავია, რომ მომხმარებლების სერვისებს თავადვე საჭიროებების მიხედვით შეარჩევენ. ინიციატივის ჩართვა კი განცხადების შევსების საფუძველზე ხდება. განცხადი ტერაბანკის ოფიციალურ ვებგვერდსა და საიტზე არის ხელმისაწვდომი და დაინტერესებულ ადამიანებს ცხადია შეუძლიათ ნებისმიერ დროს გაეცნონ. თავად ამ ინიციატივაში ტერაბანკის პირველი 50 მომხმარებელი ჩაერთვება. ერთ-ერთი ასეთი და პირველი, რომელზეც საქმიანი დილას ეთერში მოგიყვებით, ძველ თბილისში, ვერცხლის ქუჩაზე 34 ნომერში მდებარე სასტუმროა, რომელიც განსხვავებული ინტერიერ-ექსტერიერით და სტუმარ მასპინძლობით ტურისტებისათვის ერთ-ერთ მოთხოვნად ადგილად გადაიქცა. ეს არის ოჯახური ბიზნესი, სადაც ყველა დეტალი თავის ისტორიას ყვება და წარსულის მოგონებებს აერთიანებს. პანდემიის შედეგად, როცა ბიზნესები გაჩერდა, მსოფლიოში სილვერ 34 პირიქით უფრო ზრდაზე და განვითარებაზე ორიენტირებული გახდა. როგორ გამოიყურება კალაუბანში მდებარე ისტორიული სასტუმრო და სად აპირებენ მომდევნო ობიექტების გახსნას? მისი დამფუძნებლები მარიამ ადამია სტუმრობდა მის მასპინძლებს და მოდით ერთად ვნახოთ, რას გვიყვებიან ისინი. 1979 წელს ვერცხლის ქუჩის 34 ნომერში იქ, სადაც დღეს ამავე სახელწოდების სასტუმრო არის განთავსებული, ერთი მექუდე ცხოვრობდა, რომლის წარმოებული ქუდებით საქართველოში ვიზიტის დროს ბლუზის მეფე წოდებული ბიბი კინგი დაინტერესდა, შეიძინა და ეს იყო პირველი ნივთი, რომელიც საბჭოთა კავშირიდან ამერიკაში გავიდა. დღეს აქ სასტუმრო ოპერირებს, რომლის ინტერიერი ისეთივე ისტორიული არის, როგორც მისივე წარსული. სიყვარული თუ გაქრება ზე იტირებს და ჩაქრება ჩვენ ვერ გავიგებთ რა ხდება გაჩერდება დრო თბილისის ძველ უბნებში ჯერ კიდევ აღმოაჩენთ ისეთ ადგილებსა და ადამიანებს წარსულის ამბებს რომ ყვებიან და ინახავენ. სადაც თითო აგურს, მინას, კედელს თავისი ისტორია აქვს და მთლიანობაში თბილისის კულტურულ მემკვიდრეობას ქმნის. აი ამ მემკვიდრეობის ნაწილია ვერცხლის ქუჩაზე, 34 ნომერში მდებარე სასტუმრო სილვერ 34. იტალიური ეზოსიერი, ვინტაჟური ავეჯი, ხელის ნაკეთი ნივთები და ავთენტური ინტერიერი მთლიანობაში ხაზს უსვამს სიძველეს, რომელიც პარალელურად აერთიანებს თანამედროვე ელემენტებს, ხარისხს, ხასიათსა და ამიტომაც უკვე წლებია განთავსების ობიექტს სტუმარი არ აკლია. და თუ კი ტურისტი ვერცხლის ქუჩაზე ჩამოილვის, ყველა მიცის, რომ ისტორიულ 34 ნომერს ეძებს. წარმატებას, რომელიც მე მეგონა რომ ამერიკაში მივახცევდი, აქ უფრო წარმატებული ხდებოდი. ეს იყო ჩემი ოცნება, რომ ვერცხლის ქუჩაზე მქონოდა ესეთი სასტუმრო და ფასადის ღებვიდან დაწყებული ყველაფერში მონაწილეობა მაქვს მიღებული, ხარაჩვებზე დავდიოდი და ჩემი ხელით ვაკეთებდი ყველაფერს და ალბათ ეს არის წარმატების ფორმულა. სასტუმროში ყველაფერს დეტალები ყვებიან, თუმცა ადგილობრივებისგანაც ბევრს მოისმენთ, რადგან ამ კედლების უკან ნამდვილი თბილისური ცხოვრება, სტუმართ მასპინძლობა და მოგონებები იმალება, რომლებსაც ყოველდღე ახალი ემატება და ასე იწერება ისტორიაც. ამბობენ წარმატება სიყვარულმა და ადამიანებთან ურთიერთობა მოიტანა. ცოტა იღბალიც იყო და დიდი მიზნები, რომ საქართველოში ნოსტალგიურ ქუჩაზე შეექმნათ ადგილი ადამიანებისთვის, მოგზაურებისთვის და ყველასთვის, ვისაც საქართველო აინტერესებს. აი ასე გარისკეს დაბრუნდნენ სამშობლოში და ამერიკულის ნაცვლად ქართული ოცნება აიხდინეს. ეს არის ნამდვილი true ბუტიკი, იმიტომ რომ ყველა სივრცე აბსოლუტურად, ყველა ოთახი, კაფე, რეცეპშენი, ფოიე არის განსხვავებული დიზაინით, დეკორით, ყველაფერში დევს სული და გული. ყველა დეტალზე არის ნაფიქრი აბსოლუტურად.
წლების წინ წასულ რისკზე გამართლებულ შედეგებს დღემდე იმკიან და არც არაფერს ნანობენ, რადგან პანდემიის დროსაც, როცა დრო გაიყინა და ბიზნესები გაჩერდა მსოფლიოში, აქ არც სატელეფონო ზარები და არც მეილები შეწყვეტილა. ინატრებად, განსაკუთრებით ისრაელიდან ჩამოსულ ტურისტებს კალაუბნის ხიბლი რენესანსი 21 საუკუნეში და ის, რაც ვერც ერთ ქვეყანაში ვერ იპოვეს, ადგილობრივი მასპინძლობა. ამიტომაც სასტუმროს მფლობელებს არ აშინებთ მომავალი და იციან, მათ კარს სტუმარი ყოველთვის შემოაღებს. ჩვენი ტურისტები არიან ფაქტიურად ყოველდღე გვაგზარები, როდის და ბოლო დღემდე ელოდებიან ამ ბრუნებს არ აუქმებენ, ან ცვლიან შემდეგ აგვისტოზე, სექტემბერზე და ასე შემდეგ. და იძახიან, რომ აუცილებლად ჩამოვალთ, ჩვენ სხვაგან არსად არ წავალთ. ეს საოჯახო ბიზნესი ახალი გამოწვევებით უფრო დიდ გეგმებზე დებს ფსონებს და არ გამორიცხავენ სახელი Silver 34 გაჩნდეს რაჭაში, ბორჯომში, კახეთში, თუმცა იდეა და კონცეფცია უცვლელი დარჩება. შენობა აუცილებლად ძველი უნდა იყოს, დანარჩენს კი თავად მიხედავენ. ნანგრევებიდან სასტუმროს ააშენებენ, ძველი ავეჯიდან ვინტაჟურ დეკორს შექმნიან, რესტავრაციას გაუკეთებენ, გაალამაზებენ და თბილისის შემდეგ ტურისტებს უკვე რეგიონებშიც უმასპინძლებენ. როცა უნდა თუ თბილისის მერიის გადაწყვეტილებით რიგ ტერიტორიებზე დედაქალაქის მიწათსარგებლობის ახალი გენერალური გეგმის თანახმად განსაზღვრული შეზღუდვები მოიხსნა. ფერმერები, რომლებსაც სახელმწიფო ქონების იჯარის წესით დამუშავების უფლება აუქციონის წესით ჰქონდათ მოპოვებული, ნაკვეთების პირდაპირ მიყიდვის წესით გამოსყიდვას შეძლებენ. მთავრობამ მევენახეების მხარდასაჭერად რთველი სუბსიდირების გადაწყვეტილება მიიღო და რქაწითელის და კახური მწვანის ფასი მინიმუმ 80 თეთრით განისაზღვრა. თბილისის მერიის გადაწყვეტილებით ზოგიერთ ტერიტორიაზე დედაქალაქის მიწათსარგებლობის ახალი გენერალური გეგმის თანახმად განსაზღვრული შეზღუდვები იხსნება. გარკვეულ ტერიტორიებში შეზღუდვის ზონები ახალი გენერალური გეგმის მიხედვით ედოდა, როგორც დედაქალაქის ურბანული განვითარების სამსახურის უფროსი ამბობს, ადამიანებს თავიანთ მიწაზე ნაკვეთებზე არ ჰქონდათ განთავსების საშუალება. შეზღუდულ არეალებში ძველი გენერალური გეგმით არსებული ფუნქციური ზონების დაბრუნებასთან დაკავშირებით თავად მერიის სახელითაც არის დეტალური განცხადება, სადაც საუბარია, რომ შეზღუდვები მოიხსნება ზოგიერთ ტერიტორიაზე, როგორც არის მაგალითად დიდი დიღომის მესამე და მეოთხე მიკრორაიონების სამხრეთი ტერიტორია, თბილისის ზღვის და გლდანის ტბის მიმდებარე ტერიტორიები, ასევე ლისის ტბის ორთაჭალის ბაღების აკადემქალაქის კოჯორიშინდისისა და ხილიანი დოლძის მიმდებარე ტერიტორიები. თბილისის გეგმის ერთ-ერთი ავტორი მამუკა სალუქვაძე ამბობს BMG-სთან, რომ დაბნეულობა თავად მერიის მხრიდან გაკეთებულმა კომენტარმა გამოიწვია და ის განმარტავს, რომ საუბარია ამ შემთხვევაში იმ ტერიტორიაზე ზონების ცვლილებაზე, რომელიც ახალ გეგმაში იყო მონიშნული როგორც ცალკე ქალაქგეგმარების დოკუმენტის მოსამზადებელი არეალები, რა პროცესიც თავად მერიამ დაასრულა. სალუქვაძის განმარტებით, ზემოთხსენებული ტერიტორიები არის ის არეალები, სადაც უნდა გაირკვეს, როგორი იქნება მისი შემდგომი განვითარება. ის არ გამორიცხავს რეკრეაციული ზონების ცვლილებაც მომხდარიყო და იქ ადამიანებს მშენებლობის ნებართვა მისცემუდათ, რადგან ზოგიერთ ტერიტორიაზე ახალი გეგმით დროებითი შეზღუდვები იყო დაწესებული. თავად ვიყავით გენგეგმის ჯგუფის დაბნეული, იმიტომ რომ ვერ მივხვდით რას ნიშნავდა ძველი გენგეგმის დაბრუნება და ზონების ცვლილება, თუმცა დაახლოებით მივხვდი მე რაზე შეიძლება ყოფილიყო ლაბარაკი, ალბათ კომენტარი იყო ცოტა გაუგებრად გაკეთებული. საუბარი არის პირიქით გენგეგმიდან გამომდინარე, ანუ ლაბარაკი არის თუ გახსოვთ თქვენ 11 არეალზე, რომელიც ჩვენს მიერ იქნა მონიშნული როგორც შემდეგი ეტაპის ქალაქგეგმარებითი დოკუმენტების მოსამზადებელი არეალები, ჰქონდა საუბარი დღეს მერიასთან. ლაბარაკია სწორედ იმაზე, რომ პრაქტიკულად მერია მორჩა ამ ღონისძიებებს, რომლებიც გულისხმობდა ამგვარი ზონებისთვის ქალაქგეგმარებითი დოკუმენტების მომზადებას. შესაძლებელია რომელიღაცა ზონა შეიცვალა თქვა საცხოვრებელი 2 თუ ქონა მინიჭებული, ან 1 თუ ქონა მინიჭებული, ის გახდა საცხოვრებელი სიტყვაზე 3, ანუ ასეთი ტიპის გარკვეულწილად ცვლილებებზე არის საუბარი და არა ის რომ ეხლა სატყეო და რეკრეაციული ტერიტორიების სიტყვაზე შეიცვალა სხვა რაღაც საცხოვრებელი ზონები და რაღაცა. გარკვეულ არეალებზე შეიძლება ესეც იყო, იმიტომ რომ ჩვენ მკაცრი შეზღუდვა გქონდა შესაბამისად იმისთვის, რომ იქამდე სანამ ეს არ გაირკვეოდა, იქამდე სანამ კვლევები არ ჩატარდებოდა და არ დადგინდებოდა, საკმაოდ მკაცრი შეზღუდვა ყოფილიყო, თორე ეხლა იქ რომ საცხოვრებელი ზონა დაგვედო, მივიდოდნენ მერიაში და მოითხოვდნენ მოგვეცით ეხლა ნებართვა კიდევ საცხოვრებელი.
გუშინ შუა დღისკენ თბილისის მერის მოადგილემ დეტალურად განმარტა, რას გულისხმობს სიახლე, რომელმაც არაერთგვაროვანი შეფასებები და კომენტარები დაიმსახურა. მაია ბითაძის თქმით, თბილისის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმით გათვალისწინებული კვლევების დასრულების შედეგად იმ ადამიანებს, რომელთაც საკუთარი ტერიტორიებით სარგებლობის უფლება ჰქონდათ შეზღუდული, წელიწად ნახევრის შემდეგ ეს შეზღუდვები მოეხსნებათ. მისივე განმარტებით, არსებული შეზღუდვები გამოწვეული იყო ახალი გეგმით განსაზღვრული ვალდებულებების შესრულებით, რომელიც დედაქალაქში 11 არეალზე დამატებითი კვლევების ჩატარებას ითვალისწინებდა. დასრულებული კვლევების შესაბამისად გამოვლინდა ზუსტი სატრანსპორტო სქემები, გამოვლინდა სანიტარული დაცვის არეალები და მოიხსნა ის შეზღუდვები, რაც წელიწადნახევრის განმავლობაში მოქმედებდა კვლევების დასრულებამდე. შესწავლილი ასე ვთქვათ, საკვლევი არეალებზე ცვლილებების დამტკიცების შემდგომ, რასაც საკრებულო უახლოს მომავალში გააკეთებს, იმ ადამიანებს, რომელთა კერძო საკუთრებას ედო შეზღუდვა და მათ არ ქონდათ უფლება, რომ საკუთარი ტერიტორია გამოეყენებინათ, ეს შეზღუდვა იხსნება. აქ არ არის საუბარი მთლიანი გეგმის ძველი ვერსიის დაბრუნებაზე, უბრალოდ საუბარია მარტივად იმაზე, რომ გენერალური გეგმის დავალება 11 არეალზე კვლევის ჩატარების თაობაზე შესრულდა. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ გამოაცხადა კონკურსი კურორტების წყალტუბოსა და ლებარდეს სანიტარული დაცვის ზონების პროექტების შემუშავებაზე. მიმწოდებული შერჩევის მიზნით საკონკურსო წინადადებების მიღება 18 ივლისიდან 23 ივლისამდე გაგრძელდება. სამინისტროს ინფორმაციით, საჭირო მომსახურების შესყიდვის მიზნით საორიენტაციო ფასების და ვადების განსაზღვრისათვის გაკეთდება ბაზრის კვლევა და ჩამოყალიბდა ტექნიკური დავალებების შესყიდვის სავარაუდო ღირებულება კი 100,000 ლარია. გამარჯვებული ვალდებულია პროექტები 150 კალენდარული დღეს ვადაში შეიმუშაოს. შესაბამისი ღონისძიებების განხორციელება რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მთავრობის განკარგულებით არის დავალებული. მთავრობამ მევენახეების მხარდასაჭერად რთველი სუბსიდირების გადაწყვეტილება მიიღო და რქაწითელისა და კახური მწვანეს ფასი მინიმუმ 80 თეთრით განისაზღვრა პროგრამაზე და როგორც ცნობილი არის, დაახლოებით 60 მილიონი ლარი დაიხარჯება ამისთვის. მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება მოახდენს სუბსიდირებას რთველის განსაკუთრებით ისეთი ჯიშების, როგორც არის რქაწითელი და კახური მწვანე, რომლის ფასიც არ იქნება 80 თეთრზე ნაკლები. ამისთვის ბიუჯეტი უკვე გამოყოფილია, შესაბამისი დავალება სოფლის მეურნეობის სამინისტროს აქვს მიღებული. თუ საჭირო იქნა სახელმწიფოც ჩაერთვება შესყიდვებში, იმ შემთხვევაში თუ ასეთი უკიდურესი აუცილებლობა გახდა, მაგრამ ყველა შემთხვევაში მევენახეებმა, ქართველმა მევენახეებმა უნდა იცოდნენ, რომ მინიმალური ფასი ქართულ ღურძენზე, რქაწითელზე და კახურ მწვანეზე იქნება 80 თეთრი. რქაწითელის ან კახური მწვანის ღურძნის გადამუშავებას ეს არის ძირითადად ის მასა, რომელსაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ იქნება ჭარბი და კერძო სექტორის სტიმულირების გარეშე ვერ დააბინავებდა, მიიღებენ 30 თეთრიან სუბსიდიას იმ შემთხვევაში, თუ მათი ფასი იქნება მინიმუმ 80 თეთრი. დევნილთა ეკომიგრანტთა და საარსებო წყაროებით უზრუნყოფის სააგენტომ ეკონომიკური აგენტის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში განცხადების მიღება დაიწყო. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, პროგრამის მიზანს დევნილთა და ეკომიგრანტთა სამეწარმეო საქმიანობის ხელშეწყობა და ახალი სამუშაო ადგილების შექმნა წარმოადგენს. მეწარმე დევნილები და ეკომიგრანტები მათი საქმიანობის გაფართოებისათვის საჭირო ძირითადი საშუალებების შესაძენად 4,000-7,500 ლარის ფარგლებში დაფინანსდებიან. ჯამში გრანტს 20 მეწარმე მიიღებს, რომლებიც საკუთარ საწარმოებში მინიმუმ 1 დევნილის ან ეკომიგრანტის დასაქმების ვალდებულებას აიღებენ. ეს ბიზნეს სიახლეების მხოლოდ ნაწილი იყო, დანარჩენზე ცოტა მოგვიანებით ვემზადებით უკვე სტუმრების მისაღებად აქ ახლა საქმიანი დილას პარასკევის საქმიანი შეჯამებისათვის და ბიზნესებისთვის საჭირო ინფორმაციისთვის TBC კაპიტალის ყოველკვირეული მიმოხილვით თორნიკე გორძაია, TBC კაპიტალის კვლევების უფროსი და ალექსანდრე ბლუაშვილი, TBC-ის აკრო ფინანსური ანალიზის განყოფილების უფროსი შემოგვიერთებიან.
შეგორონებული ეკონომიკა და თამდოვი პროცესები, რაც ნელ-ნელა ამუშავებული ბიზნესების პირობებში მოითხოვენ მიწოდების ჯაჭვში ჩნდება საინტერესო ანალიტიკა, ბაზრების დინამიკა და კონკრეტული მონაცემები აქ ახლა თბილისის კაპიტალისგან ყოველკვირეული განახლების რეჟიმში ბიზნესისათვის თონიკე გორძაიან თბილისის კაპიტალის კლუბის უფროსმა უნდა გაგვესწროს მონაცემები და სტუდიაში გვერდება ასევე ალექსანდრე ბლუაშვილი თბილისის მაკროფინანსური ანალიზის განყოფილების უფროსი ძალიან საინტერესო მონაცემებით მოგესალმებით მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად ანაშიც რომ დავფიქრე კიდე ხوار მეშლება დილონშვიდოვისა უმადლოდ მობრძანებისთვის თუ შეიძლება ლექსუთი დავიწყებ იმიტომ რომ გვაინტერესებს მაინც რამდენიმე ყველა თემა ფუძემდებლურია რასაც თქვენს და თორნიკეთ წარმოადგენთ მაგრამ მოდი ინფლაციის თემით დავიწყოთ და ამ შემთხვევაში რა ძირითადი ფაქტორები და მოლოდინები ვლინდება ინფლაციასთან მიმართებაში და რამდენად თანხმედრაშია ეს იმ პროგნოზებთან ლექსო რომელიც ეროვნულ ბანკმა ჯერ კიდევ რამდენიმე კვირის წინ გააკეთა და ეს რამდენიმე საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციამაც დაადასტურა. კი ბატონო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. როგორც მოგეხსენებათ, ბოლო მონაცემი ინფლაციის ივნისის მაჩვენებელი 6.1% გამოვიდა, რაც წინასწორთან შედარებით შემცირებულია 6.9%-დან 6.1%-მდე. ძირითადად ამ შემცირებას განაპირობებდა საკვებ პროდუქტებზე შემცირებული ფასები, რასაც ასევე სეზონურობა ეხმარება, თუმცა სეზონურობის ეფექტის გამორიცხვითაც თუ თვე-თვეზე ინფლაციაზე ვისაუბრებთ, ამ შემთხვევაში შემცირებული არის ფასების დინამიკა. საინტერესო, ასე ვთქვათ, რაღაც საინტერესო განვითარება იყო საბაზო ინფლაციაში, რომელიც გამორიცხავს ენერგომატარებლების და საკვების ფასებს, რომელიც პირიქით 5.9%-დან მაისში ივნისში 6.6%-მდე გაიზარდა. და როგორც ეროვნული ბანკის წინა კომუნიკაციაშიც იყო ნახსენები მონეტარული პოლიტიკის შეხვედრის შემდგომ, მოსალოდნელია, რომ ეს ერთჯერადი ეფექტები COVID-19-თან დაკავშირებული შეზღუდვების გამო ეს გარკვეულწილად მატებს ძირითადად სერვისების ინფლაციას და ისეთ კატეგორიებში შეინიშნებოდა ზრდა თვე-თვეზე ფასების, როგორც არის მაგალითად სტომატოლოგების მომსახურება, მაგალითად სხვა ტიპის სალონების მომსახურება, რომელთაც ხარჯები გაიზარდა შედარებით რეგულაციებიდან გამომდინარე. ასევე თუ ასე ვთქვათ მოლოდინზე თემაზე რო დავჭი რეფინანსირების განაკვეთთან დაკავშირებით სხვადასხვა მოსაზრებები იყო გამოითქვა მოსაზრებები უფრო თამამათად შეიძლება და ფაქტია რომ შერბილების ტენდენციას და ტრენდს ეროვნული ბანკიც მიყვება ოღონდ უფრო თანმიმდევრულად და სიფრთხილით ხსნის იმ საერთო ვითარებიდან გამომდინარე რაც არის აქ შეიძლება თუ არა რაიმე კიდევ დამატებით პროგნოზების გაკეთება რადგან ეროვნული ბანკის დათქმა არის რომ ყველა ნებისმიერ საჭირო იქნება ეს გეგმიური თუ არა გეგმიური მონეტარული კომიტეტის ხდომაზე მზად არის კიდევ დამატებით გადახედოს განაკვეთზე. კი ბატონო, იყო გარკვეული მოლოდინები შეიძლება მკვეთრად შემცირებისკენ დასულიყო ეროვნული ბანკი, თუმცა როგორც ჩვენ წინა პუბლიკაციაში აღნიშნეთ, იმის გამო რომ ესე ცალსახად გამოკვეთილად შემცირებისკენ არ არის ინფლაციის ტენდენცია და არის გარკვეული რისკები რომ იგივე თუნდაც მოკლევადიანი ეფექტების გამო და ასევე კურსის დარჩენილი წინა პერიოდებში გაუფასურების დარჩენილი ეფექტის გამო მოლოდინების ზრდა იყოს, შედარებით ფრთხილი იქნება სავარაუდოდ ეროვნული ბანკი და ჩვენ ვფიქრობთ, რომ წლის ბოლომდე დაახლოებით 9% დამატებით, სადაც 7.75%-მდე ველით საბაზო სცენარით რეფინანსირების განაკვეთის შემცირებას. რასაც ასევე კიდევ ერთი ფაქტორი, რაც ასე ვთქვათ, ეროვნული ბანკის სიფრთხილეს განაპირობა შესაძლოა იყოს წინა წელსაც დაფიქსირებული მაღალი ინფლაცია და ბუნებრივია ორი წელი ზედიზედ ასე ვთქვათ სამიზნეზე მნიშვნელოვნად მაღალი ინფლაცია უფრო მეტი რისკი არის ეროვნული ბანკისთვის ვიდრე შედარებით დაბალი ინფლაცია სამიზნეში. ორივე შემთხვევაში პრინციპში არსებობს ის მიზეზები, რის გამოც ამ ორმა წელმა აჩვენა ის, რაც დაგვიდგა ამ დროს რა ხდება რეგიონის ქვეყნებში, რომ ჩვენ მნიშვნელოვნად ვართ ჩვენივე სამეზობლოზე, იგივე სავაჭრო ურთიერთობებთან გამომდინარე დამოკიდებული და რა მონაცემებს გვაძლევს დღეს არსებული სიტუაცია. თუ დავუკვირდებით ბოლო რამდენიმე კვირის ასე ვთქვათ სწრაფად განახლებად ინდიკატორებს რეგიონის ქვეყნებში, მაგალითად თურქეთით რო დავიწყოთ, შეგვიძლია დავინახოთ, რომ საკმაოდ დამაიმედებელი მონაცემები იყო თურქეთში ივნისში, საქონლის ექსპორტი დაახლოებით 16%-ით გაიზარდა, აპრილში შემცირებული 40%, მაისში შემცირებული 40%-ის შემდეგ. ასევე არის გაუმჯობესება იმპორტის
ზრდაში დაახლოებით 8%-იანიც დაიყო ივნისში, მაშინ როცა წინა თვეში ამცირდა დაახლოებით 27%-ით, რაც მიუთითებს, რომ როგორც შიდა მოთხოვნა აქტიურდება თურქეთში, ასევე საგარეო მოთხოვნა აქტიურდება. ასევე საკმაოდ კარგი დინამიკა იყო მწარმოებელთა ინდექსში და საკმაოდ ძლიერი არის დაკრედიტება. თუმცა მეორე მხრივ ბევრი ანალიტიკოსი აღნიშნავს, რომ ზედმეტად სწრაფად ზრდა დაკრედიტების შესაძლოა რისკებს ზრდიდეს ლირისთვის და ასე ვთქვათ ხელოვნურად და ინფლაციური წნეხი საკმაოდ მაღალია. 12% იყო და ასე ვთქვათ ეს პოლიტიკა გრძელდება, ცენტრალური ბანკი საკმაოდ ისე ვთქვათ დომინირებული არის თურქეთში მთავრობის მხრიდან. დაახლოებით 12%-ზე მაღალი იყო ინფლაცია, მაშინ როცა ეროვნული ბანკის განაკვეთი არის 8.25%, ბუნებრივია ეს დაკრედიტება სახალხოს, თუმცა რისკებს ზრდის. რუსეთზე რო ვთქვათ დაახლოებით 12-10%-იანი შემცირების შემდეგ აპრილსა და მაისში საკმაოდ გაუმჯობესდა, ასე ვთქვათ, წინსწრები ინდიკატორი და 17 ივნისის მდგომარეობით დაახლოებით 94% საწარმოების უკვე ასე ვთქვათ გააქტიურდა შეზღუდვები მოიხსნა, რაც ნიშნავს, რომ შემდეგ თვეებში აქაც გარკვეული აღდგენა უნდა ვიხილოთ. ევროკავშირი იყო საინტერესო, ანუ საკმაოდ იმ ქვეყნებში, რომელთაც ადრე მოახერხეს შედარებით გახსნილ დანიაში, შედარებით უკეთესი სიტუაცია გერმანიაში, საცალო მოთხოვნის დინამიკა უმჯობესდება და ასე ვთქვათ, კრიზისამდელ თებერვლის დონესთან ახლოს დაბრუნდა უკვე. თუმცა შედარებით ცუდი სიტუაცია არის ესპანეთში, იტალიაში და ისეთ ქვეყნებში, სადაც მეტი იყო რუსეთის გავრცელების დინამიკა. რაც ყველა საინტერესო ხა ბოლო კვირაში მიუხედავად იმისა, რომ ევროკავშირში პროგნოზები საკმაოდ პესიმისტური არის ეკონომიკის, ბოლო რამდენიმე კვირაში ცოტა შეიცვალა ეს ვითარება, იქიდან გამომდინარე, რომ მიუხედავად გახსნისა ვირუსის გავრცელება, ეს დინამიკა მაინც მართვადი დარჩა. რაც ოპტიმიზმს მატებს, ესე რომ ვთქვათ, როგორც ბაზრებს, ისე ევროს კურსიც გარკვეული. იმის როგორც თქვენ აღნიშნეთ, რომ რეალურად პროგნოზები გადახედილი არის უარყოფითი ნიშნულებისაკენ თითქმის ყველა მიმართულებით. კი ბატონო, თუმცა აი ბაზრების ბოლო დინამიკას დავაკვირდებით ბოლო ერთი კვირის განმავლობაში, განსაკუთრებით ამერიკაში, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი მეორე ტალღის შემდეგ გარკვეულად სენტიმენტი გადმოიხარა უფრო ევროკავშირისკენ და მოლოდინერა შესაძლოა აი ბოლო დინამიკით ეს პროგნოზები ცოტა პესიმისტური იყოს. გასაგებია, მადლობა ლექსო. კიდევ უფრო მეტად დასიღრმისეულად სამამულო ამბებისკენ გადავინაცვლოთ თორნიკე. ერთ-ერთი განსაზღვრელი ყოველთვის იყო იგივე საჯარო რეესში დაფიქსირებული ბინების გაყიდვების ტრანზაქციები, ამას ხშირად იყენებს ბიზნეს მედია, თქვენი სხვა ანალიტიკოსების კვლევიდან გამომდინარე, ბოლო ერთმა კვირამ რა აჩვენა, რა ტენდენციები, რისი დასკვნის საშუალება აქვს TBC კაპიტალს განახლებული მიმოხილვით. ბატონო, ბოლო ერთი კვირა შედარებით სტაბილური იყო, ეს შეგვიძლია ვთქვათ, მცირედი კლება არის წინა კვირასთან შედარებით, წელი-წელზე გაყიდვები არის დაახლოებით 29%-ით შემცირებული კვირა-კვირაზე რომ შევადაროთ იგივე პერიოდის კვირას, იანვარი-თებერვალთან შედარებით გაყიდვები დაახლოებით -10%-ზე დგას ახლა. მნიშვნელოვანი არის ერთი რაღაცა, რომ სანამ დაუშვათ მოხდება ასახვა ამ სუბსიდირების პროგრამის, მანამდე პირველი ასე ვთქვათ, ეფექტი დაეტყო უკვე შემოსულ განაცხადებს უძრავ ქონებაზე. ეხლა ამჟამად მიმდინარე მდგომარეობით ივლისის წინა თვესთან შედარებით ვართ დაახლოებით 53%-იანი ზრდა გვაქვს განაცხადებში, ხოლო წელიწადზე დაახლოებით 40%-ით არის განაცხადები გაზრდილი. და ძირითადად ეს ყველაფერი ხდება მიმდინარე კვირის ორშაბათიდან დღემდე შემოსული განაცხადებით. ანუ რა თქმა უნდა რაღაც პერიოდის გასვლა არის საჭირო, მაგრამ ეს თავის ასახვას გაყიდვებზე წესით ჰპოვებს. ორ კვირაში ნებისმიერ შემთხვევაში დაახლოებით. დაახლოებით ესეთ პერიოდს ვარაუდობ ჩვენც რომ დაიწყებს ასახვას ეს ყველაფერი ბაზარზე. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ინდიკატორი, რაც უძრავი იქონების რეესტრიდან გამოჩნდა არის ფასები, ივნისის ფასები, ასე ვთქვათ, ბოლო ფასები სუბსიდირების პროგრამის დაწყებამდე შევძელით და შევაფასეთ. დინამიკა არის ესეთი, რომ წლის მანძილზე გაყიდვების შეწონილი ფასი შემცირებული არის დაახლოებით 8%-ით. ახალ და ძველ ბინებს შორის დაყოფა არის საინტერესო. ძველ ბინებში ფასები შემცირებულია დაახლოებით 9%-ით, ხოლო ახალ ბინებში დაახლოებით 5%-ით. ანუ აქ სუბსიდირების პროგრამის დაწყებამდე არის ასახული, ასე ვთქვათ, ის დისკაუნტები და ფასდაკლებები, რომლებსაც დეველოპერები ახორციელებდნენ იმისათვის, რომ გაეყიდათ ბინები. ერთი საინტერესო მნიშვნელოვანი არის კიდევ, ალბათ ყველაზე ხშირად გაყიდული ბინის ფასი როგორ არის შეცვლილი. აქ დინამიკა ცოტა უკეთესი გვაქვს, ვიდრე საერთო ჯამში ფასების კლება. ანუ ესე დაახლოებით საშუალო ფართის ბინებზე საუბართ, თუ ყველაზე ხშირად გაყიდულში რა იგულისხმება?
გულისხმობა აქ? ანუ აი ყველაზე ხშირად რო რაბინაც გაიყიდა იმის 1 კვადრატული მეტრი, ანუ ყველაზე ხშირი გასაყიდი ფასი, რომელიც მოხდა ბაზარზე. თუმცა აღსანიშნავია, რომ აქ იზბინებიც მოხდა, რომელთა ფასიც მეტი იყო და უბრალოდ ფასდაკლების შედეგად მოხდნენ ამ კატეგორიაში. თუმცა საერთო ჯამში წელიწადზე აქ კლება დაახლოებით 3% არის. ანუ შედარებით მეტი სეგმენტი არის მოკლებული რაღაც ძვირიანი ბინებიდან ივნისში და ამას ჩამოყავს ფასი დაახლოებით დაბლა. ანუ შედარებით მსგავს ბინებში ფასი დაახლოებით 3%-აა შემცირებული. კიდევ ერთი ინდიკატორი, რაც გვაქვს ხელთ ივნისისთვის არის ქირის მონაცემები ეროვნული ბანკისაგან. აქ ქირა დოლარში რჩება თებერვლის ყველაზე მაღალ მონაცემთან შედარებით დაახლოებით 10%-ით შემცირებული. ანუ წინა თვის მათავე მონაცემთან შედარებით რაღაც მცირე გაუმჯობესება არის. იქ ქირა დაახლოებით 12.5%-ით იყო შემცირებული. ეს საინტერესო არის და ალბათ დასაკვირვებელი არის კიდე მომავალში როგორ გავითარდება. არის თუ არა სტაბილურობის თქვა სიგნალის პასუხი ბაზარზე რეალურად ამ მიმართულებით? აი შესაძლო არის, თუმცა ნუ ერთი თვე უბრალოდ ისეთი არის, შეიძლება დაკვირვება უნდა ამას რომ იმ დინამიკაში გადაიზარდოს სტაბილურ დინამიკაში, თუ ეს ასე არის, რასაც ესე იგი მიუყვება. ხო, ამ შემთხვევაში ქირა გამოდის, რომ არის ადგილობრივი მეიჯერი და მოიჯარის ურთიერთობაზე, ვთქვათ, რა ხდება ტურიზმის მიმართულებით, მithumet ეს იმ ანონსის მერე, რაც გაკეთდა იმ 5 ქვეყანასთან დაკავშირებით, როცა საზღვრები რაღაც წილად პრინციპში ტურისტული მიმართულებით გახსნადი არის. იყო თუ არა ამის შემდეგ რამე რეაგირება ბაზარზე? ამის შემდეგ ჯერ არ ყოფილა უბრალოდ კვანტიფიკაციისთვის, ანუ რო შევაფასოთ ეს რამხელა ეფექტი არის. საერთო ჯამში 5 ქვეყანასთან ითქვა საზღვრების გახსნის შესახებ: გერმანია, საფრანგეთი, ლიტვა, ლატვია, ესტონეთი. დამატებით მინისტრის განცხადებაში იყო, რომ მოლაპარაკებები მიდის უნგრეთთან და გუშინ გავრცელდა კიდე ერთი ნიუსი საღამოსკენ, რომ საბერძნეთი გვიხსნის ჩვენ საზღვრებს. საბერძნეთიც რომ მივამატოთ და უშო თუ ჩვენ ორმხრივად გავხსენით საზღვრები და ეს ქვეყნები რომ დავაჯამოთ, წინა წლის მონაცემებით მაგალითად დაახლოებით ლაპარაკობთ 172,000 ვიზიტორზე. რაც წინა წლის 7 მილიონ ვიზიტორთან შედარებით არის საკმაოდ მცირე პროცენტი. ანუ თლიანი წლის მანძილზე ვიზიტორების დაახლოებით 2.6% იყო. თუ ზაფხულიდან შემდეგ პერიოდს შევხედავთ, აი როგორც ეხლა ჩაჯდება დინამიკაში, თუ აგვისტოდან გაიხსნა, დაახლოებით 2.8 ხარჯვაში იყო შედარებით მაღალი, იმიტომ რომ გერმანელები, ფრანგები, როგორც წესი, მაღალმხარჯვულ კატეგორიაში გადიან ვიზიტორების. თუმცა ისევ და ისევ ეს თავისი, ასე ვთქვათ, არსით არ არის ისეთი ციფრები, რომელსაც დიდი გარდატეხის შეტანა შეუძლია. ეს არის მნიშვნელოვანი ალბათ. უნდა დავალოდოთ ალბათ კიდევ რა მოხდება რა, აი მაგ კუთხით. აქ პერსპექტივაში სამეზობლოდან იყო ძირითადად ჩვენი სტუმრები და ძალიან რთული არის, რომ სამეზობლოზე კონდეს გათვლა ამ პერიოდში რაიმე საზღვრის გახსნის ან მათთან COVID სიტუაციის დარეგულირების, ისე რომ ჩვენთვის მისაღები გახდეს ამ ქვეყნებთან ტურისტული მიმოსვლა, რაც თავის მხრივ შეიძლება რაღაცა მოხმარების პარამეტრები ძირითადად თორნიკე რომ გადავიაროთ, რამდენად გააქტიურებულია, როგორც ყველაზე მნიშვნელოვანი ინდიკატორი ამ შემთხვევაში ეკონომიკის გამოცოცხლებისა. დაახლოებით ვინარჩუნებთ ალბათ იგივე დინამიკას, რაც წინა კვირების მანძილზე იყო. ერთ-ერთი ოდნავ გაზრდილი არის ტანსაცმელზე ხარჯვა, გაზრდილი არის გრძელვადიანი საქონელის შესაძენად ხარჯვა, სამშობლო მასალებზე ოდნავ მომატებული იყო ამ კვირაში ხარჯვა. მნიშვნელოვანი ალბათ არის ისევე რომ დაუბრუნდეთ გართობის კატეგორიაში ხარჯვა არის საკმაოდ მომატებული. სმაჭამის კატეგორიაში ხარჯვა უკვე დაახლოებით მე-4 შემცირება დაგვრჩა მარტო წინა წელთან შედარებით, ისევ ამ ჩვენი ბარათების გადახდის ინფორმაციას თუ მივყევით. სასტუმროების აქტივაცია ისევე თანაბარი ნელი ტემპით გრძელდება, დაახლოებით -76%-ზე ვართ, როცა წინა კვირაში -79 თუ -80%-ზე ვიყავით. ეს ისევ და ისევ ჯერჯერობით ხოლმე ქართულ ადგილობრივი მომხმარებლის გამოისობით ხდება. საინტერესო არის ალბათ ამ ხრივ შევეხებით სასტუმროების გამოკითხვასაც და ამ კვირის შედეგებს. ამ კვირის შედეგებით სასტუმროების გამოკითხვაში მომატებული არის დატვირთულობა ივლისის, ანუ წინსწრები ინდიკატორი, ასე ვთქვათ, ჯავშნებით, რასაც ვხედავთ, დატვირთულობა იქნება რეგიონებშიც და ბათუმშიც 3 და 4% პუნქტით. თბილისში არის მოკლებული დაახლოებით 1% პუნქტით. ვიკენდის მანძილზე ისევე ზოგ რეგიონალურ სასტუმროში დატვირთულობა მერყეობდა 65-დან 85%-მდე დაახლოებით და ჩვენ 25 ძირითადი ბრენდირებული სასტუმროს გამოკითხვა გვაქვს, ანუ აქ ძირითადად ესეთი მაღალი კლასის სასტუმროები ხდება. ერთი ხარისხობრივი მონაცემი არის ასევე მნიშვნელოვანი რეგიონალური სასტუმროებისთვის. ეს არის რამდენი ჯავშანი იყო COVID-მდე გაკეთებული და უცხოელების მიერ. ეს ივლისისთვის დასული არის მხოლოდ 8%-ზე. ანუ ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ის 14%-იანი დატვირთულობა, რომელიც ივლისისთვის ჩანს, უკვე არის სავსებით რეალური ამ სასტუმროებისთვის. და ანუ ეს მართლა შევისება ახალი ჯავშნებია, ძირითადად ქართველი მომხმარებლის.
აქ ჩვენ გქონდა ესეთი ინდიკატორი წინაზე, რომ ჯავშნები რეალურად ქართულ რეალობაში არ არის თავარი განსაზღვრელი და რეალურად დატვირთულობა უკვე მე სტუმრების მიღების შემდეგ ხდება ხოლმე. ამ ნაწილში სხვაობა რამდენად გამოჩნდა ამ პერიოდში და ეს 14% რამდენი შეიძლება იყოს რეალურად იმ თქვა პრაქტიკის გათვალისწინებით, რაც ჰქონდა წინა მონაცემების გაანალიზებისას. კი ბატონო, წინაზე ამისი დასკვნის საშუალება იმან მოგწერ, რომ ივნისის ჯერ ჯავშნები ვიცოდით და მე ივნისის ფაქტები გავიგეთ და დაახლოებით 3-4% პუნქტით ყველგან უფრო მაღალი დატვირთულობა გამოვიდა, ვიდრე ჯავშნებიდან ჩანდა, იმიტომ რომ პირდაპირ მისვლა და დარჩენის პრაქტიკაც გვაქვს, ან იმავე დღეს დაჯავშნის და ასე შემდეგ. ერთი რაც ღირს ჩვენი შეჯამებისთვის სათქმელად, რომ რემიტენსების თემაც ანუ კურსის ეფექტურობის გამოკლებით აშკარად პოზიტიურად გამოიყურება. თორნიკე ლექსი, რომელიც ბრძანებს, ლექსო გისმენთ. კი ბატონო, გაუმჯობესების ტენდენცია გრძელდება გზავნილებშიც, ბოლო კვირაში დაახლოებით 10%-ზე უფრო მაღალი ზრდა დაფიქსირა, ეს იყო 30 ივნისიდან 6 ივლისის კვირაში. და რეგიონის ქვეყნებიდან შეიმჩნევა, რომ პოზიტიური ტენდენცია ევროკავშირიდან გრძელდება საკმაოდ ძლიერი ზრდა და უკვე წელიწად შედარებით მაღალია ევროკავშირის ქვეყნების, ასევე აზერბაიჯანი, სომხეთი, უკრაინა, რუსეთი კვლავ მინუსში რჩება და სავარაუდოდ გარკვეული დრო დაჭირდება, სანამ ეკონომიკა აღდგება და შესაბამისად გზავნებებზეც აისახება. ბატონო მეგობრებო, დიდი მოგზაურობისთვის უკვე დეტალურად სულ რამდენიმე წუთში ნახავთ TBC კაპიტალის ამ დეტალურ კვლევას TBC Research-ის TBC კაპიტალის ვებზე. ძალიან საინტერესო ყოველკვირეულ მიმოხილვასაც და მადლობა მობრძანებისთვის თორნიკე კორძაიას, იგი TBC კაპიტალის კვლევების უფროსია და ალექსანდრე ბლუაშვილი TBC-ის მაკროფინანსური ანალიზის განყოფილების უფროსი. საქართველოს საინვესტიციო და სამართლებრივი გარემო საგანგებო მდგომარეობის დარღვევისათვის დაგესრებული ჯარიმები და ბარსელონა. ამ თემებს BMG Drive-ის მორიგი რუბრიკა აერთიანებს, რა თქმა უნდა, ბექაბაციკაძესთან ერთად და ყველა ამ საკითხზე კომპეტენტურ და საინტერესო პასუხებს უკვე ადვოკატი ზვიად კორძაძე გვცემს, რომელიც ბექამ ბოლო X60-ით დაიმგზავრა. მოკლედ ნახოთ რა შუაშია ბარსელონა და საინვესტიციო გარემო ერთმანეთთან. BMG Drive კვლავ ეთერშია, კვლავ ჩვენი პარტნიორი ტრადიციულად არის Volvo. დღეს საინტერესო სტუმარი გვეყოლება იურისტი, ადვოკატი ზვიად კორდაძე, რომელიც გველოდება და დროა დავიძრათ მისკენ. გამარჯობა. როგორ განდებით? კარგად. დაბადიათ მოვირგოთ სავარძელი. მოვირგეთ. როგორ მეც ბატონზეა საქმიანი. პოსტპანდემიურ. მოგულად. ეს უმაინტერესებდა ხა ეს ბოლო პერიოდში ამ პანდემიამ სამართლებრივად რაღაც დავები ხوار გაზარდა თქო და ხوار მოგიმატათ საქმე. დავები იმდენად არა, შეიძლება 10 და უფრო მეტად წამოვიდეს, იმიტომ რომ ეს ეკონომიკური მდგომარეობა, რომელიც შექმნის პრობლემებს ხა ფაქტია, იმიტომ რომ ტურიზმი თუ არ გაიხსნა, ფენა არ გაიხსნა, ეს რაღაც დაგროვდება და მე იძულებული იქნებიან ალბათ სუბიექტები, ბიზნეს სუბიექტები, რომ რაღაც ზომები მიიღონ, ეს ზომები იქნება ალბათ შემცირებები ხელფასის ან თანამშრომლობის და ბევრი პრობლემა პრინციპში გამოჩნდება ნელ-ნელა. ეხლა ეკონომიკაზეც რომ საუბრობთ, დღეს შედარებით შეიძლება უფრო სუბუქი მდგომარეობა და ეს მდგომარეობა დამძიმდეს და ასე არის ალბათ სამართლებრივადაც რაღაცა პრობლემები ნელ-ნელა უფრო. არა, მომართვიანობა იყო, მათ შორის იყო ეხლა ჩვენმა ბიურომ გამოაცხადა, მე მიმაჩნია, რომ აი 3000 ლარიანი ჯარიმები რაც იყო ეს იყო კომენდანტის არასწორი და თან შერჩევით, იმიტომ რომ ყველას არ აჯარიმებდნენ. შესაბამისად ჩვენ გამოვაცხადეთ, რომ თუ ვინმეს დახმარება ჭირდებოდა ამ კუთხით, უფასოდ მოვეხმარებოდით და იყო მომართვიანობა და მათ შორის საჩივრის მომზადებაშიც მოვეხმარეთ, კონსულტაციებიც გაუწიეთ, იმიტომ რომ არ შეიძლება კანონი თუ არის კანონი,
მაშინ ამ კანონიდან გადახება არ უნდა ხდებოდეს, რომ დაუშვათ აჯარიმებდე ჩვეულებრივ მოქალაქეს და არ აჯარიმებდე თუნდაც მრევლს, რომელიც ერთად შეიკრიბა და თუ რაღაცა ინსტიტუციის გეშინია, მაშინ და არ ავრცელებ მაშინ ამას ჩაგრავთ ხო მაშინ არა კანონს ასე მაშინ ამინისტია მაინც გამოაცხადა და ყველა საპატიე ხო და მაგაზე არ არის მსჯელობა და იდეაში არის შანსი რომ თქო სამართლებრივი დავის წამოწყების შემთხვევაში მოქალაქეებმა შეძლონ ამ ჯარიმების ჩამოწერა ანუ რაღაც პროცესის მოგება რა არის იცით სასამართლოს დამოუკიდებლობაზე როდესაც ზოგადად ვსაუბრობ ეგ არ არის რაღაც ქიმერული რაღაცა ეს უნდა იყოს ხელშესახების სიტუაცია და შესაბამისად სასამართლო ამ დროს თამაშობს გადამწყვეტ როლს მოსამართლე როგორც მოქალაქე მოსამართლე რომელსაც ესმის რომ ეს არის უსამართლო მოსამართლე თუ ბეჭდავს ასე ვთქვათ საჩივრებზე უარებს ხო არაფერი მოლოდინი არ უნდა გქონდეს და თუ მისთვის პირველი ამ შემთხვევაში სახელმწიფოს ინტერესი ეხლა გვაქვს როგორი სიტუაცია დაჯარიმებულია ხალხის 300 ლარიანი ჯარიმებით, რომელიც შემაკავებელი ეფექტი უნდა ქონოდა. ეხლა რომ გამოაცხადოს ამინისტია, სისუსტე დაიქვა. სად არის გამოსავალი ისევ სასამართლოში. თუ სასამართლო გააკეთებს ამას ინდივიდუალურ საქმეებზე, ხო? მთავრობასაც შეუნარჩუნდება ის სახე და სისუსტეს არ გამოაჩენს, ადამიანებსაც მიეცემათ იმის საშუალება რომ არ გადაიხადონ ეს ჯარიმა, მაგრამ ისევ კითხვა. ანუ ეს ვინმეს მხარეს ყოფნა კი არის კარგი გადაწყვეტილება თუ შეიქმნება ერთი-ორი ის რომ ეს შერჩევითი იყო და ამიტომ არ ვაკმაყოფილებთ მიმართავს ყველა გაასაჩივრებენ არც ისინი დაჯარიმდებიან და არც და მთავრობასაც მიეცემა მინიშნება რომ მომავალში როცა დაგჭირდება შერჩევითად ნუ გაავრცელე ყველას ხო და ვიქნებით ყველა ბედნიერი პარტნიორია და საინვესტიციო გარემოზე რო ლაპარაკობთ ხოლმე მე მინდა დაგისვათ კითხვა თქვენ რომ ინვესტორი იყოთ ეხლა ქვეყანაში არა ადგილობრივი, არა უცხოელი. სად ჩადებდით ინვესტიციას? ჯიბეში. თქვენსავე ჯიბეში. საქართველოსთან მიმართებაში. საქართველოსთან მიმართებაში. რომელ სექტორში? მაგას კი უბრალოდ. აი, სულ მიკვირს, როცა საუბრობენ რაღაც ესეთი ფორმით, რომ არის ინვესტიციები და რაღაც. აი, პირიქით დაგისვამ კითხვას, ხალ უცხოელი ინვესტორი. გააქვს ჯიბეში ფული. რატო უნდა ჩადო საქართველოში? ხო, კითხვები ჩდება, რატო უნდა ჩადო საქართველოში, ხო? ეხლა საქართველოში ჩადებ იმ შემთხვევაში, თუ საგადასახადო, ასე ვთქვათ, წნეხი არის შედარებით დაბალი. უნდა ითქვას, რომ ხო, მაგრამ ჩვენთანაც ნორმალური საგადასახადო წნეხი, ასე რომ ეს, ასე ვთქვათ, მომხიბვლელობა შეიძლება აქვს. მაგრამ საგადასახადო წნეხთან ერთად უნდა იყოს გამართული საგადასახადო სისტემაც და უნდა იყოს საგადასახადო გარემოც პროგნოზირებადი. ანუ არ უნდა მიცვლიდე 2 და 3 თვეში ერთხელ, ასე ვთქვათ, გადასახადების სიტუაციას და ადმინისტრირებას პროგნოზირება. ამ ხრივ მოვიკოჭდით. შემდეგ უნდა იყოს პროგნოზირებადი რას ითხოვენ ასე ჩვენგან როცა ინვესტორი აპირებს შემოსვლას იურისტებისგან ყოველთვის ითხოვენ მიმოხილვას და საკანონმდებლოს ანუ სწავლობს ის გარემოს ხო მომდევნო ნახულობს გადაწყვეტილებებს და დავებს რომელიც უცხოელებთან მიმართებაში არის ხო ეხლა მაგას თუ გადავხედავთ არც ფლად სახარბელო მდგომარეობა გვაქვს ხო ნახავ რომ ეხლა სასამართლოში მე ნახულობს რომ აი მე რო ამათთან დავა მომიწიო სახელმწიფოსთან რამდენ დროს დავხარჯავ როგორი სასამართლო სისტემა აქვს. ნახავ შიგნით რომ შეიძლება 3-4 წელი ვერ მორჩეს ის ეტაპას. ამიტომ წამოგიყენეს პრეტენზიას რომ მოდი საერთაშორისო არბიტრაჟი ჩავდოთ, რომელიც თავისთავად უფრო ძვირია მისთვისაც და შენთვისაც, ხო? აი ამ ყველაფერთან ერთად, ხო, აი ამის მერე შეიძლება დაფიქრდეს ის სად ჩავდო. უკვე ფიქრობს რომ ჩავდო თუ არა. ხო და სექტორი რომელი ავარჩიო მე სექტორი რომელი ავარჩიო. რო გადახედო რამდენი ადამიანი არჩენს ამ ქვეყანას. ამაზე არის მარტივი პასუხი, რამდენი ადამიანი ხდის ხორების გადასახადს, ანუ 40000 ლარს ზევით შემოსავალი რამდენ ადამიანს აქვს. მე რამდენადაც ნახე მაგ სტატისტიკით, რამდენიმე 10000. შესაბამისად, ოჯახის სიტუაციაზე რო წარმოვიდგინოთ, რომ მარჩენალი ვინც არის ოჯახში, დანარჩენი არის იმ საბიუჯეტო, ასე ვთქვათ, დასაქმებულ არმიას ამ 40000 კაცთან დასაქმებულ ადამიანებს, რომლებიც ამდენი ეს ხალხი ინახავს. შესაბამისად, ჩვენ ქვეყანასაც, ადამიანებსაც ხელისუფლებასაც უნდა გაუჩნდეს განცდა, რომ ამ ხალხს მოუფრთხილდეთ.
ხელი შეუწყოთ. კითხოთ რა უნდა, იმიტომ რომ მათ იციან, ასე ვთქვათ, დოლათის შექმნა. გაჩერების მერე რო გამოვედით. ყველას შეხედა სახელმწიფომ, განთავისუფლებულებს პოტენციურ გასანთავისუფლებას. ამ ხალხს გამარჯობა მაინც არ უთხრა, თან ამ ხალხის ფულს ხარჯავს. ანუ რა ფულსაც არიგებს სახელმწიფო, არის მათი შექმნილი დოლარი და ის იმედი აქვს, რომ ისევ ესენი შეუსებენ სიტუაციას. მაგრამ არა, კარგად მაინც ლოცვებში მაინც მოიხსენებენ. ჩაწერო. რა ვიცი. ისე სიტყვერად ვარ ჩაწერო. ხო, რაღაცა. ბატონო ზედა, ჩვენი სიმდიდრე რა არის? თქვენ რა მიგაჩნიათ საქართველოს სიმდიდრეთ? მატერიალურ სიმდიდრეს თუ გულისხმობთ, რესურსის არა, ისეთი არამატერიალური სიმდიდრე აღმოგვაჩნდა, რომელიც სხვა რად მოგწონდა თავი და სხვა რამეში ტრანსფორმირდა. მე მაჩნია, რომ ყველაზე დიდი სიმდიდრე, ასე ვთქვათ, რაც აქვს ჩვენ წყალია, რომელიც უფრო მეტად დაფასდება პერიოდთან. სხვა ეხა ისეთი არაფერი არ აქვს დიდი ოდენობით და ბუნებრივი რესურსი სხვა ესეთი გლობალურად რო კონდეს, რომ დააკვირდე ხა ჩვენ წყალი გვაძლევს ელექტროენერგიას საკმაოდ დიდი ოდენობით ეს დიდი ურხესი რაც აგვაქვს და რაც შენდება კიდე ანუ წყალი ერთს გვაძლევს მე ვარ იმდენად განებივრებული ვართ რომ ვერ ხვდებით რამდენად ისე გვაქვს სასმელი წყალი ხო რომ მოუშვებ და რაც ძალიან ბევრ ქვეყანაში პრობლემაა და კიდე მეტი პრობლემა გახდება ასე რომ ეს ერთ-ერთი ისეთი თან ისე რომ ხარჯავთ უყაირადოთ ისეთი სიმდიდრეა რაც შეეხება ის არამატერიალურს, ეგ სტუმართ მასპინძლობა გამოდგა, რომელიც ჩვენთვის იყო რაღაცა, ჩვევა და რომელიც ისე კარგად ტრანსფორმირდა ტურიზმის მომსახურებაში, რომ აღმოჩნდა, რომ მთავარი შემოსავლის წყარო ყოფილა და ის თუ გაჩერდა, რაღაცა დიდი პრობლემები შეგვექმნა. თან რატო მგონია, რომ ეგ ესეთი რესურსი საზღვარგარეთ დაუშვათ ზოგიერთ ქვეყანაში, ზოგიერთ ატყობროს ნასწავლი აქვთ. ხო, ძალით გიხიდია. აქ ტურისტი იმიტომ მოწონს იმდენად, რომ ატყობს, რომ მართლა მოწონვა, რომ გონი. ხო. ესე რომ გონი შეუყვარდი სიტუაცია აქ და იმიტომ ამბობ მე რომ ეს ქვეყანა მიყვარს, იმიტომ რომ არ იზნობენ ამ სიყალბეს. მე ხა მასთან ერთად ჯიქად უდალია, იმათ მართლა აუხსნის სიყვარულს და მიდის ის ადამიანი იმის განცდით, რომ დააბრუნდება ტურიზმში ნიშნულოვანი არ არის მარტო ის რომ ერთხელ ჩამოვიდეს შენთან ტურიზმში მნიშვნელოვანია რომ დაბრუნება მომდეს. ეგ არის ყველაზე მთავარი. ხო, მე მაგალითად ახლა წელს რა იქნება არ ვიცი, მაგრამ ბარსელონაში რო არ ჩავიდე წელიწადში ერთხელ და არ დავესრო ბარსელონას თამაშს. ხო, აღარ შემიძლია, მაბრუნებს იქ თვითონ ქალაქს. რას გვიშვება ეს კიკესეტიანი მითხარით რა. ესეთი ფორმატის გადაცემა გაქვს. ზუსტად ვერ გეტყვი რასაც გვიშვება, მაგრამ არა მე კიკესეტიანი არაფერს არ გვიშვება, გვიშვება ბართლომეო, რატო იცი? მე ყველაზე მეტად რამენანება, ეხლა გუნდებს კრიზისები ქონიათ, რაღაცა გადაევლით გადმოევლით, მაგრამ აი 3-4 წელი რო დარჩა მაღალ დონეზე სათამაშო მესის. და არ უწყობ, არ იყენებ, ხელს არ უწყობ და აი ასე აწვალებ, უბრალოდ აწვალებ რა და თან ამით კმაყოფილებას იღებ. თან მე ვიღაცა ტროლებს ქირაობ იმისთვის, რომ ეგრაც აწეული იყო, ანუ იმისთვის რომ მესი რაღაცა ხო ეხა ისეთ ეპოქაში ვართ ეს ტროლები, რაღაც თავრობები, ან რა ვიცი, ყველა აკეთეს, მაგრამ ფეხბურთის გუნდის პრეზიდენტს რა თუნდოდა ეს? თან საკუთარი გუნდის წინააღმდეგ, რომ ეს მაგარია და ისინი უშნიან ხერს, აი სუარესი, აი აპოსტეც. არა, არ ჯდება, ეხა ბოლოს რაც გააკეთა, ხო? აი არტური, ხო, რომელიც ახალგაზრდა 23 წლისა იძახიან და ვიძახოდით, რომ დნმ-ი აქვს ბარსელონაში და მართლა აქვს თაჩავი არ არის და ინიესტა, მაგრამ მაგარ სტილშია გაზდა უნდა რაღაცა გაცვალა, რა ქვია, სხვა რა დაჭირდება მალე. ეს იქ მიგმული პიანის ფეხბურთია. კი, კარგი ფეხბურთელი, ამ მოცემულობით კარგი ფეხბურთელია ხა, მაგრამ 30 წლისა. ხო, 2 წელიწადში. რატო აკეთებ? მე თან ახლა უბრალოდ ბიზნესის კუთხითაც შეხედე, კაი, ფეხბურთით არ მოგწონს. ბიზნესის კუთხითაც შეხედე. დაახლოებით 400 მილიონი ყავს დაძინებული. ანუ
კოუტინიო ყავს განათხოვებული, გრიზმანს არ ათამაშებს და დემბელე სულ დამტვრეული. როშია ჯამო. არა, უმტიტიშიც ბევრი გადაიხადა. ხო, კი. რაღაც 70 მილიონამდე გადაიხადა. ხო, აი უმტიტის და 100 მილიონს ქვევით რომ მოვთვალოთ და ეს კიდე საწაგვიყვანს. აი უბრალოდ დაძინ არაეფექტური ხარჯვა რასაც ქვია ბიზნესში. ხა შენ წარმოიდგინე უბრალოდ კი ესეთია რომ მესის წulis. ხო წარმოუდგენელი მომენტია და ამთავრდა. ხო. მესის ვეუბნება რომ შენ დაჯექი და ვინც კიდე შემოვა. სერხი რობერტო ერთხელ ისეთი გოლი გაიტანა. სერხი რობერტოს ვაბატიებ ყველაფერს ცხოვრებაში საერთოდ ჩამოეციდოს პოედანზე სადმე იმის მერე. ნებისმიერი რავი ჩვეულებრივი ის აქვს. იმუნიტეტი აქვს. ბარსელონაში და არ უნდა გაუშვანეს, სულ უნდა ყავდეს 50-ის რო იქნება. დაკონტრაქტებული უნდა იყოს ბარსაში. ძაღლს თქვენ მესი დაარქვით. კი. მეუბნებიან რომ დედალია და რა თქმა მესი და მეუბნებ რომ გვარია მესი ლიონელი ხვადამერ ქვია ძაღლის. გვარია. ხო მესი რა ხალი არ იქნება არსად როგორ არის. შვილი ხო ხო და ამიტომ მინიმუმ ამით ვამართლებ. მაგრამ ყველაზე მაგარი გითხრა ეხლა ქვევით აქ ადგილი რაღაც მარანივით სადაც ეს ფეხბურთის საყურებელი ადგილიც ამაკ და იქ უშვებ ძაღლს ახლა ერთად ავართ და რომ მიდის გადაცემა ეს ბარსელონას თამაში მესი წამოხდება ჩემს როიზახის მეს და არა და სულ მესის აქ ბურთი ძაღლი მყავს ძალიან მოუსვენარ მდგომარეობაში დაიტანჯა ბატონზე ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ ასევე და წარმატებები მეურნეობის მინისტრი ღვინის ექსპორტის შემცირებას ვარაუდობს. ლევან დავითაშვილის მოლოდინი პანდემიას უკავშირდება. მთავრობამ სამსახურის დაკარგვის გამო უშემოსავლო დარჩენილი პირების და თვითდასაქმებულთა რეგისტრაციის ვადა 1 აგვისტომდე გადაწია. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ გამოაცხადა კონკურსი კურორტების ყალტუბოს და ლეპარდეს სანიტარული დაცვის ზონების პროექტების შემუშავებაზე. მიმწოდebლის შერჩევის მიზნით საკონკურსო წინადადებების მიღება 18 ივლისიდან 23 ივლისამდე გაგრძელდება. სასტუმრო პარალიზებულია, შესაბამისად მთელი ინფრასტრუქტურა გაჩერებულია. ასე აღწერს ძველ თბილისში მდებარე სასტუმრო ვინოტელის მდგომარეობას მისი მფლობელი ბენო ქაშაკაშვილი. ლაშა პაპაშვილი ამბობს, რომ მისი რამდენიმე ბიზნესი ამ დროისთვის შეჩერებულია, მათ შორის შეჩერდა ერთ-ერთი უმსხვილესი პროექტი ჰილტონი. ევროპის უდიდესი დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია რეინიერი მზად არის საქართველოში საკუთარი ოპერაციები განაახლოს 1 აგვისტოდან, რაც დამოკიდებული იქნება საქართველოს მთავრობის მიერ შეზღუდვების მოხსნასთან და აეროპორტებში საზოგადოებრივი ჯანდაცვის მიმართულებით შესაბამისი ზომების გატარებასთან. ასეთი არის მისი პასუხი BMG-ის კითხვაზე, თუ როდის განიხილება საქართველოში ფრენების განახლება. რეინიერი მიუთითებს, რომ მათ ევროპაში რეისების უმეტესობა 1 ივლისიდან განაახლეს. ავიაკომპანია 1 ივლისიდან დღის განმავლობაში დაახლოებით 1000 რეისს ასრულებს. აქვე შეგახსენებთ, რომ ირლანდიული ავიაკომპანია საქართველოში ჯერ კიდევ გასულ წელს შემოვიდა. ავიაკომპანია თბილისისა და ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტებიდან მარსელის, ბოლონიის და მილანის მიმართულებით ასრულებდა რეისებს. ამ დროისთვის უცნობია, რა სახის მოხსნა რეგულარულ საავიაციო სამგზავრო გადაყვანაზე დაწესებული შეზღუდვები იქნება გათვალისწინებული აგვისტოს თვიდან და რომელ მიმართულებებზე შესრულდება რეისები. Lufthansa საქართველოს მთავრობისგან ფრენებზე დასტურს ელოდა. გერმანული ავიაკომპანია გუშინ აცხადებდა, რომ საქართველოს მთავრობისაგან რეგულარული ფრენების შესრულებაზე საბოლოო დასტური ჯერ არ ჰქონდათ. შესახებ ამასთან დაკავშირებით მათ BMG-ის წერილობით უპასუხეს ჩვენს მიერ დასმულ კითხვაზე. ავიაკომპანიის ინფორმაციით დასტურის მიღების შემდეგ ფრენების განხორციელებას ისინი 2 აგვისტოდან დასტარტავენ და თავდაპირველ ეტაპზე თბილისი მიუნხენის მიმართულებით კვირაში 2 ჯერ შესრულდება რეისი. 31 აგვისტოდან კი სიხშირეების 3-მდე გაიზარდა.
გაზრდება. ეკონომიკის სამინისტრომ ამ პასუხის შემდეგ მოგვიანებით BMG-ს საშუალებით კიდევ ერთხელ უპასუხა კომპანიას და თქვეს, რომ Lufthansa-ს ფრენების შესრულების უფლება უკვე მიენიჭა, რის შესახებაც ავიაკომპანია სპეციალური საინფორმაციო სისტემით ეცნობება. დღევანდელი გადაწყვეტილებით საქართველოს სამოქალაქო ავიაციის სააგენტო შეძლებს უკვე ფორმალურადაც აცნობს ავიაკომპანია Lufthansa-ს ნოტამში ცვლილების შეტანის შესახებ, განაცხადა ლევან კარანაძემ. ავიაკომპანია Georgian Airways-მა კი მიმდინარე წლის 10 მარტიდან 22 მაისის ჩათვლით სულ 33 სპეციალური საევაკუაციო რეისი შეასრულა, რომლის ფრენებშიც საქართველოში დაახლოებით 3500 მგზავრია ჩამოყვანილი. BMG-სთან კომპანიაში თქვეს, რომ 33 რეისი და მთავრობის მიერ ნაწილობრივ 19 რეისი დაფინანსდა, თუმცა ჯერჯერობით მხოლოდ 9 რეისის საფასურია გადახდილი. დავალიანების ოდენობა ყოველდღიურად იცვლება. მთავრობას ანგარიშს ვაბარებთ და შესაბამისად აფინანსებენ ნაწილობრივ, როგორც ეს შესაბამისი დადგენილებით არის განსაზღვრული. ამ მხრივ მთავრობასთან კარგი მუშაობა და ურთიერთობა ჩამოგვიყალიბდა, ამბობენ Georgian Airways-ში. საქმე იმაშია, რომ საქართველოს მთავრობის 2020 წლის 30 აპრილის დადგენილებით ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას დაევალა, რომ ევროპის სხვადასხვა ქალაქებში დარჩენილი საქართველოს მოქალაქეების სამშობლოში დაბრუნების მიზნით ნაწილობრივ ყოფილიყო უზრუნველყოფილი ჩარტერული ავიარეისების სუბსიდირება. დანიშნულების ადგილი თბილისის შემთხვევაში $20,000, ხოლო დანიშნულების ადგილი ბათუმის შემთხვევაში $25,000. საგარეო საქმეთა მინისტრი ამბობს, რომ ფრენების დროული დაწყება საქართველოს ინტერესებშია, თუმცა მოლაპარაკების წარმატებული შედეგების დასრულება სწრაფად ვერ ხერხდება. გარკვეულ პრობლემებთან არის დაკავშირებული რეგულარული ფრენების აღდგენა, იმის შესაძლებლობასთან, რომ ამ კომპანიასაც ჰქონდეს შესაძლებლობა, რომ პირდაპირ ფრენები, ჩვენ ძალიან გვინდა, რომ დღესვე იყოს ეს, მაგრამ იცით თქვენ, რომ სწრაფად ვერ ხერხდება მოლაპარაკების წარმოება და ამიტომ ეკონომიკის სამინისტრო ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ აგვისტოს პირველი რიცხვიდან Lufthansa-მ დაიწყოს ფრენა, რომ ამ ადამიანებს, იმ კატეგორიის ადამიანებს ჰქონდეს შესაძლებლობა ფრენის. ტურისტული კომპანიების წარმომადგენლები საპროტესტო აქციას გეგმავენ. აქცია 15 ივლისს გაიმართება, როგორც კომპანიების წარმომადგენლები საქმის კურსთან ამბობენ, პროტესტი მშვიდობიანი იქნება და პოლიტიკური პარტიების გარეშე ჩაივლის. მოთხოვნები კონკრეტულია და ის რეგულარული და არა ჩარტერული ფრენების აღდგენას გულისხმობს. მათი მოთხოვნაა მთავრობამ უზრუნველყოს საჰაერო სივრცეში ავიაკომპანიების დაბრუნება, რომლებიც მანამდე ახორციელებდნენ რეგულარულ რეისებს. საუბარია რეგულარულ რეისების აღდგენაზე. ბაზარზე უნდა დაბრუნდეს ის კომპანიები, რომლებიც მუშაობდნენ, Ryanair და Wizz არის. კარგია თუ MyWay დაემატება და რა თქმა უნდა იფრინოს აირზენამაც ამის საწინააღმდეგო არავის არაფერი არ აქვს და ფასების მიხედვით გადაწყვეტს მომხმარებელი ვისთან მივა და არა ესეთ კაბალურ პირობებში, როცა ტოტალური კონტროლი მიდის საჰაერო სივრცის და მხოლოდ ერთ კომპანიას აქვს საშუალება იმუშაოს და მოახდინოს ოპერირება. ჩვენ ხომ არ ვითხოვთ ფრენები აღვადგინოთ ყველასთან. ჩვენ მივყვებით იმ წესებს, რომელიც ეხლა არსებობს და ვამბობთ, რომ ის იგივე ფორმით, როგორც ბატონმა პრემიერმა თქვა, სარკისებური რეჟიმით, ვინც გაგვიხსნა, ესე იგი არის საშუალება, რომ ჩვენც გავუხსნათ, უნდა გავუხსნათ მათ. აი ესე მხოლოდ ლაპარაკით და კონკრეტული ნაბიჯების გარეშე არაფერი არ გამოვა. ზეგ არ უნდა გავაკეთოთ დღეს, საღამოს უნდა გავაკეთოთ. სუბსიდირებული ქართული პირბადეების პროგრამა დასრულებულია. BMG-ს სააგენტო აწარმოებს საქართველოში უთხრას, რომ ეს პროგრამა ჯამურად 3.499.067 ლარი დაჯდა. სააგენტოში განმარტეს, რომ რადგან ბაზარი უკვე გაჯერდა პირბადეებით და გამოჩნდნენ სხვადასხვა კომპანიები, რომლებმაც სამედიცინო პირბადეების წარმოება დაიწყეს, პროგრამის გაგრძელების საჭიროება აღარ დგას. თუ საჭირო გახდა, შესაძლებელია მრავალჯერადი პირბადეების შეკერვა განახდეს. განმარტავენ სააგენტოში და მათივე ინფორმაციით ქართული პირბადეების პროგრამაში ჩართული სულ 16 საწარმო სამკერვალო იყო, რომელთა მომსახურების ღირებულებამაც ჯამურად დაახლოებით 1.955.961 ლარი შეადგინა. თბილისის მერია იმედოვნებს, რომ ცენტრალური მთავრობა წარმოებლის გაფართოებულ ვალდებულებასთან დაკავშირებულ კანონქვემდებარე აქტებს უახლოეს მომავალში დაამტკიცებს იმ რედაქციით, რომელიც მოდიფიცირებულია თავად მუნიციპალიტეტის და ევროკავშირის ექსპერტების მიერ. თბილისის მერის მოადგილის განცხადებით, მსჯელობა ამ საკითხთან დაკავშირებით დიდი ხანია მიმდინარეობს და ისინი გარემოს დაცვის სამინისტროსთან ერთად ჩართულები იყვნენ კანონქვემდებარე აქტების შემუშავებაში, რომლებმაც უნდა დაადგინოს რეალურად რა ვალდებულებები აქვთ ნარჩენების მართვის ახალი პოლიტიკით მუნიციპალიტეტებს და ბიზნესებს. წარმოებლის გაფართოებული ვალდებულება
ემსახურება ბიზნეს ავალებს საკუთარ წარმოქმნილ სპეციფიკურ ნარჩენზე თავად იზრუნოს, შეაგროვოს ისინი და გადაამუშავოს, თუმცა რეფორმა რომ განხორციელდეს, კანონქვემდებარე აქტების მიღებაა საჭირო, რომელიც ამ დრომდე შესაფუთ მასალებთან და მეორად ავტომობილებთან დაკავშირებით მიღებული არ არის. სამინისტრო და ბიზნესი მიზეზად სწორედ თბილისის მერიასთან შეუთანხმებლობას ასახელებენ. დადგენილებაზე ჩვენ გარემოსა და სოფლის სამინისტროსთან ერთად ძალიან დიდ ხანს ვიმუშავეთ, მათ შორის მთავრობის ადმინისტრაციასთან და ვფიქრობთ, რომ უახლოეს მომავალში დადგენილება იქნება დამტკიცებული ცენტრალური მთავრობის მიერ, რომლის მიხედვით მუნიციპალიტეტის ვალდებულება, რომ უზრუნველყოს სეპარირებული შეგროვების სისტემა, ანუ გულისხმობ მათ შორის ისეთი ნაგვისურნების განთავსებას, როგორც ჭავჭავაძეზე მოეწყო, ეს არის ცალ-ცალკე გამოყოფილი ნაგვისურნები, სადაც მოსახლეობას მოგვიწევს სეპარირებულად დახარისხებული ნარჩენის განთავსება. ეს იქნება შესრულებული, ხოლო მეორეს მხრივ ბიზნეს, როგორც წარმოებლის გაფართოებული ვალდებულების ქვეშ გაერთიანებულ სუბიექტებს, ვალდებულება ექნებათ, რომ ასე ვთქვათ, გაიღონ გარკვეული ხარჯი იმისთვის, რომ მათ მიერ იმპორტირებული ან წარმოებული პროდუქტი, რომელიც ნარჩენად გადაიქმნება, თავიდან ბოლომდე მოუვარონ. ბიზნესთან ჩვენ ძალიან ბევრი შეხვედრა გქონდა, უშუალოდ მეც გქონდა ბიზნესის წარმომადგენელთა შეხვედრა, მაგრამ გარემოსა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო არის წამყვანი რგოლი ამ მიმართულებით. ჩვენ არაერთხელ დავსწრები ვართ შეხვედრას, რომელიც გარემოსა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს გაუმართია ამ მიმართულებით და კვლავ მზად ვართ, რომ მონაწილეობა მივიღოთ ამ შეხვედრებში. აჭარის მაღალმთიანეთში უნდა გადავინაცვლოთ, სადაც გაიცნობით რა საქმიანობს ადგილობრივი მოსახლეობა, რა ბიზნეს თუ საგანმანათლებლო ინტერესები აქვთ. საქმე იმაშია, რომ სწორედ აჭარაში შუახევი ჰესის პროექტის განმახორციელებელი კომპანია აჭარის წყალი ჯორჯია სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში რამდენიმე პროექტი ხორციელდება. მათგან ჩვენი გადამღები ჯგუფი ზოგიერთს უკვე მოასწრო და გაიცნო და მოდით ნახოთ, როგორი არის შედეგები. აჭარის მთებში სოფელი პაქსაძეებია, ხოლოსთვის დამახასიათებელი. ქედებზე შეფენილი სახლებით, მცირე საკარმიდა მომიწებით, პატარ-პატარა მინდვრებით, სადაც თუ ჩაივლით, აქაურ პეიზაჟს გარესამყაროდან შემოჩეული და ჩასახლებული, ხოლო ეს დიდი სატვირთო ავტომობილი შემოგხვდებათ. მისი დანიშნულება ასეთია: ფუტკრები მათთვის ყველაზე სასარგებლო არემარეს დააბინავოს, იქ სადაც მშრომელ ოჯახებს მეტი ნექტარი ეგულებათ. სანამ სკების ერთი ნაწილი ადგილის შენაცვლებისთვის საბარგულში იცდიან, დაახლოებით 2 ათეულის სკა თემურ გელაძის ეზოკარში მუშაობს. ეს საოჯახო ბიზნესია. 4 სკა აჭარის წყალი ჯორჯიას დაფინანსებით შეიძინეს, რომელიც აჭარაში შუახევი ჰესის პროექტს მართავს და სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში ადგილობრივებს მცირე ბიზნესის განვითარებაში ეხმარება. ასეთია ამ მეფუტკრის გზაც. 4 წელი გავიდა და მისი აკაციის წაბლის თუ მინდვრის ყვავილების ნექტარზე მიღებული თაფლი ამ რეგიონმა სრულად გაიცნო. აკაცია ცალი წაბლის არის, მინდვრის თაფლიც არის. მე ქედიდან შემოყვებით ბაბალახებს მანქანაზე ყავს დალაგებული და ბაბალახებს ამ ფუტკას და ავდივართ თაში, მინდვრის თაფლი, თაში ყვავილის თაფლი. სამომავლო გეგმები გვაქვს კიდე გაფართოებას ვაპირებთ, გვეხმარებიან აგერ ჩემი ძმისშვილის დაინტერესებულია მაგ თემით. რეგიონის განვითარებაზე ორიენტირებული შუახევი ჰესის პროგრამები განათლების სფეროსაც ფარავს. მაღალმთიანი აჭარის სოფლებში ინგლისური ენის შესწავლის მსურველი იმდენი იყო, რომ საპილოტე პროგრამაში 79 მასწავლებელი ჩაერთო, რომელთაც 1199 მოსწავლე მოამზადეს. პედაგოგებს შორის არის ინგა კახაძეც, რომელმაც მასწავლებლების შესარჩევი კონკურსის გავლის შემდეგ ინგლისურის გაკვეთილები სოფელ დიოკნისის მოსწავლეებისთვის დაიწყო. რა თქმა უნდა, შედეგებზეც გავედით და მიზანჩვენი ეს იყო პირველ რიგში, რომ არც ერთი ბარიერი გადაოლახავი მოსწავლე აბიტურიენტი არ ყოლია ამ პროექტის განმავლობაში, ასევე მოხდენ ისეთ უნივერსიტეტებში, ნამდვილად არ ვტრაბახობ, თბილისის წამყვან უნივერსიტეტებშიც მოხდენ და ისეთ ქულებს იღებდნენ, რომ გრანტიც კი მოხსნეს ჩემო მოსწავლეებმა და ეს ამ პროექტის დამსახურება რა თქმა უნდა. მოსწავლეს, მასწავლებელს, ტურისტს თუ სხვა მიზნით აჭარის მთებში მოსიარულეს, ავტომობილების შეკეთების სერვისი თუ დასჭირდა, სოფელ დიდაჭარაში ჰამლეთ გობაძე უმასპინძლებს. ისიც აჭარის წყალი ჯორჯიას სოციალური პასუხისმგებლობის პროექტების ფარგლებში შეარჩიეს. შედეგად მან მცირე ჯიხურიდან უფრო დიდ სამუშაო სივრცეში გადაინაცვლა ძველი გამოცდილებით და ახალი გეგმებით. დამაფინანსეს თვითონ შევიძინე თანამედროვე ტექნიკა გერმანული და იტალიური. მაქვს ქვემოთ 1000 კვადრატი ჩემს ფლობელობაში. კაშხალის მიმდებარე ტერიტორიაზე რა. ხო და ვაპირებ ერთ სივრცეში გავაკეთო ყველაფერი. პატარებისაც, დიდებისაც
ნუ რაღაც ტურისტული ისიც იქნება კუთხეც. მცირე ბიზნესის გაფართოების შესაძლებლობა შუახევში ავეჯის ხელოსანსაც მისცეს. გურამ აბულაძემ მრავალწლიანი მუშაობა ბიზნეს გეგმად აქცია. ჰესის ოპერატორ კომპანიას შესთავაზა და შედეგიც მიიღო. 100 კვადრატული მეტრი ფართი სახელოსნო 4 სართულიან შენობაზე გაცვალა. თანამშრომელთა რაოდენობა კი რამდენჯერმე გაზარდა. აჭარისწყალი ჯორჯიამ გადმოგვცა ეს ფართი პირობით, რომ ხალხს დავასაქმებით ადგილობრივ კადრებს. ამ წუთში გვყავს დასაქმებული 35 ადამიანი. უკვე ჩვენ ვაწარმოებთ ნებისმიერი სახის ავეჯს, ხისას, ლამინატისას, რკინისას, რბილავეს კლიენტის მოთხოვნის შესაბამისად. საერთო ჯამში შუახევი ჰესის პროექტის მიმდინარეობის კვალდაკვალ აჭარის მთებში მცირე ბიზნესის განვითარების პროექტით 21 საწარმო დაფინანსდა. სოფლის მეურნეობის პროგრამით კი 90-მდე მეფუტკრემ, 40-ზე მეტმა ფერმერმა, ასევე ამდენივე თხილის წარმოებით დაინტერესებულმა ადგილობრივმა ისარგებლა. ყველა პროექტმა აჭარის წყალი ჯორჯიას სოციალურ საკითხთა ოფიცრის ჯამბულ წულუკიძის ხელში გაიარა. აჭარისწყალი ჯორჯიამ 2013 წლიდან დაიწყო სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში პროექტების განხორციელება. ეს იყო რამოდენიმე პრიორიტეტი, ეს იყო განათლება, ბიზნესი. შერჩევა მოხდა ბიზნეს იდეების მიხედვით რა. ჩვენ კომპანია პირდაპირ არ არჩევდა, იყო ცალკე კომპანია, რომელიც ატარებდა ტრენინგებს, ღებულობდა ბიზნეს იდეებს. გასული 7 წლის განმავლობაში აჭარისწყალი ჯორჯიამ სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში 8 მილიონ ლარზე მეტი დახარჯა. არემჯი 2018 წლის შემდეგ გარემოს დაცვითი მიმართულებით კაზრეთში რამდენიმე ათეული მილიონი ლარი დახარჯა. ადგილზე თითქმის სრულად არის აღმოფხვრული მდინარის დაბინძურების, მტვრის და ნიადაგის პრობლემა. ადგილზე მონიტორინგის მიზნით პარლამენტის კომიტეტთან ერთად გუშინ გადაწყვეტეთ, რომ კიდევ ერთხელ ჩავსულიყავით ჩვენს ლევან თაღიაშვილი იმყოფებოდა ადგილზე და მან პირადად მოინახულა შესრულებული სამუშაოები. ანგარიშის ჩაიბარა და ჩვენს გაგვიზიარებს ახლა რაც გუშინ ადგილზე ნახა. კაზრეთის ტერიტორიაზე გარემოს დაცვითი სამუშაოები აქტიურად 2018 წლიდან დაიწყო. მას შემდეგ არემჯიმ 30 მილიონ ლარზე მეტი დახარჯა, რის შედეგადაც წყლის, ნიადაგისა და ჰაერის დაცვის მიმართულებით არაერთი ღონისძიება ჩატარდა. პერიოდულ მონიტორინგს პარლამენტის გარემოს დაცვის კომიტეტთან და სამოქალაქო აქტივისტებთან ერთად ჩვენც დავესწრებით. პირველი ცხადია მდინარეების ნაწილი მოვიკითხეთ, რომელიც კაზრეთის მოსახლეობას ყველაზე მეტად აწუხებდა. სამუშაოების შემდეგ საწარმოს ტერიტორიაზე დაბინძურებული წყლების გარემოში მოხვედრა თითქმის სრულად გამოირიცხა. ბოლო ეტაპი კი შემოდგომაზე უნდა მორჩეს. კომპანიის მიერ გარემოს დაცვითი მიმართულებით ჩატარებული სამუშაოები ბოლო 2 წლის მანძილზე არის საკმაოდ მასშტაბური და უმნიშვნელოვანესი ადგილობრივი ეკოსისტემისთვის. ამასთანავე სამინისტროსთან მჭიდრო თანამშრომლობით მოხდა მიწარილობების გაკეთება, რა უნდა შეასრულოს კომპანიამ უახლოესი წლების მანძილზე და დღევანდელი ჩვენი აქ ვიზიტი მიზნად ისახავს სწორედ ამ მიწარილობების მიხედვით მონიტორინგის განხორციელებას კომპანიის მხრიდან ჩატარებული სამუშაოების კუთხით. თქვენ თავად ხედავთ, რამდენად მნიშვნელოვანი და მასშტაბური სამუშაოებია ჩატარებული, გულისხმობთ როგორც ჩამომდინარე წყლების კუთხით აუზების მოწყობას, გამწმენდი ნაგებობების და შემდეგ უკვე ამ წყლის მეორად გამოყენებას. ძალიან ბევრი გაკეთდა მდინარეების დაბინძურების აღმოსაფრთხელად. ეს არის კონკრეტულად მდინარე კაზრეთულას დაცვა, ეს არის მდინარე მაშავერას დაცვა. დასკვნითი ეტაპი არის ზუსტად ეს წყლის ქიმიური გამწმენდი დანადგარები, რომლებიც როგორც თქვი წლის ბოლოს იქნება მზად და ამ დროს უკვე მდინარე ფოლადაურიც მთლიანად იქნება დაცული ნებისმიერი სახის დაბინძურებისგან. არანაკლები პრობლემა იყო მტვერი, რომელიც წყლის მაბკურებელი მოწყობილობებით მოგვარდა. ეს არის სამსხვრევი, სადაც ხდება მადნის დაფქვა. ადრე აქ ძალიან დიდი რაოდენობის მტვერი იყო, თუმცა მას შემდეგ რაც ეს წყლის სასხური აპარატები დამონტაჟდა, როგორც ხედავთ, სიტუაცია სრულიად შეცვლილია. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, როგორ მიმდინარეობს უშუალო პროცესი. აქ თელ დღის განმავლობაში ხდება წყლის მოპყურება. გარდა ამისა, უკვე დაწყებულია ნარჩენებისა და სანაყაროების მდგრადობისთვის საჭირო ინფრასტრუქტურული პროექტები. მათ შორის სარეკულტივაციო ნაწილი, რომელიც ნარჩენების გადამუშავებისთვის იქნება საჭირო. რამდენიმე ღონისძიება დასრულებულია, თუმცა არის ასევე კიდევ რამდენიმე, ასე ვთქვათ, დარჩენილი გადამწყვეტი რამდენიმე, ასე ვთქვათ, ღონისძიება, რომელიც თუ არ დასრულდება, აქამდე ჩატარებულ საქმიანობას არ ექნება ის ეფექტი და შეიძლება საერთოდ არ ქონდეს ეფექტი. ამიტომ ბოლომდე თუ მივა ეს პროცესი, ამ შემთხვევაში, მხოლოდ ამ შემთხვევაში შემცირდება დაბინძურება.
ადგილზე მყოფმა ყველა სპეციალისტმა აღნიშნა, რომ წინსვლა სახეზეა. მონიტორინგის მომდევნო ეტაპი კი უკვე შემოდგომაზე იქნება. ორწლიანი ინტენსიური მუშაობის შედეგებს უკვე სტუმრებთან ერთად შევაჯამებთ. კოტე ხაჯაპურიძე, არნიჭის გარემოსდაცვითი მმართველი, ნინო ბურჭულაძე, საყდრების კომიტეტის წევრი და გურანდა აკუფაშვილი ექსპერტი საპარლამენტო ჯგუფიდან არიან ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა იმის, რომ ხართ ჩვენთან ერთად, მაგრამ თქვენს ნებართვით ქალბატონ ნინოს გამდა დავიწყოთ, რომ ტრადიციად ჩამოყალიბდა, რომ ის არის მებატიანე, რომელიც პროგრესზე დარჩენილ მონაცემებსაც გვიზიარებს ხოლმე. ქალბატონ ნინო, მე ყოველთვის აღნიშნავ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ყველა ის შეხვედრა, რომელიც ამ სტუდიაში აჩვენებს პროგრესს და თუ გადავხედავთ ყველა გადაცემას, რეალურად დაინტერესებული ადამიანი ნახავს ყველა ეტაპზე რა ხდებოდა. დღეს სადა ვართ? თქვენგან მინდა რომ პირველ რიგში მოვისმინო ეს გუშინ რა დაგხვდათ ადგილზე და რა არის დარჩენილი. მე მინდა პირველ რიგში მადლობა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ უკვე მესამე წელია აქტიურად საუბრობთ ხოლმე ეკოლოგიის პრობლემებზე ქვემო ქართლში. მინდა გითხრათ, რომ ეხლა არ ვისაუბროთ კომპანიის შედეგებზე, ნიშნავს, რომ არ ვისაუბროთ საკუთარ შრომაზე, რომელიც ჩვენ ამ 2 წლის განმავლობაში აი ამ საპარლამენტო სამუშაო ჯგუფის ფორმატში ჩავდეთ. მე მინდა გითხრათ, რომ ეს მონიტორინგი არ მიმდინარეობდა მხოლოდ შემთხვევიდან შემთხვევამდე. საყდრების კომიტეტი ფაქტობრივად 2 წელი არ გამოსულა ტერიტორიიდან ფაქტობრივად და ბრძოლისველი არ მიგვიტოვებია და ესე მუდმივად ბატონი კოტეც დაგვეთანხმება, მუდმივად ყოველკვირეულ რეჟიმში თითქმის ჩვენ ვცდილობთ მონიტორინგი გავუწიოთ კომპანიის მიერ გარემოსდაცვის ვალდებულებების შესრულებას. რა თქმა უნდა, პროცესი რთულია, პრობლემებიც ძალიან ბევრია და მოგეხსენება ჩვენ შორის დაპირისპირების ამპლიტუდა იმხელა იყო, რომ რა თქმა უნდა, ერთ დღეში და ორ დღეში ჩვენ კომპანიასთან საუბარიც კი ვერ მოვახერხეთ და ამას გარკვეული ხანი დაჭერდა კიდევაც. შედეგები თვალსაჩინოა და მე ესე თამამად შემიძლია ხა გითხრათ, იმიტომ რომ საკუთარ შრომაზე ვლაპარაკობთ რა, ანუ ჯგუფის ყველა წევრმა იშრომა მაქსიმალურად, რომ შედარება არ არის ის, რაც ჩვენ გვახსოვს, რაც იყო კომპანიაში 2 წლის წინ, ამ მდგომარეობაც იყო კომპანიის საწარმოო-საქმიანობიდან გამომდინარე ეკოლოგიის თვალსაზრისით, იმასთან დღევანდელ საერთოდ ვერ შეადარებ, ესეთი მასშტაბური სამუშაოებია ჩატარებული, თუმცა რა თქმა უნდა, ეს არ არის ბოლო და ეს არ არის დასრულებადი, წინ კიდევ ბევრი სამუშაო გველოდება, ასევე დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი პრობლემაც გველოდება წინ, მაგრამ ეს აი ნაბიჯ-ნაბიჯ ესე მიუყვები და სწორედ ის თანამშრომლობა არის პირველ რიგში და შემდეგ უკვე პროგრესი, რომელიც მუდმივ რეჟიმში საჭიროებს ზრდას. დიახ, ახლა უნდა ტემპი არ უნდა შევარნელოთ, რაც მთავარია და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ეს ტემპი, რომელიც კომპანიას აქვს, ჩვენ გვაქვს და ზოგადად პარლამენტს აქვს ზედამხედველობით და ასე შემდეგ, არ უნდა შენელდეს. უმნიშვნელოვანეს რო ვთქვა, ნამდვილად პარლამენტზე იმ სამუშაო ჯგუფს, რომელიც შეიქმნა, თქვენც აღნიშნეთ, რომ ძალიან რთული იყო, რომ მოლაპარაკების მაგიდასთან მაინც ეს მხარეები დამხვდარიყო, რომელსაც სრულიად განსხვავებულ ენაზე საუბრობდნენ და გასაგები არის, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის მათ შორის აი ასეთი თანამშრომლობა და პარლამენტის როლიც, რომელსაც მოახერხა და ეს სამუშაო ჯგუფი გააერთიანა. თქვენი გადმოსახედიდან ეს პროგრესი, თქვენც იყავით შენიშვნების ავტორებიც, გარდა იმისა, რომ თქვათ მოდერაციას უწევდით ამ ურთიერთობას და თანამშრომლობას, დღეს სად არის უკვე ეს კოლაბორაცია, როცა საბოლოო ჯამში მივდივართ ყველასთვის სასურველ შედეგამდე გარემოსდაცვაზეც და კომპანიის მუშაობის შეუფერხებელ ფუნქციონირებაზე, რომელმაც უნდა შექმნას ქვეყნისთვისაც დოვლათი. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. რა თქმა უნდა, შედეგი ნამდვილად ხელშესახებია, ამას უკვე კვლევებიც ადასტურებს. დავიწყებ ცოტა თავიდან. როდესაც იქაური ვარ და ეს პრობლემები ჩემთვის ძალიან ახლობელი იყო და ყოველთვის მქონდა იმისი სურვილი, რომ რაღაც ხელშესახები გაკეთებულიყო ამასთან დაკავშირებით. 2010 წელს კვლევების განხორციელება დავიწყეთ ფიზიკის ინსტიტუტში, ხოლო 2014 წლიდან უკვე ეს კვლევები ხორციელდებოდა ამერიკის შეერთებულ შტატებში. 2018 და 2019 წელსაც, რა თქმა უნდა, მოხდა სინჯების აღება ჩემს მიერ და განხორციელდა ეს კვლევები ამერიკის შეერთებულ შტატებში, კერძოდ მასაჩუსეტსის უნივერსიტეტში. უნდა აღვნიშნო, რომ კვლევა დაფინანსებული იყო ამერიკის მთავრობის მიერ და მთელი ეს ფინანსური უზრუნველყოფა მათ გაიღეს, რომ ჩატარებული იყო ეს კვლევა სრულფასოვნად. დაახლოებით ჯამში აღებული იყო 325 სინჯი და ეს 325 სინჯის გადატანა მოხდა და განსაზღვრა. უნდა აღვნიშნო, რომ ის კვლევა, რომელიც 2017 წელს და მანამდე ქვეყნდებოდა, იმ კვლევებთან შედარებით ეს
კვლევები ნამდვილად აჩვენებს, რომ იქ მძიმე თონების კლების ტენდენცია არის და ეს სწორედ გამომდინარეობს იქიდან, რომ ეს ჯგუფი ჩაერთო აქტიურად და კომპანიას მონიტორინგს უტარებდა აქტიურად, რომ განხორციელებულიყო ის ეკოლოგიური სამუშაოები, რაც მიწერილობით იყო განსაზღვრული. რეალურად ეს მონაცემები შევადაროთ ამ 10 წლიან თქვათ შუალედში დაახლოებით გვაძლევს ძალიან კარგ შედეგს. მაგრამ რა დაგვრჩა? მე მინდა რომ აუცილებლად კოტესაც ვკითხო პირველ რიგში ვიდრე ამ ეტაპზე გადავალ დარჩენილ ნაწილზე 30 მილიონი 2 წელიწად ნახევარზე მეტი მუშაობა, ძალიან დიდი შრომა კიდე ამ სამუშაოების დაწყებამდე და კომპანია მოჭიმულ რეჟიმში რომ არაფერი არ იყოს დაკარგული დროის თქვათ და გადაცდომის შემდეგ და ეს მზაობა არის უპირველესად ყველაზე მნიშვნელოვანი. თქვენი კმაყოფილება დღეს რას უკავშირდება და კომპანიის კმაყოფილება რას უკავშირდება? მე ვსალმები თქვენს მაყურებელს პირველ რიგში. დიახ, ჩვენ გვინდა ვისაუბროთ იმ შედეგებზე, სამი შედეგი გვაქვს, თქვენ სწორად აღნიშნეთ, პირველი ეს არის ურთიერთთანამშრომლობის შედეგი, როდესაც სახელმწიფო საზოგადოებრივი ჯგუფი და კერძო კომპანია შეთანხმდა და მოხდებოდა ის მონიტორინგი ამ 2 წლის განმავლობაში და მიმდინარეობს და რამაც რა თქმა უნდა შედეგი გამოიღო. მეორე შედეგი გვაქვს ის, რომ კვლევებმა, რაც თავარია ეკოლოგიური თვალსაზრისით აჩვენა, რომ გამოსწორებისკენ მიდის, აქ ასევე ჩვენ ჩატარებული ქონდა მდინარეებში კვლევები და მდინარეებში კვლევებმაც აჩვენა იხტიოფაუნის კვლევამ, რომ ბიოცენოზმა მოიმატა იმ მდინარეებში და ანუ იქ არსებულმა ორგანიზმებმა სიმრავლე მიმატა წლების მიხედვით 18 და 19 წელს რო შევადაროთ, ესეთი კვლევები ქონდა ჩატარებული და მესამე მნიშვნელოვანი შედეგი, რომ თქვენს კარგად აკვირდებით 2 წელიწად ნახევარი აქვს ეს ჯგუფი, პარლამენტთან არსებული ჯგუფის საყდრის კომიტეტი გვიწევს მონიტორინგს, როგორც ქალბატონი ნინო აღნიშნა, არა მარტო გეგმიური მონიტორინგი ხდება, არაგეგმიურიც მოდის, გეგმიური მოდიან მასშტაბურად, მაგრამ არაგეგმიურად მოულოდნელად ყოველთვის დაგვირეკავენ რა ვქართ და ხდება იმ ღონისძიებების, დაგეგმილი ღონისძიებების და პროექტების გადამოწმება მიმდინარე პროცესში. და შედეგს იმას გულისხმობ, რომ ამ შემთხვევაშიც რომ 2 წელიწად ნახევარია ეს პროგრესი მიმდინარეობს, ანუ ყველა პროექტი დაგეგმილი, რაც გარემოსდაცვის პროგრამის ფარგლებში მიმდინარეობს შეუჩერებლად. ჩვენ მეცაც გეტყვით, რომ გქონდა 2020 წლის ბოლოს უნდა დაგვემთავრებია და გქონდა დაგეგმილი, რომ უფრო ადრე 2020 წლის პირველ პერიოდში მოგვესწრო, მაგრამ შეგვიშალა ხელი პანდემიამ. თორედ ესეც დაგეგმილი ჰქონდა, რომ წინსრებით გვინდოდა მოგვესწრო. შესაბამისად, განხორციელებული კვლევების საფუძველზე ჩვენ ვართ კმაყოფილი იმ შედეგით, რომ კრიტერიუმები, ანუ ჩვენ უბრალოდ ინდიკატორები, რაც არის ამ შემთხვევაში კვლევა დამოუკიდებელი ექსპერტის მიერ, ნიადაგის კვლევა დამოუკიდებელი ექსპერტების მიერ წყალში, გვიჩვენებს, რომ ჩვენი განხორციელებული ღონისძიებები და ის პროექტები არის სწორი და სწორად გადადგმული, ანუ სწორად შევაფასეთ თავის დროზე გარემოსდაცვითი ასპექტები, სწორად შეფასდა შემარბილებელი, დაიგეგმა შემარბილებელი ღონისძიებები და ზუსტად ის შედეგები, რაც მძიმე თონემა დაიკლო ნიადაგში და წყალში სიტუაცია ბევრად გაუმჯობეს და ეს არის ზუსტად ჩვენი კმაყოფილების ნიშანი. და ეს არის პროცესი, რომელიც თუნდაც აი ერთი დღით ან ერთი კვირით ჩაგდების შემთხვევაში ეგრევე აძლევს მერე ასახვას მათ შორის იმ ლაბორატორიულ კვლევებში და იმ ადამიანების ცხოვრებაზე, ვინც გარშემო არიან, რომელთაც დღეს გაუმჯობესების გაუმჯობესება ნებისმიერ პროცესი, რომელიც დამთავრდა მაგალითად პროექტი. ამ პროექტს შემდგომ შევიდა ექსპლუატაციაში, ექსპლუატაციას მართვა უნდა, ხო? ანუ რამოდენიმე 70% პროექტების განხორციელებულია. პროცესი რაღაც ეტაპიდან დასრულდეს, არ ნიშნავს, რომ გამოვასწოროთ და დავასრულოთ. აი ზუსტად ამის თქმა მინდა. აი დასასრულებელში რა პროექტი არის გასაკეთებელი ბოლო ეტაპი. ანუ რაღაცები გაკეთდა, ეს ნიშნავს, რომ გაკეთდა და ისინი მუშაობს, მაგრამ რა რჩება ტექნიკურად გასაკეთებელი, ეს ხელშესახებად გასაკეთებელი. ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი რაც რჩება, ეს არის პროგრამის ფარგლებში, ეს არის ქიმიური გამწვენე ნაგებობების მონტაჟი, 3 ქიმიური ლოკაციაზე, 3 ლოკაციაზე ყენდება ქიმიური გამწვენე ნაგებობები, რომელიც წლის ბოლომდე განხორციელდება და ეს პროექტი მთლიანად დაამთავრებს RMG-ის მხრიდან ნებისმიერი წყლის მიმართულებით ნებისმიერ დაბინძურებას, რა თუ რამე არსებობს დიფუზიური იქნება თუ წერტილოვანი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ აქ არ მთავრდება გარემოსდაცვის პროექტი,
ასევე შემდგომ უმნიშვნელოვანესი პროექტი იწყება, რასაც უკვე რეკულტივაცია ქვია, რასაც გამწვანება ქვია, ტერიტორიების 100 ჰექტარია გასამწვანებელი. აი ეს იყო ჩემი შემდეგი თემა. ადგილობრივი მოსახლეობისგან ჩვენ როცა ბუნებაზე ვსაუბრობთ, არ ვსაუბრობთ რაღაცა ჰაერში გამოკიდებულ რაღაც ადამიანებზე ვსაუბრობთ რეალურად, იგივე ეს წყალი იქნება მიწა თუ ჰაერი, ადამიანებს უკავშირდება. როდისთვის შეიძლება რომ ადამიანებმა უკვე თვალით დასანახად არალაბორატორიული კვლევებით ეს რეალურად იგრძნონ. რას ელოდებით, რა ეტაპები გვაქვს წინ? იცით რა არის რეკულტივაციას რაც შეეხება, საკმაოდ დიდი ფართობები არის გასამწვანებელი, მარტივად რომ ვთქვათ, რასაც სჭირდება ყველა ის ნიუანსი და ასპექტი, რომელიც საჭიროა ამ პროცესისთვის. ისტორიულად რომ განვიხილოთ, ამ კომპანიაში არ ხდებოდა არანაირი სამუშაოები, რომელიც ხელს შეუწყობდა რეკულტივაციას. მე ვგულისხმობ იმას, რომ არ ხდებოდა ნიადაგის ჰუმუსოვანი ფენების დასაწყობება, რომელიც შემდგომ გამოყენებული იქნებოდა რეკულტივაციისთვის და ახლა კომპანია არის პრობლემის წინაშე, რომ ფაქტიურად მათ საერთოდ არ აქვთ ის ჰუმუსოვანი ფენა, რომელიც საჭიროა გასამწვანებლად. ამიტომ ამისთვის საჭიროა მრავალი კომპლექსური ღონისძიებების გატარება, რომ მოხდეს იმ ნიადაგური საფარის წარმოქმნა. თქვენ მოგეხსენებათ, ბუნებაში 1000 წელი ჭირდება ნიადაგს, რომ 1 სანტიმეტრი ნიადაგი წარმოიქმნას ბუნებრივად. ჩვენ რა თქმა უნდა ამდენ ხანს ვერ დაველოდებით და უნდა მოხდეს ისეთი ღონისძიებების ჩატარება, რომ წარმოიქმნას მინიმალური ფენა მაინც, რომელიც იქ მცენარეების ზრდა განვითარებას შეუწყობს ხელს. და ეს იქნება მათ შორის ადგილობრივებისთვის უმნიშვნელოვანესი, იმედია, რომ აქტიურად იქნება ჩართვა მათ შორის. არის გრძელვადიანი, არის ჩატარებული, რა თქმა უნდა, იქ სამუშაოები, დაახლოებით 1 ჰექტარი ტერიტორიის გამწვანება მოეწყო და უკვე გამწვანება მოეწყო. ძალიან რთული ნიადაგია ეს, ხო, გავითვალისწინოთ რაღაც ძალიან მჟავე ნიადაგი, სადაც ფაქტობრივად ძალიან ძნელია რაღაცის გახარება და ნუ ავტომატურად. უკვე თუ არის რაღაცა მაგალითად დიდი შრომის შედეგი. მინდა უბრალოდ ერთი ვთქვა, რომ აი ეს ნაყოფიერი ფენების არის 40 წლის უკან წარმოქმნილი სანაყაროები და მაშინ კომუნისტების პერიოდში მოგეხსენებათ გარემოს დაცვას არ აქცევდნენ ყურადღებას და საერთოდ დაკარგულია ეს ნიადაგები. ახალ პროექტებზე რა თქმა უნდა შენობაა დასაწყობებული, მაგრამ იმას ვერ გამოვიყენებთ. ჩვენ დღევანდელ დღეს 1 ჰექტარი ჩვენ სხვადასხვა გვეხმარება ექსპერტები ვითვალისწინებთ ხალბატონი გურანდას მათ შორის კონსულტაციების კუთხით დახმარებას და მის პროფესიონალურ დახმარებას გვჭირდება ხშირ შემთხვევაში მათაც ვეკითხებით და ყველა იმ ექსპერტს ვისაც აქვს ამ კუთხით გამოცდილება ჩვენ 1 ჰექტარი გვაქვს საექსპერიმენტო გაკეთებული თორე არის კიდე რამოდენიმე ჰექტარი სადღაც 3 ჰექტარამდე ეს ექსპერიმენტის წარმატება დამოკიდებულია დაკვირვებაზე სეზონურ დაკვირვებაზე ამიტომ წელიწად ნახევარი მინიმუმ გჭირდება ჩვენ ეს ექსპერიმენტს დავაკვირდებით. ამისთვის მოვაწყოთ სანერგე მეურნეობა, სადაც გამოგვყავს ადგილობრივი სახეობის მცენარეები. ამისთვის მოვაწყოთ კომპოსტირების უბანი, სადაც ვცდილობთ რომ შევქმნათ თქვენი საკადრო პოლიტიკაც გადახედილა ამასობაში. კი, რა თქმა უნდა, სხვათა შორის ამასთან დაკავშირებით მინდა ასევე ვთქვათ, რომ ქალბატონ ნინოს ამეთანხმება 2017 წელს, როდესაც კომპანიაში დაიწყო ეს პროექტები, მაშინ არსებობდა კომპანიაში გარემოსდაცვის სამსახური. დღეს არს კომპანიაში არის გარემოსდაცვის დირექტორიატი, ყავს გარემოსდაცვის დირექტორი, მოადგილეები, დეპარტამენტი, განყოფილებები და ასე შემდეგ. გაიზარდა სტაფი, ძალიან ბევრი სპეციალისტებით არის დაკომპლექტებული. ეს იმის მაჩვენებელია, რომ კომპანია რა თქმა უნდა ზრუნავს გარემოზე და უნდა ეს შედეგები ბოლომდე მიიყვანოს. და ჩვენ აუცილებლად მივდივართ მომავალში სვალს ამ ყველაფერს, იმიტომ რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანია და არასდროს არ დავეღლებ იმის აღნიშვნით, რომ ეს კოლაბორაცია, ესეთი თანამშრომლობა არის კარგი მაგალითი ბევრი კომპანიისათვის, სახელმწიფოსთვის, არასამთავრობოებისათვის, როცა მithumetes კონკრეტულ შედეგამდე მივდივართ და მადლობა თქვენ ამ თანამშრომლობისათვის და რა თქმა უნდა საქმიანი დილას მაყურებისათვის ამ ინფორმაციის მუდმივ რეჟიმში გაზიარებისათვის და მადლობა დღევანდელი სტუმრობისთვის სკოტე ხაჭაპურიძეს, არამჯის გარემოსდაცვითი მმართველს და ნინო ბურჯულაძეს, საფრთხის კომიტეტის წევრს. გურანდა აკოფაშვილთან ერთად ექსპერტ საპარლამენტო ჯგუფიდან მასპინძლობდით საქმიანი დილას სტუდიაში. ჩვენ უკვე შემდეგი სტუმრების მისაღებად ვემზადებით. საქართველოში მცხოვრები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები სამედიცინო და სოციალურ მოდელზე გადასასვლელად ახალი მოდელის დანერგვა 2010 წელს უნდა დაწყებულიყო, მაგრამ პილოტირება 9 წლის დაგვიანებით დაისტარტა. საკითხი აუდიტმა შეისწავლა და უფრო მეტ დეტალს უკვე სტუმართან ერთად გავშლით. თათია ჩაფიჩაძე უმასპინძლებს გიორგი კაპანაძეს აუდიტის სამსახურის ეფექტიანობის აუდიტის დეპარტამენტის უფროსი შემოგვიერთდება.
საქართველოში მცხოვრების შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების სამედიცინოდან სოციალურ მოდელზე გადასასვლელად ახალი მოდელის დანერგვა 2010 წელს უნდა დაწყებულიყო, თუმცა პილოტირება 9 წლის დაგვიანებით 2019 წელს აჭარიდან დაიწყო. ეს იმას ნიშნავს, რომ ამ დრომდე ჯანდაცვის სამინისტროს არ აქვს საშუალება ქფე პროგრამების ოპტიმალურად დაგეგმვის მიზნით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საჭიროებაზე ინდივიდუალური სტატისტიკა აწარმოოს. საკითხი აუდიტის სამსახურმა შეისწავლა და აღმოაჩინა, რომ ხშირ შემთხვევებში მუნიციპალიტეტების დონეზე მათთვის არსებული პროგრამები საერთოდ არ ხორციელდება. უფრო მეტს ანგარიშის შესახებ თათია ჩაფიჩაძე მოგვიყვება სტუმართან ერთად გვერდება. ის პირდაპირ ეთერში თათია დილამშვიდობისა და მივესალმები შენ სტუმარს. დილამშვიდობისა, ვიდრე სტუმართან გადავალ, მოკლედ მოგიყვებით აუდიტის დასკვნის მთავარ მიმოხილვებს. სამედიცინო და სოციალური ეს არის ის ორი მოდელი, რომელიც მსოფლიოში შიშოვან პირთა უფლებების უზრუნველყოფის მიმართულებით გამოიყენება. ამ ორიდან კი კაიროს კონვენცია სრულად ინკლუზიურობასა და თანასწორობაზე ორიენტირებულ სოციალურ მოდელს ეფუძნება, რომელზე გადასვლად საქართველომ 10 წლის წინ გადაწყვიტა, ჯერ კიდევ 2010 წელს უნდა გათვალისწინებულიყო ახალი მოდელის პილოტირება სხვადასხვა სამთავრობო სამოქმედო გეგმით, თუმცა ამ დრომდე ეს პროცესი შეიძლება ითქვას, რომ არც კი დაწყებულა. სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა სწორედ სოციალურ მოდელზე გადასვლის მიმართულებით გატარებული პოლიტიკის ღონისძიებები შეისწავლა და საქართველოში არსებული შიშოვან პირების სტატუსის დადგენის სამედიცინო მოდელი შეაფასა. ანგარიში წერია, რომ ნაცვლად 2010 წლისა საქართველოში სოციალურ მოდელზე გადასასვლელად ახალი მოდელის პილოტირება აჭარის რეგიონში მხოლოდ 2019 წელს დაიწყო. შესაბამისად, სოციალური მოდელი დანერგილი არ არის, რაც ჯანდაცვის სამინისტროს ოპტიმალურად დაგეგმვის მიზნით შიშოვან პირების საჭიროებაზე მორგებული სტატისტიკის წარმოების შესაძლებლობას არ აძლევს. აუდიტორების შეფასებით, საქართველოში არსებული შიშოვან პირთა სტატუსის განსაზღვრის სამედიცინო მოდელის ფარგლებში შეგროვებული სტატისტიკური მონაცემები ვერ უზრუნველყოფს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა შესახებ სრულყოფილი და სათანადო ინფორმაციის წარმოებას, რაც ბენეფიციარების მიმართ პოლიტიკისა და პროგრამების დაგეგმვისთვის აუცილებელი წინაპირობაა. უფრო კონკრეტულად, სამედიცინო მოდელის მიხედვით ზრდასრული პირებისთვის დგინდება მკვეთრად მნიშვნელოვნად და ზომიერად გამოხატული შესაძლებლობების შეზღუდვის ხარისხი, ხოლო 18 წლამდე პირებს ენიჭებათ შიშოვან ბავშვის სტატუსი. სტატუსის მინიჭება კი ხდება სოციალურ სამედიცინო ექსპერტიზის შედეგებზე დაყრდნობით, მაშინ როცა სოციალური მოდელი იძლევა შესაძლებლობას განისაზღვროს ინდივიდუალური საჭიროებების შესახებ ინფორმაცია. ამავე ანგარიში აღნიშნულია, რომ ეფექტიანი პოლიტიკის განსაზღვრისთვის მხოლოდ დიაგნოსტირებასა და შეზღუდვების შესახებ ინფორმაციის არსებობა საკმარისი არ არის, რადგან ერთი და იმავე დიაგნოზის მქონე პირებს შესაძლოა განსხვავებული შეზღუდვები და საჭიროებები გააჩნდეთ. მაგალითად, მსგავსი დიაგნოზის მქონე ორი შიშოვან პირის შემთხვევაში ერთ ბენეფიციარს შესაძლოა აღენიშნებოდა შრომითი უნარების მთლიანად შეზღუდვა და სჭირდებოდეს მედიკამენტოზური ან ფულადი დახმარება, ხოლო მეორე ბენეფიციარისთვის იგივე დიაგნოზი იწვევდეს შრომითი საქმიანობის ნაწილობრივ შეზღუდვას და სახელმწიფოსგან საჭიროებდეს სოციალური მუშაკის სახლში პერიოდულ ვიზიტს ან სამსახურში დამხმარე პირით უზრუნველყოფას. აუდიტორიული დასკვნით სოციალურ მოდელზე გადასვლა ქვეყანას მისცემს შესაძლებლობას დაინახოს თითოეული შიშოვან პირის ინდივიდუალური საჭიროებები და შემდგომ შექმნას მათზე მორგებული სერვისები. ბუნებრივია, სოციალურ მოდელზე გადასვლა საკმაოდ რთული და ხანგრძლივი პროცესია, შესაბამისად, მნიშვნელოვანია სოციალურ მოდელზე გადასვლამდე საქართველოში არსებული სამედიცინო მოდელი მაქსიმალურად იქნას გამოყენებული შიშოვან პირების შესახებ საჭირო ინფორმაციის კონსოლიდაციისა და ანალიზისათვის. საშუალებადია პერსპექტივაში აქტუალური იქნება, რომ სამინისტრო მაქსიმალურად გამოიყენოს თავის ხელთარსებული მექანიზმები და ინფორმაცია სათანადო სტატისტიკის არსებობის პირობებში, როგორც ცენტრალურ, ასევე ადგილობრივ სახელმწიფო სტრუქტურებს შესაძლებლობა ექნებათ უზრუნველყო შიშოვან პირების შეზღუდვებისა და საჭიროებების იდენტიფიცირება, რაოდენობრივი, ტერიტორიული თუ სხვა ნიშნების მიხედვით განსაზღვრონ პრიორიტეტები. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ გაცემული რეკომენდაციების თანახმად საჭიროებებზე გათვლილი პოლიტიკის სწორედ დაგეგმვისა და განხორციელების მიზნით საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა რაოდენობის შესახებ სრულყოფილი სტატისტიკისა და საჭირო მონაცემთა კატეგორიების წარმოების მიზნით უნდა დანერგოს სამედიცინო დაწესებულებებიდან ინფორმაციის მიღებისა და სტატისტიკის შეგროვების მექანიზმი ყველა შიშოვან პირის შესახებ, რომლებმაც გაიარეს სამედიცინო სოციალური ექსპერტიზა, ასევე უზრუნველყონ სამედიცინო სოციალური ექსპერტიზის შედეგების ასახვის ფორმებში ყველა ქმედითუნარიანობის შეფასების კატეგორიის ველის არსებობა და მათი შევსება შესაფერისი კვალიფიკაციის სამედიცინო პერსონალის მიერ. უფრო მეტ დეტალზე საუბარს გიორგი კაპანაძესთან ერთად გავაგრძელებთ აუდიტის სამსახურის ეფექტიანობის აუდიტის დეპარტამენტის უფროსი იმყოფება ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი. მე მოვყევი ფაქტობრივად ის ყველაფერი, რაც თქვენს მიერ მომზადდა, თუმცა ვიცი რომ რამდენიმე მნიშვნელოვანი ძირეული პრობლემა გამოიკვეთა და პირველი ერთ-ერთი უკავშირდება იმას, რომ სტატისტიკა არ გვაქვს რეალურად და სახელმწიფო დონეზე არ ხდება სრულად განსაზღვრა, ვის რა ტიპის საჭიროებები აქვს. რამდენად მძიმეა ეს საკითხი და წლიდან წლამდე თუ შეგვიძლია რაიმე დაკვირვება თუ გვაქვს მონაცემები, როგორი იყო ადრე და დღევანდელ ვითარებაში არის თუ არა მცირედით გაუმჯობესება მაინც.
მაინც. მეც მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები მაყურებელს. როგორც თქვენ აღნიშნეთ, საკმაოდ კარგად დაფარეთ ძირითადად ის საკითხები, რაც აღნიშნული გვაქვს ანგარიში და რაც ამ შინაარს დედაზრს წარმოადგენს. რაც შეეხება სტატისტიკურ ინფორმაციას ჩვენ შევხედეთ იმ კუთხით, რომ რამდენად აქვს სახელმწიფოს ინფორმაცია საჭიროებების შესახებ. ანუ სტატისტიკა არ გულისხმობს მხოლოდ სტატისტიკური მიზნებისთვის ამ ინფორმაციის გამოყენებას, როგორც ასეთი. რაც მნიშვნელოვანია, მაგრამ ჩვენ ამ ჭრილში შევხედეთ, რომ სახელმწიფომ რამდენად იცის შშმ პირების საჭიროებების შესახებ, რომ შემდეგ უკეთესად დანერგოს და დაგეგმოს თავისი შემდგომი ნაბიჯები ამ კუთხით. გზა გასავლელი საკმაოდ დიდი არის, მოცემულობა არის ის, რომ ამ ეტაპზე საკმაოდ ბევრი მოთხოვნა კონვენციის, შშმ პირების კონვენციის არ სრულდება. თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ სანამ სრულად გადავალთ ამ სოციალურ მოდელზე, მნიშვნელოვანია ქვეყანამ ნაბიჯ გააუმჯობესოს პროგრამის დაგეგმვის ხარისხი და სერვისების ხელმისაწვდომობა. რა მთავარი პრობლემა იკვეთება მუნიციპალიტეტების დონეზე და ცენტრალურ ხელისუფლებასთან? რამდენად იციან რა უნდა გააკეთონ და რამდენად ასრულებს მუნიციპალიტეტი იმ ვალდებულებებს, რაც გაწერილია ამ სახელმწიფო დონეზე? დიახ, ძალიან საბაზისო დონეზეც რო ვისაუბროთ, ხომ? თვითონ ყველაზე საბაზისო მონაცემიც კი, რომელიც შეეხება შშმ პირების რაოდენობას ქვეყანაში, ესეც არ არის მთლად სრული. რასაც ხედავთ ჩვენ 2019 წლის მონაცემებით 126,000-მდე შშმ პირი ყავს აღრეცხული სოციალური მომსახურების სააგენტოს, მაგრამ სააგენტო ამ შშმ პირებს აღრიცხავს მხოლოდ დახმარებების გაცემის მიზნით, ანუ ვისაც ფული უნდა გადაუხადოს, მხოლოდ ის ხალხი ყავს აღრეცხული, მაგრამ არის გარკვეული კატეგორია, რომელიც შშმ პირი არის, მაგრამ სახელმწიფოსგან ფულად დახმარება არ ეკუთვნის. ეს ხალხი სტატისტიკაში საერთოდ ვერ ხვდება. ანუ არ čans რეალურად. ასევე არის შესაბამისად მათზე მორგებული პროგრამებიც არ გვაქვს და ვერანაირ ტიპის დახმარებას ისინი ვერ ბუნებრივია. საერთოდ ანუ საჭიროებებამდე სანამ ვივალთ, ის ხალხი არც ვიცით, ვინ არის და მერე რო გვეცოდინება, მერე უნდა გადავიდეთ იმაზე რა ჭირდებათ. ეს შევადარეთ თვითონ სტატისტიკის სამსახურის ინფორმაციას და ძალიან დიდი განსხვავება, დაახლოებით 25%-იანი განსხვავება დაგვიჯდა, ასე ვთქვათ, საპირისპირო მიმართულებით. ანუ სტატისტიკას უნდა კონდეს მეტი ინფორმაცია, იმიტომ რომ სტატისტიკამ რეალურად ყველა ადამიანზე უნდა იცოდეს ყველა შშმ პირზე, ხო, ინფორმაცია, ვიდრე მხოლოდ ვისაც ფულს ვაძლევთ. მაგრამ ისე გამოვიდა, რომ სოციალური მომსახურების ბაზა უფრო გაცილებით სრული არის. ანუ პირიქით უნდა იყოს. და შესაბამისად ჩვენ რასაც ანუ აგრეგირებული მაჩვენებლებით რო შეადაროთ 15-დან 64 წლამდე ასაკის კატეგორიის ხალხი შშმ პირები დაახლოებით 12.8% არის ევროკავშირის ქვეყნებში, როდესაც ანალოგიური მაჩვენებელი ჩვენთან რო გადმოვითვალოთ, სადღაც 4-5% გამოდის იგივე პოპულაციიდან და ანუ ვარაუდობთ, რომ შშმ პირები ჩვენთან მეტია ვიდრე საერთოდ ჩანს სტატისტიკაში. მეორე საკითხი არის თვითონ რამდენად ვიცით ეს ხალხი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, იგივე დიაგნოზით შეიძლება აბსოლუტურად სხვადასხვა საჭიროებები ჰქონდეთ და ჩვენი სისტემა იმდენად მოქნილი არ არის, რომ სუსტად უპასუხოს ეს ერთი და შემდეგ კიდევ მნიშვნელოვანია აქ რეგიონალური გადანაწილებაც, ანუ უნდა ვიცოდეთ ეს ხალხი საცხოვრობს. რომ შესახებაც დღეს არ გვაქვს ინფორმაცია. ჩვენ რეალურად სერვისებით სამ პროგრამა შევისწავლეთ, ბარემ ამასაც ვიტყვი, რეაბილიტაცია, აბილიტაციის, ადრეული განვითარების, ეს ორივე არის ძირითადად ბავშვებზე მორგებით 18 წლამდე პირებზე მორგებული და ასევე შევისწავლეთ დამხმარე საშუალებების, რომელიც კოხლეარულ იმპლანტებს, საავარძლებს და ასე შემდეგ გასცემს. და მოგეხსენებათ 65 მუნიციპალიტეტი არის საქართველოში. მხოლოდ 13-ში არის დანერგილი მიეწოდება სერვისები, მაგრამ ეს არის უფრო მსხვილი მუნიციპალიტეტები, რაც არის ანუ თბილისი, რუსთავი, ქუთაისი, ბათუმი, აქ არის დიახ და ძირითადად ამ შშმ პირების რაოდენობას ნახევარზე მეტი ამ 13 მუნიციპალიტეტში არის თავმოყრილი. თუმცა მნიშვნელოვანი რაოდენობა ხალხის რჩება სხვადასხვა მუნიციპალიტეტში, რომელთა საჭიროებების რაოდენობის შესახებ მუნიციპალიტეტების მიხედვით ინფორმაცია სამინისტროს არ აქვს. რა არის მთავარი გამოსავალი და მთავარი რეკომენდაცია
რეკომენდაცია რა უნდა გაკეთოს იმისთვის, რომ ის პროგრამები, რაც გვაქვს უფრო ქმედითი და ადეკვატური იყოს საჭირო პირებისთვის და ასევე ვინც არ არიან ჩართული უფრო მეტად მოხდეს მათი დანახვა. დიახ, ვინც არ არის საჭირო ამ ეტაპზე მხოლოდ რესურსის გაზდაუშველი ამ საქმეს, ანუ იმ ხალხს რაღაცა უნდა შეთავაზოს სახელმწიფომ და მე გახდება აქტუალური რომ ნახოთ. ამ ეტაპზე ანუ საუბარი მაქვს ზრდასრულ ზომიერად გამოხატული შეზღუდვის შიშმ პირებზე, რომელსაც სახელმწიფო ამ ეტაპზე არაფერს არ აძლევს. თუ რამეს გავუკეთებთ ამ ხალხს, მაშინ ბუნებრივია რომ ისინიც უნდა ვიცოდეთ. რასაც აძლევს ის ფასი და ის თანხა რამდენად ადეკვატურია იმ საჭიროებებს ჯერ წინა შეკითხვაზე გიპასუხებთ, იმიტომ რომ ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანია. დიახ, ამასაც დავფარავთ. ანუ პირველ რიგში ჩვენი აზრით გასაუმჯობესებელი არის ის სამედიცინო ფორმები, რომლებსაც 69 რეგიონალური ცენტრი ავსებს, ჯანდაცვის ცენტრები და სადაც ეს არის პირველი წერტილი, სადაც შშმ პირები რეგისტრირდებიან. მნიშვნელოვანია, რომ ეს ფორმები შეივსოს სრულად, იქ არის რამდენიმე ველი, რომელიც არიცება თანმიმდევრულად და არ აფასებს ქმედობაუნარიანობებს ადამიანების, აფასებს მხოლოდ დიაგნოზებს წერენ. და შესაბამისად ქმედობაუნარიანობა უკავშირდება უკვე იმ კონკრეტულ შეზღუდვას, რაც ადამიანს აქვს თვის კონტროლია, გადაადგილება, სწავლას, მუშაობა თუ ასე შემდეგ. და შესაბამისად მნიშვნელოვანია, რომ ამ ცენტრებმა სრულად შეავსონ ეს ფორმები, თუ რამე ველები არის დასამატებელი დაამატონ და ეს უკვე გადამოწმებული და სრულყოფილი სტატისტიკა მიეწოდა ჯანდაცვის სამინისტროს, რომელსაც უკვე უკეთესი ხედვა ექნება რეგიონალური გადანაწილების შესახებ და ასევე საჭიროებების შესახებ გარკვეულწილად. კი ბატონო, და ბოლოს მინდა რომ ვკითხოთ, ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობასთან დაიწყო საქართველოს აუდიტის სამსახურმა თანამშრომლობა, რას მოიცავს ეს თანამშრომლობა, რა ტიპის ურთიერთობა გექნებათ და უნდა დაგემშვიდობათ. დიახ, თანამშრომლობა შეეხება პროგრამების გავლენის შეფასებას, პროგრამ evaluation-ი რაც არის. ანუ ეს იქნება ამჟამად, რასაც ვაკეთებთ, ძირითადად ვართ მენეჯმენტის შეფასებით დაკავებული. ანუ რამდენად მენეჯმენტს აქვს შექმნილი წინაპირობები იმისთვის, რომ პროგრამა მიმუშაოს კარგად. და ამ თანამშრომლობის შედეგად იმედი გვექნება, რომ პროგრამების საბოლოო შედეგი გავზომოთ. ანუ ამაზე იქით უკვე არაფერი აღარ არის. ანუ არა მხოლოდ მენეჯმენტი კარგად მოეწყო თუ ცუდად მოეწყო, ხომ თავარია შედეგი. და აი შედეგის მონეტიზაცია გვინდა იმ პროგრამებზე, რომელიც შესაძლებელი იქნება. ეს ამ ტიპის კვლევების ჩატარება ყველა შემთხვევაში არ იქნება შესაძლებელი, იმიტომ რომ ზოგი რაღაცა ის მონეტიზაცია რთულია, თუმცა ეკონომიკური პროფილის და მთელი რიგი სექტორებზე შესაძლებელი იქნება კონკრეტული პასუხების გაცემა იმ კითხვებზე, რომლებიც საზოგადოებას აინტერესებს. საბოლოო ჯამში სამსახური და ის ანგარიშები, რომელსაც თქვენ ამზადებთ. ჩვენ გვექნება კიდევ ერთი დამატებითი ხელსაწყო იმისთვის, რომ გაცილებით უფრო მეტი ინსაიტი, ესე ვთქვათ, ხედვა მივცეთ. რომ იყავით ჩვენი სტუმარი, გიორგი კაპანაძე, აუდიტის სამსახურის ეფექტიანობის აუდიტის დეპარტამენტის უფროსი, პასუხობდა საქმიანი დილის შეკითხვებს. მადლობა თათიას და მის სტუმარს საინტერესო საუბრისათვის. რამდენიმე წუთში კი უკვე ელინე კვანჯელაშვილი გვერდება საქმიანი დილას ანალიტიკას ბლოგში. იმ სამუშაოებზე ვისაუბრებთ, რაც ქართველ და საერთაშორისო ექსპერტებთან ერთად მთავრობამ პოსტკორონა პერიოდში ეკონომიკის ამოსაქვეყნად უნდა შეიმუშაოს. მე რკაკულია ჯიპას პროფესორი, რონდელის ფონდის უფროსი მკვლევარი და ლექსო ალექსიშვილის საკონსულტაციო კომპანია PMC-ის დამფუძნებელი გვერდებიან. ელინე კვანჯელაშვილთან ერთად დაგველოდოთ. COVID-19-ის პირველი შემთხვევებიდან დღემდე ალდაგმა მომხმარებლებს 4 მილიონი ლარის ღირებულების ზარალი დისტანციურად აუნაზღაურა. ალდაგის დისტანციური სერვისებით სულ 5000-მდე ადამიანმა ისარგებლა და 1500-მდე ზარალი ასევე დისტანციურად დარეგულირდა. ორშაბათიდან ღია სივრცეში კულტურული ღონისძიებების აკრძალვა მოიხსნება. ამის შესახებ მთავრობის ხდომის დაწყების წინ გუშინ პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ განაცხადა. მისი თქმით, შიდა ტურიზმის გააქტიურებასთან ერთად მნიშვნელოვანია კულტურული ღონისძიებების ამოქმედებაც. გადავწყვიტეთ სადაზღვევო კომპანია კამარა დიმიტრი ქუნციშვილთან ერთად გვეყიდა. ამის შესახებ თურქმა ინვესტორმა და მეტრო ჰოლდინგის დამფუძნებელმა გალი ფოსტურქმა Forbes Georgiasთან ინტერვიუში განაცხადა. მისივე თქმით, ქუნციშვილთან ერთად შემუშავებული პროექტის მიხედვით პირველ 3 წელიწადში კომპანია სადაზღვევო ბაზრის პირველ 5 ათეულში უნდა შეიყვანოს. აჭარაში უმსხვილესი თურქი ინვესტორი ამბობს, რომ ის ეკონომიკის ყოფილ მინისტრთან ერთად არაპირებს სადაზღვევო ბიზნესზე გაჩერებას. აქვე შეგახსენებთ, რომ სადაზღვევო კომპანია კამარა
პორტუგალი ბოსტურქმა და ეკონომიკის ყოფილი მინისტრის დიმიტრი კუნციშვილის კუთვნილმა კომპანიამ სახელწოდებით ახალი საინვესტიციო შესაძლებლობები მიმდინარე წლის დასაწყისში შეიძინა. ეს საქმიანი დილის ანალიტიკა მე ამ რუბრიკის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. ამ კვირაში საქართველოს ფინანსთა მინისტრი ივანე მაჭავარიანი და პრემიერ-მინისტრის მრჩეველი ეკონომიკურ საკითხებში ბექა ლილუაშვილი ადგილობრივ ექსპერტებსა და ანალიტიკური ცენტრების წარმომადგენლებთან ერთად შეხვდნენ საერთაშორისო ექსპერტებს. შეხვედრა ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს USAID-ის მხარდაჭერით გაიმართა. რა ინფორმაციასაც საქართველოს მთავრობა ავრცელებს, საერთაშორისო ექსპერტების მთავარი რეკომენდაცია იყო, რომ საქართველოს გააგრძელოს ყველა ის რეფორმა, რომელსაც ახორციელებს და იმუშაოს კერძო სექტორის მხარდამჭერი კიდევ უფრო ეფექტური მექანიზმების შემუშავებაზე. რომელ რეფორმებს უჭერენ მხარს საერთაშორისო ექსპერტები უფრო კონკრეტულად და რა იგულისხმება კერძო სექტორის მხარდამჭერ უფრო ეფექტურ მექანიზმებში? ამას ჩვენი სტუმრები გვეტყვიან. მერაბ კაკულია და ლექსო ალექსიშვილი არიან დღეს ჩემთან ერთად საქმიანი დილის ანალიტიკას პირველ ბლოკში, ამიტომ მე ბევრს აღარ ვისაუბრებ და მათგან მოვისმინოთ რა მოეწონათ ამ შეხვედრაზე, რა ნაკლებად და რამდენად გახმოვან და ის მიდგომები, რასაც ისინი თავად უჭერენ მხარს პოსტპანდემიურ და მის მიღმა ეკონომიკის განვითარების კუთხით ამ ქვეყანაში. მოგესალმებით ბატონებო და ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმრები. ბატონო მერაბ თქვენგან დავიწყოთ და მე ბატონ ლექსოსთანაც იგივე კითხვა მექნება, რადგან ჯერ ჩვენ არ გვაქვს ეს სამუშაო დოკუმენტი ხელთ. მინდა რომ თქვენ კითხოთ, აი რა მოგვხვდათ ყველაზე მეტად ყურში, აი რომელი აქცენტები დასმული ამ შეხვედრაზე და განხილული მათ შორის საერთაშორისო ექსპერტების მხრიდან. ძალიან მოკლედ და შეფასებების ნაწილს უკვე მე გთხოვთ. მე ვიტყოდი რომ ექსპერტების მიერ საკითხების წარმოჩენა იყო საკმაოდ ობიექტური. მათ რამოდენიმე მესიჯი გაახმოვანეს. პირველი ჩემი აზრით და მნიშვნელოვანი იყო ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ ისინი თვლიან, რომ მთავრობის მიერ პანდემიის საპასუხოდ გახორციელებული ღონისძიებები იყო ადეკვატური და მასშტაბური, მათ საჭიროდ მიაჩნიათ, რომ დაინერგოს შეფასებისა და მონიტორინგის ძალიან ეფექტიანი სისტემა, იმდენად რამდენადაც აი ამ ღონისძიებების შედეგები საჭიროა, რომ ზუსტად და საგნობრივად შეფასდეს. ეს ხო ერთ-ერთი მთავარი და პირველი გზავნილი. შემდეგ გზავნილი იყო ის, რომ თუ მთავრობა გააგრძელებს იმ პოლიტიკას, რომელსაც იგი დღეს ახორციელებს და რეფორმების მენიუს წარმოდგენილი, ასე ვთქვათ, მიმართულებები განხორციელდება, შეიძლება ვივარაუდოთ, რომ სახელმწიფო ვალის მოცულობა, რომელიც მნიშვნელოვნად გაიზარდა პანდემიის დროს, 2025 წლისთვის დასტაბილურდება და 40-45%-ის ფარგლებში მოექცევა მთლიანი შიდა პროდუქტის მიმართ. შემდეგი ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი აზრით განაცხადი ის იყო, რომ სახელმწიფო შემოსავლების ზრდის, ასე ვთქვათ, ლიმიტი ამოწურულია მათი აზრით და მიუხედავად ამისა საჭიროა სერიოზული ნაბიჯების გადადგმა იმ მიმართულებით, რომ შემოსავლების ოპტიმიზაცია მოხდეს და მაინც მათი ზრდისკენ ზის რაღაცა კონკრეტული ნაბიჯები გადაიდგას. ნუ პირველ რიგში მათ დაასახელეს დამატებული ღირებულების გადასახადის ბაზის გაფართოება, რაც ჩემი აზრით მაინც რეალისტური არ არის, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ ამ გადასახადიდან გათავისუფლებულია სოფლის მეურნეობა, განათლება და ზოგიერთი სხვა სექტორი, რომელთაც არ აქვს იმის პოტენციალობა ბაზაში ჩაერთონ ახლო მომავალში. აქციზების ზრდა კიდევ შემდგომის და ეს საკითხიც სადისკუსიოა, რა თქმა უნდა, და მესამე მიმართულებად მათ დაასახელეს სახელმწიფო სერვისების ფასის გაზრდა და ადგილობრივი ბიუჯეტების მხარდაჭერა ამ თვალსაზრისით. ეს საკითხიც განჯის საგანია, თუმცა მას აქვს არსებობის ლეგიტიმური უფლება. გარდა ამისა, ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო ეკონომიკური ზრდის მათეული ხედვა. კერძოდ სტივენ სიმანსკიმ, ვინც ეს პრეზენტაცია წარმოადგინა, მან განაცხადა, რომ არსებული ვითარების გათვალისწინებით და დაასახელა რამოდენიმე არგუმენტი, კერძოდ საგადასახადო შემოსავლების და დაკრედიტების და სახელმწიფოს მიერ გაწეული დანახარჯებით მთელი რიგი პროგრამების
მიმართულებით აძლევს მას იმის საშუალებას, რომ უფრო ოპტიმისტურად შეხედოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზს. მოგეხსენებათ, რომ ეკონომიკური ზრდის პროგნოზი სავალუტო ფონდის მიერ დადასტურებული არის 4%-იანი შემცირება თვალსაჩინო პროდუქტის 2020 წელს და V-shape, ეგრეთ წოდებული V-ს მსგავსი, ესე იგი მკვეთრი ზრდა უკვე 2021 წელს. აი ექსპერტებმა წარმოადგენეს ესეთი ხედვა, რომ შეიძლება ზრდა, უბრალოდ შემცირება თლიანი შიდა პროდუქტის 2%-ზე მეტი არ იყოს, მაგრამ თვითონ ტრაექტორია იქნება არა V-ს, არამედ U-ს მსგავსი, ესეთი კონფიგურაცია, რაც იმას ნიშნავს, რომ 2021 წელს იქნება 2020-ის მერე ძალიან მცირედი გაუმჯობესება, ხოლო 22 წლიდან დაიწყება კვეთრის და ჩვენი აზრით უფრო რეალისტურია მეორე სცენარი, B სცენარი, როგორც პრეზენტაციაში იყო წარმოდგენილი, რომლის მიხედვითაც შეიძლება 4%-ზე მეტი იყოს, ასე ვთქვათ, კლება, ისევ იქნება U-ს ტრაექტორია და ამ შემთხვევაში უკვე 2021 წელსაც გაგრძელდება, ასე ვთქვათ, ეს ტრენდი და უკვე 2022 წლიდან შეიძლება რაღაცა უკეთესობაც ველოდოთ. დასახელდა აგრეთვე მესამე სცენარიც, ძალიან აპოკალიფსური თუ შეიძლება ითქვას, L-shape სცენარი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ თუ ვთქვათ, პანდემია გაგრძელდა, ესპანური პანდემიის მოდელით თუ გაგრძელდა ეს პროცესი, მაშინ 2023 წლამდე გვექნება ეს დაღმავალი ტრენდი და ალბათ ეს როგორმე თავიდან ავიცილებთ. ლექსო, რამდენიმე საინტერესო რაღაც ითქვა. ერთი იყო, რაც ჩვენ ამოვიკითხეთ აი მოკლე რელიზიდან, იყო ის, რომ ესე ვთქვათ, ინვესტიციების მხარდაჭერის პოლიტიკაზე იყო საუბარი. რა იგულისხმება აქ და ესე ვთქვათ, რა მიმართულებები განიხილეთ და როგორ აფასებთ ზოგადად იმ მიმართულებებს, რაც კონკრეტულად ინვესტიციების მხარდაჭერასთან შეიძლება იყოს კავშირში. პირველ რიგში თვითონ ეს პრეზენტაცია რას ეხებოდა ამას დავიწყოთ, ხო? ეს გააკეთა USAID-ის ერთ-ერთმა პროგრამამ, რომელსაც ქვია ეკონომიკური მმართველობის პროგრამა. ეს პროგრამა ახალი დაწყებული არის და ეხლა ეს პირველი ნაბიჯები არის, ერთ-ერთი პირველი დავალება იყო მათი მხრიდან ამის გაკეთება. იყოფა სამ ნაწილად ეს მიდგომა, ეს არის ფისკალური, პირველი იყო ფისკალური კომპონენტი, მეორე არის მონეტარული კომპონენტი და მესამე იქნება სექტორული. აი ზუსტად ეს სექტორული კომპონენტი მოიცავს იმ საინვესტიციო ნაწილებს, როდესაც უკვე კონკრეტული სექტორების მიხედვით ინვესტიციებზე იქნება საუბარი, ხო? ამ შემთხვევაში საუბარი იყო მხოლოდ ფისკალურ ნაწილზე და ფისკალურში კონკრეტულად ყველაზე მთავარი კომპონენტები იყო გამოყოფილი და ჩემის აზრით ძალიან სწორად დასმული აქცენტები იყო, იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება ბუნებრივია ვიდისკუსიოთ, ვისაუბროთ კონკრეტულ ციფრებზე, მაგალითად 2%-იანი იქნება შემცირება ეკონომიკის, თუ იქნება 6%-იანი, რომელმაც შეიძლება საბოლოო ჯამში მიიღოს სახელი წლის ბოლოს, მაგრამ თლიანობაში აქცენტები, რომელიც იყო მიმართული იმაზე, რომ სახელმწიფოს მხრიდან გახორციელებული პროგრამები რამდენად ეფექტურია, ის რამდენად სწორად ასუხობს იმ მოთხოვნებს, რომ ჩვენ სწრაფად და სტაბილური გრძელვადიანი ეკონომიკური ზრდა გქონდეს ქვეყანაში, ეს რამდენად არის ყველა ის მულტიპლიკატორული ეფექტი, რომელიც შიგნით უნდა ჩაიდოს, როგორც ეკონომიკურ ზრდაზე, ისე საგადასახადო შემოსავლების კომპონენტი, რამდენად არის ეს ასახული და ასე შემდეგ, პრაქტიკულად ის ზუსტად ვერ სცემდა პასუხს, ბუნებრივია ამ პრეზენტაციის პარგლებში ამაზე პასუხის გაცემა თითქმის შეუძლებელი იქნებოდა, მაგრამ მთავარი რეკომენდაცია იყო, რომ ყველა ამ პროგრამამ აუცილებლად გაითვალისწინოს ეს კომპონენტი, ეს აუცილებლად იყოს ნაჩვენები. რეფორმების ნაწილში ბატონმა მერაბმაც ახსენა და ჩვენც წავიკითხეთ, რომ რეფორმების ტემპი, ესე ვთქვათ, თუ კი გაგრძელდება, მაშინ შეიძლება უკეთესი შედეგები მივიღოთ. რომელი რეფორმები იყო იდენტიფიცირებული აი ამ კუთხით და რომელ რეფორმებზე კეთდება აი მთავარი აქცენტები? მთავარი რაც იყო ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ისევ იყო ფისკალური სტაბილურობის თემატიკა. ეს არის ბალანსის თემატიკა, ეს არის დეფიციტის მაჩვენებლის კონტროლი და შესაბამისად ამაზე მაკროეკონომიკური სტაბილურობის მორგება, ხო? ეხლა ჩვენ როგორც უკვე აღნიშნა ბატონმა მერაბმა არის რომ საგადასახადო შემოსავლების ზრდის თვალსაზრისით
ლიმიტირებულია ჩვენი შესაძლებლობები. ანუ ერთი არის მაშინ რომ გადასახადები უნდა გავზარდოთ. გადასახადების გაზრდა თავისთავად ნიშნავს რომ საინვესტიციო გარემოსთვის შეიძლება არახელსაყრელი გარემო შევქნათ. და მე როგორც მივხვდი, ესეც არ ყოფილა აქცენტი, ხო? არა, არც ერთ შემთხვევაში პირიქით ძალიან მკაფიოდ იყო რამდენჯერმე ხაზგასმული, რომ ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ სასურველი საინვესტიციო და ბიზნეს გარემო. ეს არის ერთადერთი შეიძლება ითქვას ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ხელშესახები მდგომარეობა ამ ქვეყანაში, რომელიც აუცილებლად უნდა იქნეს შენარჩუნებული და პრეზიდენტების მიერაც ესე ვთქვათ ეს იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ექსპერტების მხრიდან ხაზგასმული და მე ვფიქრობ რომ ეს ძალიან სწორი აქცენტი არის. მეორე იყო სახელმწიფო საწარმოების თემატიკა, რომელშიც აუცილებლად უნდა იქნეს უფრო მეტი გამჭვირვალება შემოტანილი, უფრო მეტი ეფექტურობა შემოტანილი, როგორც მართლობის თვალსაზრისით და კორპორატიული მართლობის თვალსაზრისით, ისე უშუალოდ სახელმწიფოსთან ურთიერთდამოკიდებულების თვალსაზრისით. როგორი არის, იმიტომ რომ ჩვენ კიდევ მეორებ ის რომ 2025 წელს მივახციოთ ვალის მთლიანში და პროდუქტთან მიმართებაში 45%-იან მაჩვენებელს, რაც ძალიან მარტივი მისაღწევი არ არის მოგხსენებათ. ხო დღეს ამ გარემოებებიდან გამომდინარე უკვე 60% 60 გადაცდა. ეს აი ამ სახელმწიფო საწარმოების უკეთესად მართვა, სახელმწიფო აქტივების უკეთესად მართვა, მათ შორის გარკვეულწილად ალბათ პრივატიზაციის შემდგომ ეტაპზე გადასვლის აუცილებლობაც, გარკვეულ ბუნებრივია კარგად მომზადების პირობებში და სწორი მიმართულებების მიცემის პირობებში უნდა მოხდეს მხოლოდ ამით იქნება შესაძლებელი. იმიტომ რომ ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ მიმდინარე ხარჯების შესაძლებლობები ისევ იქ მნიშვნელოვნად შემცირება ვერ იქნება შესაძლებელი. ეს მაშინ საინვესტიციო პროექტებზე უნდა ვთქვა თუ არის, ან სოციალურ სუბსიდირების თემატიკა მიმართულებაზე უნდა ვთქვა თუ არის. ბიუროკრატიის შემცირება შესაძლებელია და აუცილებელია ალბათ, თუმცა აქ დიდი ეფექტის მიღწევა ფისკალური თვალსაზრისით ალბათ ვერ იქნება შესაძლებელი. კი ბატონო, გისმენთ. ორი საკითხი მინდა ასე ვთქვათ, წამოვწიო იმ პრეზენტაციაზეც გაიჟღერა ამ თემებმა. პირველი ის რომ ყურადღება გამახვილა საჯარო ინვესტიციებზე, მოგეხსენებათ, პირველ რიგში ინფრასტრუქტურულ პროექტებზე და ითქვა რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ინვესტიციები, საჭიროა ძალიან ფრთხილი მიდგომა მათ მიმართ. უნდა გათვლილი იყოს მაქსიმალური მულტიპლიკაციური ეფექტი, რასაც ეს ინვესტიციები ეკონომიკაზე იმოქმედებს თლიანობაში, რა ზომით იმოქმედებს და აქედან გამომდინარე ითქვა ისიც რომ საჭიროა ალბათ მომავალში უფრო მეტი ასე ვთქვათ ანალიზი იმ შედეგებისა, რომელიც ამ ინვესტიციებმა მოიტანეს მთლიანად ეკონომიკაში. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ასევე ინვესტიციების თემატიკას ეხება, იყო ის, რომ მათ აღნიშნეს, რომ საქართველოს მთლიანი ინვესტიციების მთლიანში და პროდუქტთან თანაფარდობის მაჩვენებელი მნიშვნელოვნად მეტი აქვს, ვიდრე ვთქვათ, დასახელებული იქნა იქ ბელორუსი, მოლდოვა, რუმინეთი, ბულგარეთი, ანუ ორი ევროკავშირის ორი ქვეყანაც ამათთან შედარებით და თუ გავითვალისწინებთ ფისკალურ შედეგებს ამ ინვესტიციის, ზოგად ფისკალურ შედეგებს, აღინიშნა რომ ეს შედეგები იმდენად შთამბეჭდავი არ არის, რამდენადაც თვითონ ინვესტიციების მოცულობა და გაიჟღერა ასეთმა შეფასებამ, რომ არის თუ არა ეს ინვესტიციები იმდენად ეფექტიანი, რამდენადაც ისინი უნდა იყვნენ. ანუ მიმართულია თუ არა ეს ინვესტიციები იმ დარგებში, რომლებიც უფრო მეტ დამატებულ ღირებულებას ქმნიან. თუ ეს ინვესტიციები მიმართულია იმ დარგებში, რომელთა საქმიანობის ეკონომიკური შედეგი, ეფექტი მაინდა-მაინც ანუ რეალურად აქცენტი კეთდება იმაზე და მთავარი ამოსავალი, ახლა მე რაც გისმენთ არის ის, რომ ეფექტიანობას იმაზე მეტი ყურადღება უნდა მიექცეს, ესე ვთქვათ, პოსტპანდემიურ პერიოდში, ვიდრე აქამდე ექცეოდა, ხო, იმისთვის, რომ მე ზუსტად აი ეს მაჩვენებლებიც, რაზეც ყველაფერს გავთვლით, იყოს მეტნაკლებად ზუსტი. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ ფისკალური თვალსაზრისით სახელმწიფოს მხრიდან ეკონომიკაში მონაწილეობის მაჩვენებელი მთლიანად ეკონომიკაში 25%, ხო, საგადასახადო შემოსავლების სახით ვიღებთ ამას. მთლიანობაში ხარჯავთ დაახლოებით 30%. ეხლა დღევანდელი ვითარებიდან გამომდინარე უფრო მეც დეფიციტიდან გამომდინარე სავარაუდოდ. მაგრამ ამის გათვალისწინებით, რამდენადაც ჩვენ ძალიან არა გვაქვს დიდი შესაძლებლობები ამ აქტიური ჩარევის, ინვესტიციების მოცულობა არის დაახლოებით 6-დან 8%-მდე მერყეობს.
ყოველწლიურად. სხვადასხვა წელს სხვადასხვა მაჩვენებელი, მაგრამ დაახლოებით. შესაბამისად, ეს მაჩვენებელი პატარა არ არის, ძალიან დიდია და ამიტომ ის რომ ჩვენ კარგად ვიცოდეთ, რაში ვხარჯავთ ამ ფულს და იმას რამდენად დიდი ეფექტი ექნება ეკონომიკის დაზე, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თავისთავად დახარჯვას წინ არაფერი არ უდგა, მაგრამ იმან რა შედეგი უნდა გამოიღოს, ეს არის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი. კიდევ ერთი თემა, რომელმაც ასევე ყურადღება მიექცია პირადად ჩემი მხრიდან და ალბათ ლექსომაც მიექცია, ის იყო ის, რომ აღინიშნა, რომ სოციალური დაცვის სისტემა, social safety net, რასაც ქვია, თითქოს საქართველოში საჭიროებს შემდგომ განვითარებას, მისი ეფექტიანობა კიდევ უფრო მეტად უნდა გაიზარდოს, თუმცა სამწუხაროდ იქ უფრო მეტ დეტალებზე არ ყოფილა გამახვილებული ყურადღება კონკრეტულად რა მიმართულებით, რა რგოლია ამ არსებული სისტემის სუსტი თქვათ, ან რა საჭიროებს გაუმჯობესებას, მაგრამ იქ ცალსახად იყო ნათქვამი, რომ აი ეს დახმარება და სახელმწიფოს მხრიდან განხორციელებული ასე ვთქვათ პროგრამები პირველ ყოვლისა აი ამ სოციალური დაცვის სისტემის არხებით უნდა შესულიყო ეკონომიკაში და მხოლოდ შემდეგ სექტორალური მხარდაჭერის პროგრამების სახით და იქ ისიც კი ითქვა რომ სექტორალური მხარდაჭერის პროგრამები არის საკმაოდ ძვირადღირებული, costly, ასეთი შეფასება მიეცა და ამიტომ კიდევ ერთხელ ეს ხაზს უსვამს იმ საჭიროებას, რომ საჭიროა ეს განვითარდეს მონიტორინგისა და შეფასების ესე იგი ძალიან ქმედეთი სისტემა. იცით რა მაინტერესებს? ეს უბრალოდ იდენტიფიცირება არის მათი მხრიდან იმ კონკრეტული ასპექტების, რასაც შეიძლება რომ მთავრობამ ყურადღება მიაქციოს და უფრო ზუსტად ამ ეფექტიანობის გაზომვის და გაზრდის და გაზომვის თვალსაზრისით თუ რაღაც კონკრეტული მაგალითებით მოდელებით შეიძლება შესთავაზონ მთავრობას იმისთვის რომ ეს განიხილოს, იმიტომ რომ ერთია მოისმინო, მეორეა რეალურად მოდელებზე ალბათ ლექსოს დამეთანხმება კონკრეტულ მოდელებზე იქ საუბარი არ ყოფილა. უფრო ესე იგი მოხაზვა იყო პრობლემის და ესეთი რეკომენდაციული ხასიათის ჩანაწერები იყო. კი, უბრალოდ ეს მოხაზვა პრობლემის ბევრჯერ თქვენგანაც მომისმენია. არა საერთაშორისო ექსპერტებისგან და ზუსტად ეს მაფიქრებინებს იმას, ეს ვთქვათ, ჯამში რამდენად ეს განხორციელებადი იქნება მათ შორის და გათვალისწინებული იქნება მათ შორის მთავრობის მხრიდან. იცით რა შესაქმე, ეს უნდა გავითვალისწინოთ, რომ ალბათ ეს იყო თავისთავად ის რომ საერთაშორისო ექსპერტებიც იღებენ მონაწილეობას ამ პროცესში ცუდი არ არის ძალიან კარგია და მიესალმებით ხო რა თქმა უნდა და გარეთ თვალი როდესაც ამას უყურებს და იგივე ამბობს ამის პირიქით ძალიან კარგია მე ვფიქრობ რომ თუ დავალება იქნება USAID-ის აი ამ პროგრამას ის გააგრძელებს ამ თემატიკაზე მუშაობას მე ვფიქრობ რომ მათ აქვთ საკმარისი რესურსი ყველანაირი იმისთვის მათ შორის ადამიანური რესურსი რომ ეს დაძლიონ და შეძლონ და უკვე უფრო დეტალური სიღრმისეული ანალიზი გააკეთონ რომელიმე კონკრეტული პროგრამის იმ მოდელის გათვალისწინებით რომელმაც უნდა საბოლოო ჯამში შეაფასოს ესა თუ ის ეფექტი ეხლა ჩვენთან ეს მონიტორინგის და შეფასების მექანიზმები როგორც ასეთი დანერგილი არ არის. არც არასდროს არ ყოფილა. ეხლა მიდის ამ თემაზე უფრო მეტი მუშაობა, ფიქრი და რაღაც სისტემების დანერგვა. ეს გვიყვარდება რიცხვი. იცით რა შესაძლოა? ეს არის მნიშვნელოვანი, მაგალითად დასავლეთში, დასავლურ ქვეყნებში ეს აუცილებელი კომპონენტია ყველა პროგრამის, რომელიც საბიუჯეტო ხარჯებით ფინანსდება და არა მარტო საბიუჯეტოში, კერძო სექტორშიც კი ეს არის ერთ-ერთი აუცილებელი ინსტრუმენტი. ჩვენთან ეს ინსტრუმენტი ჯერჯერობით არ არის ეფექტურად გამოყენებული. უფრო მეტიც მაგალითად რეგულატორი ეფექტის ასმენტი რომელიც RIA-ს როგორც ვეძახით ხოლმე ისიც კი რაღაცნაირად ვერ მაინც არ არის ისე აქტიურად გამოყენებული პრაქტიკაში იმიტომ რომ ყველა კანონს ჭირდება ეს მაგრამ მაინც ან ფორმალური ხასიათის არის ან იწერება მაგრამ მე ის გათვალისწინებული არ არის და ასე შემდეგ ანუ ჩვენ ეს რაღაცნაირად ცხოვრებაში უნდა დავნერგოთ უნდა გავითავისოთ როგორმე იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი აუცილებელი განმარტებით ბარათებს თუ შევხედავთ უფრო ხშირი ჩანაწერი არის რომ ექსპერტებთან, ესე ვთქვათ, target სამიზნე ჯგუფებთან და ასე შემდეგ, ხო, ან კონსულტაციები არ ყოფილა. ძალიან დიდი მადლობა და სულ ბოლოს მინდა ამ თემასაც შევეხო, თქვენგან მაყურებელს შევახსენებ, რომ ესე ვთქვათ, ლექსო ყოფილი ფინანსთა მინისტრია და ბატონი მერაბი ესე ვთქვათ, ეროვნული ბანკის ყოფილი პრეზიდენტია და ამიტომ მინდა ვიცე-პრეზიდენტი კი ბატონო და მინდა რომ კითხოთ მაინც ან ჩვენ დღეს აი ამ
დახმარებაშიც ვუყურებთ, რომ ეს არის USAID-ის დახმარება. ეს არის ამერიკის გადასახადის გადამხდელთა ფული. მინდა რომ ეს კითხვა თქვენც დაგისვათ და თქვენგანაც მოვისმინოთ appropriation bill-ში ის 15%-ის დათქმები, რომლებიც არის და ის ქვეპუნქტები, სადაც პირველად ლიადგვესმის ჩვენ, რომ კორუფცია და გამჭვირვალობა შეიძლება იყოს პრობლემა ამ ქვეყანაში. ეს იქნება ჩემს სტუმართან საუბრის შემდეგი თემა და ხიდისთვის მინდა რომ თქვენი მოსაზრება მოვისმინო, რამდენად სერიოზულად უნდა შევხედოთ აი ამ დათქმებს და რამდენად სერიოზული უნდა იყოს ქვეყნის დამოკიდებულება მთავარი პარტნიორისგან, ესე ვთქვათ, აი ამ პუნქტების კიდევ უფრო დეტალურად გაწერასთან დაკავშირებით. მე ვიტყოდი იმის საფუძველზე, რაც გაჟღერდა პრეზენტაციის დროს. პრეზენტატორმა თქვა, რომ კორუფციის დონე, თქვათ, ინვესტიციების მოზიდვის თვალსაზრისით საქართველოს ეკონომიკის საერთაშორისო მიმზიდველობის თვალსაზრისით არის, ასე ვთქვათ, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, დამაკმაყოფილებელი და რომ იქ რაიმე განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, საგანგაშო არაფერია. მან ახსენა აგრეთვე სხვა რეიტინგები, რომელზედაც ჩვენ ბევრი გვსმენია და არ გავაგზავნებთ ამის შესახებ. ანუ ბუნებრივია, როცა ასეთი ტიპის დოკუმენტში ხდება ასეთი ჩანაწერი, ყურადღება მისაქცევია და გასათვალისწინებელი. თქვენგანაც მოკლედ რა თქმა უნდა, რა კი ეს საკითხები გაჩნდა, ეს იმას ნიშნავს, რომ კითხვები გაჩნდა და რა კი კითხვები გაჩნდა, აუცილებლად ყურადსაღებია და მე მგონია, რომ ეს აუცილებლად უნდა იყოს პასუხისმგებლობა. ჩემი აზრით, ამას აქვს უფრო მეტად პრევენციული ხასიათი. ამ შემთხვევაში საუბარია იმაზე, რომ არსებობს კითხვები და ეს თქვა ჩანაწერიც გაჩნდა, რომლის მიხედვითაც მათ უნდათ დადასტურება იმისა, რომ ჩვენ ვაგრძელებთ კურსს, რომელმაც უნდა უზრუნველყოს დემოკრატიული განვითარება, კორუფციის მნიშვნელოვნად შემცირება და აღმოფხვრა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველა იმ პირობის დაკმაყოფილება, რომელიც აუცილებელია ჩვენს მნიშვნელოვან სტრატეგიულ პარტნიორთან თანამშრომლობაზე. კი ბატონო, უღრმესი მადლობა ამ პასუხისთვისაც და ზოგადად ძალიან საინტერესო საუბრისთვის. მერაბ კაკულია და ალექსო ალექსიშვილი იყვნენ ჩვენთან ერთად. რეკლამის დრო, რეკლამის შემდეგ ისევ ეთერში ვართ. თქვენ ისევ უყურებთ საქმიანი დილის ანალიტიკას, მე ამ ბლოგის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის წარმომადგენელთა პალატის საბიუჯეტო კომიტეტის საქართველოსთვის 2021 წლის განმავლობაში გამოსაყოფი დახმარების 15%-ის შეჩერების შესახებ საკანონმდებლო ინიციატივაში დამატებითი განმარტებები შევიდა კომიტეტის თავმჯდომარის ნიტა ლოუის მიერ წარდგენილი დოკუმენტის Bill Reports-ის თანახმად. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა საქართველოს მიერ კანონპროექტით განსაზღვრული მოთხოვნების შესრულების პროგრესის შეფასების დროს უნდა შეაფასოს ის, თუ რამდენად ეფექტურად ხდება საარჩევნო რეფორმის იმპლემენტაცია, რამდენად არის დაცული სასამართლოს დამოუკიდებლობა, მათ შორის აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლებისგანაც, რამდენად ეფექტურია აუცილებელი პოლიტიკა, რომელმაც უნდა უზრუნველყოს ანგარიშვალდებულება და გამჭვირვალობა, საჯარო ინფორმაციის შეუზღუდავი ხელმისაწვდომობის ჩათვლით, რამდენად არის დაცული სამოქალაქო საზოგადოების და ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების უფლებები და მედიის დამოუკიდებლობა, რამდენად ზღუდავს ოლიგარქთა არაფორმალურ გავლენას, როგორც ხელისუფლების ფუნქციებზე, ასევე კანონებისა და რეგულაციების გამოყენებაზე. აი ეს არის ნათქვამი დოკუმენტში. ერეკლე ურუშაძე, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ანტიკორუფციული პროგრამების ხელმძღვანელი გვერდება. ახლა პირდაპირ ეთერში. მადლობა ერეკლე შენი დროისთვის და მოდი პირდაპირ ვკითხავ მნიშვნელობას ამ დოკუმენტის. დიდი ხნის შემდეგ პირდაპირ მოვისმინეთ, რომ კორუფცია და გამჭვირვალობა დგება ძალიან სერიოზული, ესე ვთქვათ, აი ლუპით დაკვირვების ქვეშ ჩვენი ყველაზე მთავარი სტრატეგიული პარტნიორისგან, ამერიკის შეერთებული შტატებისგან. ეს ამბავი მნიშვნელოვანია, მათ შორის იმითაც, რომ იმ პრობლემებზე, რომლებზეც ადგილობრივი სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები, რომლებიც ვიკვლევთ და ვაფასებთ ქვეყანაში არსებულ მდგომარეობას, საუბრობთ უკვე წლებია. და ჩვენი საუბრის იგნორირება ხდება ხელისუფლების და მმართველი პარტიის მხრიდან. ან თქვათ, გვაქვს ასეთი პასუხი, რომ ჩვენ ვიგონებთ ამ პრობლემებს
ამ პრობლემებზე ახლა უკვე საუბრობენ საქართველოს მთავრობის მნიშვნელოვანი საერთაშორისო პარტნიორებიც. თან ეს არ არის პირველი შემთხვევა, შეგვიძლია გავიხსენოთ 2018 წლის ნოემბრის რეზოლუცია ევროპის პარლამენტის, რომელიც ეხებოდა ასოცირების შეთანხმების იმპლემენტაციას და სადაც აღნიშნული იყო, რომ კი საქართველოს აქვს გარკვეული პროგრესი კორუფციასთან ბრძოლის მხრივ და კი საქართველოში კორუფციის მხრივ მდგომარეობა უკეთესია ვიდრე მის უშუალო მეზობელ ქვეყნებში, მაგრამ აი პირდაპირ სიტყვასიტყვით ციტირებ ახლა, ნათქვამი იყო, რომ საქართველოში არის მაღალი დონის ელიტური კორუფცია პირდაპირ იყო ნახსენები ელიტური კორუფციის პრობლემა. იყო საუბარი იმაზე, პირდაპირ ასევე იყო ნათქვამი, რომ ასეთი მაღალი დონის კორუფციის შემთხვევების გამოძიება სათანადოდ არ ხდება საქართველოში და პირდაპირ იყო ასევე რეკომენდაცია, რომ ესე იგი კორუფციის გამოძიების უფლებამოსილება უნდა გამოეყოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს, რომელიც დღეს არის. რომელსაც დღეს აქვს ეს უფლებამოსილება. ეს სიგნალი, ეს ასე ვთქვათ, განგაშის სიგნალი, საგანგაშო სიგნალი საქართველოს მთავრობამ მიიღო, მოგახსენებთ, როგორც გითხარით 2018 წლის ნოემბერში. თუმცა, ფაქტია, რომ არაფერი არ შეცვლილა, არავითარი მნიშვნელოვანი ნაბიჯი ამ მიმართულებით არ გადადგმულა. და ახლა მივიღეთ ეს. ამაზე ვსაუბრობთ არასამთავრობო ორგანიზაციები ხომ, რომ კორუფციის მხრივ არსებობს პრობლემები კორუფციის გამოძიების მხრივ და ზოგადად კორუფციის პრევენციის მხრივ. საუბრობენ საერთაშორისო პარტნიორები, თავად საქართველოს საჯარო ინსტიტუტები, მაგალითად სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა რამდენიმე კვირის წინ გამოაქვეყნა ანტიკორუფციული გარემოს შეფასების ანგარიში და იქაც ნათქვამი იყო, რომ არაეფექტიანია კორუფციის შემთხვევების გამოძიება და ზოგადად კორუფციის პრევენცია ჩვენს საჯარო ინსტიტუტებში. ანუ აღარ დარჩა უბრალოდ რა მნიშვნელოვანი აქტორი თუ მხარე, რომელმაც შეიძლება საქართველოს მთავრობას კიდევ მიუთითოს ამ პრობლემის არსებობაზე. ანუ ადგილობრივი კვლევებით დაკავებული დამოუკიდებელი ორგანიზაციები ამას ამბობენ, თავად სახელმწიფოს უმნიშვნელოვანესი ინსტიტუტი ამ სფეროში, სახელმწიფო აუდიტის სამსახური ამას ამბობს. ამას ამბობენ ევროპელი და ამერიკელი პარტნიორები. საერთაშორისო ორგანიზაციები ხო Transparency International ბერლინის სამდივნო შეგვიძლია კორუფციის აღქმის ინდექსის ბოლო 2 წლის ანგარიშებს ჩავხედოთ. აი ტენდენცია როგორია, ეგეც რომ გითხრა ხო, აღქმაც ბარომეტრიც, ანუ ბევრი ინსტრუმენტით ზომავთ ამას. კორუფციის აღქმის ინდექსში ჩვენ უკვე წლებია, რა ვიცი, 10 წელია ალბათ გაჭედილი ვართ ერთ ადგილას. ანუ ვერ მივდივარ წინ კი რაღაცა პროგრესი გქონდა 2000-იანი წლების შუაში ხო 2004, 2005, 2006 წლებში 7 წლამდე შეიძლება ითქვას როცა სწრაფად გაუმჯობესდებოდა ჩვენი შედეგი, მაგრამ შემდეგ რაღაცა 10 წელია ერთ ადგილს ვკეპნით, იმიტომ რომ დავძლიეთ რაღაცა ფორმები კორუფციის, კი ბატონო, თქვა საჯარო ადმინისტრაციაში ეს წვრილმანი მეთამეობა, სერვისებში ეს კორუფცია მართლაც აღარ არის და კარგია, ეს მნიშვნელოვანი მიღწევაა. მაგრამ აი უფრო როცა კომპლექსურ ფორმებზე მივდივართ კორუფციის მაღალი დონის კორუფციაზე, აქ ფაქტია რომ უკვე ვერც წინა ხელისუფლებამ და ვერც ამ ხელისუფლებამ ვერ გამოიჩინა სათანადო პოლიტიკური ნება, სათანადო იმ რეფორმების გასატარებლად, რომლებიც სჭირდება კორუფციის ამსახეობებთან ეფექტურ გამკლავებას. პირველ რიგში აქ მნიშვნელოვანია, რომ ის უწყებები, რომლებსაც ევალებათ კორუფციის პრევენცია და კორუფციის გამოძიება, მაშინ როდესაც კორუფცია ხდება, უნდა იყვნენ პოლიტიკურად ნეიტრალურები და დამოუკიდებლები. ცხადია, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ მაღალი დონის კორუფციაზე, აქ საქმე ეხება ან მაღალთანადობობის პირს მმართველი პარტიიდან, ან ვთქვათ ვიღაცა სხვა გავლენიან ადამიანს, რომელიც მმართველ პარტიასთან არის დაკავშირებული, ხომ? ეს არის მაღალი დონის კორუფცია. და თუ კი მმართველ პარტიას აქვს საშუალება, რომ უკანონოდ ჩაერიოს იმ უწყებების საქმიანობაში, რომლებმაც ასეთი შემთხვევები უნდა გამოიძიონ, ცხადია, რომ ეს გამოძიება ვერ იქნება ქმედით. და ეს არის ზუსტად რასაც ხედავთ დღესდღეობით პრაქტიკაში. ეს არის პრობლემა, რომელზეც წლებია ვსაუბრობთ. კი, თქვენ წლებია ითხოვთ, რომ იყოს რაღაც ერთი უწყება, რომელიც რეალურად რაღაც დამატებითი ბიუროკრატიული ტვირთი კი არ გახდება, არამედ მოიკრებს ყველა იმ ფუნქციას, რომელიც დღეს შეიძლება გაბნეული არის სხვადასხვა უწყებებში. ბევრმა ვთქვათ პოსტკომუნისტურ ქვეყნებს თუ ავიღებთ, ხო, ბევრმა ქვეყანამ, რომ ვინაიდან ვთქვათ პოსტკომუნისტურ ქვეყნებში, იმ ქვეყნებშიც კი რომლებიც უკვე ევროკავშირს შეუერთდნენ, მაინც ვთქვათ დემოკრატია ჯერ არ არის ისეთი კონსოლიდირებული და ძლიერი, როგორც ვთქვათ, უფრო ძველი დემოკრატიის, ხო, დასავლეთ და ჩრდილოეთ ევროპის ქვეყნებში. ამ ქვეყნებმა აირჩიეს ეს მოდელი, ვინაიდან არსებობს ასეთ ქვეყნებში საფრთხე, რომ ძირითად სამართალდამცავ სტრუქტურებზე მმართველ პარტიას ექნება მაინც გავლენა, ისინი ქმნიან სრულიად ცალკე მდგომ ანტიკორუფციულ სააგენტოებს, რომლებიც ყველანაირად დაცული არიან ნებისმიერი ჩარევისგან მათ საქმიანობაში. ეს შეგვიძლია გავიხსენოთ ლიტვის, ლატვიის, პოლონეთის, სლოვენიის მაგალითი. ასევე უკრაინა ბოლო წლებში შეუერთდა მათ, როდესაც დამოუკიდებელი ანტიკორუფციული ბიურო შექმნა უკრაინამ. ანუ ეს არის, ვთქვათ,
მოდელი, რომელიც ეფექტურია გარკვეულ პირობებში. კი ბატონო, უბრალოდ ამ შემთხვევაში, ესე ვთქვათ, ამერიკა სიმბოლურად, მაგრამ რაც სანქციასაც აწესებს. ხო, ახლა ის 20 მილიონი შეიძლება არ არის ძალიან დიდი თანხა თანხობრივად და თან ამბობს, რომ საქართველოს ჩემი სტრატეგიულ პარტნიორად რჩება და შესაბამისად ეს თანხები ვერ დააკლდება ისეთ ფუნდამენტურ ღირებულებებს, როგორიც არის ამ ქვეყნის დემოკრატიული განვითარება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ აი სადამდე შეიძლება რომ ეს გაგრძელდეს და უშუალოდ წაყრუება ამ პრობლემის. ცხადია რომ არსებობს რაღაცა წითელი ხაზები, რომლებიც როცა გადაილახება, უფრო სერიოზული შედეგები ექნება ამ ყველაფერს. აქ მნიშვნელოვანია გვახსოვდეს, რომ როგორც ამერიკასთან, ისე ევროკავშირთან ჩვენი პარტნიორობა არის ღირებულებებზე დაფუძნებული პარტნიორობა. ისინი ჩვენთან მეგობრობენ, ჩვენ გვეხმარებიან განვითარებაში, იმიტომ რომ ჩვენ ვიზიარებთ რაღაც საერთო ღირებულებებს. დემოკრატიის თვალსაზრისით. როდესაც, ჯერჯერობით მაინც ისინი ჩვენთან თანამშრომლობენ, რადგან ყველაფრის მიუხედავად საქართველოს მთლიანობაში რჩება დემოკრატიულ სახელმწიფო, საარჩევნო დემოკრატიად, ხომ? მაგრამ თუ სადღაც ხაზი გადაიკვეთება, რომლის იქითაც უკვე რთული იქნება საქართველოს განსხვავება საქართველოსა და მის ბევრ მეზობელ ქვეყანას შორის, ცხადია რომ დახმარებაც შემცირდება. იმედი აქამდე არ მივიღეთ. ძალიან დიდი მადლობა ერეკლე რომ იყავით ჩვენთან ერთად და პასუხობდი ჩემ კითხვებს. ერეკლე ურუშაძე, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ანტიკორუფციული პროგრამების ხელმძღვანელი იყო ჩვენთან ერთად. საქმიანი დილა დღეს ამით დასრულებულია. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით უკვე დღესვე ანალიტიკაში, მხოლოდ დროებით გემშვიდობებით და მადლობა რომ გიყურებთ.